მოკლედ, ყველას მოგესალმებით. განსაკუთრებული დღე არის ყოველთვის კვირა ჩვენთვის, იმიტომ რომ აი პროექტს მივიდევთ ბიბლიური შესწავლა როქვია, რომ მთლიანად მოწესრიგდეს ჩვენ ცნობიერებაში, ცოცხალ ღმერთზე წარმოდგენა და არ იყოს ეს ფანტაზია და მითებითა და სიმეებით, ალეგორიებით შევსებული. აი ამიტომ როგორც რეალობა სამ წიგნს ისე ვიხილავთ. და მასში ჩაწერილი ყველა მოვლენა, ეპიზოდები ღმერთს უკავშირდება და თავად ღმერთია მთლიანად აი ამ წამყვანი და ავტორი. ჩვენ გვაძლევს ძალიან დიდ სიხარულს, რომ ჩვენი პიროვნებაც ფორმირდება ამით, ყალიბდება და თან ჩვენ მოდგმას, კაცობრიობის მოდგმა იგულისხმება, ამ ისტორიას გვასწავლის და შეცდომებზე მივითითებს რამე თუ არ განმეორდეს ადამიანს ახასიათებს შეცდომები და მართლაც რომ ჭკუის დასარიგებლად არის, წმენაში გასაზრდელად არის ეს წიგნი, ხშირად არის ეს ნათქვამი და გამოკვეთილათაც არის ახალ აღთქმაში პავლეს წერილის. ხშირად ვიმეორებ ჩვენ ამ წელს მეორე დემოთის მესამე თავის მეთხუთმეტე მეთექვსმეტე მუხლებს, რომ მუდმივად ჩვენი თავი იყოს გაჯერებული ამ ეთორე. ისე ჩვენ მოგვიწევს შეხვედრა მასთან სულ ადამიანებს და არ გვიშველის არც მეცნიერული განათლება აქა და არც ის დარგები, რომლითაც ასე ადამიანები ტრაბახობენ და ეს გავაკეთე, ის გავაკეთე, ეს ყველაფერი რაც ჩვენ ბიბლიიდან მისწავლეთ, სულ ყველაფერი ეს დაიწება, ყველაფერი დამთავრდება, მაგრამ ეს დამთავრება არ ნიშნავს აი აქ ადამიანების დამთავრებას, საბოლოო დამთავრებას. წინ ჩვენ შეუმეცნებელია სამყარო თავის ხილული და უხილავი შინაარსებით, ხილულ სამყაროში მოცემული ის კანონები, რომლებიც ჩვენ სწავლობთ და გაოცებული ვართ ეს ფიზიკური კანონების აღმოჩენით, შესწავლით, ფორმირებით, ეს იქნება ნიუტონის მექანიკა, იქნება აინშტაინის ფარდობითობის თეორია თუ კვანტური სამყარო, ხო გვაოცებს ესენი სულ ყველაფერი და უფრო და უფრო შეიძლება ესეთი ცრწმენა შევიძინოთ, როგორიც არის სამყაროს მარადიულობა, მატერიის მარადიულობა და ადამიანი როგორც ევოლუციისა და მატერიის განვითარება. ამას სატანა აკეთებს, ამიტომ ჩვენ არ შევცდეთ და ამ კანონების სიმღარმა ღმერთი დგას, იმან გაგვაოცოს ჩვენ და არა იმას მის მიერ შექმნილა კანონები. ეს ყველაფერი შექმნა ღმერთმა, ავტორი ის არის და ჩვენც თუ ღმერთთან ვიქნებით ამ კანონებს გვაპოვნინებს ჩვენთვის სასარგებლოდ და არა ჩვენთვის გასაუბედურებლად. სამწუხაროდ ღმერთს რომ ვარი უთხრა კაცობრიობა, ამ კანონების აღმოჩენამ ადამიანები გააუბედურა და დღევანდელი პლანეტა თანდათან დიდ ურნას ემსგავსება, რომელიც განწერულია, გადადებულია დასაწვავად. ამის წინასწარმეტყველებაა ბიბლიებში და ამ წინასწარმეტყველებს ჩვენ ვეცნობით, ვსწავლობთ რამე თუ კიდე დავრწმუნდეთ, დავიჯეროთ ღმერთის რეალობაში, ჩვენი სულის ჩამდგმელის რეალობაში და მასთან ურთიერთობას გასწორებას გვასწავლის ეს. გავასწორებთ მასთან ურთიერთობას აქაც ამ გაუსაძლეს პლანეტაზე ნორმალურადაც ვიცხოვრებთ, ნორმებში, ღმერთის ნორმებში, აი ამას გულისხმობ, როცა ნორმალური ცხოვრებაზეა ლაპარაკი და შესაბამისად მასთან წავდგებით მარადისობაში და აი რისთვისაც აქ წვალობ და ბედნიერებას ვაშენებთ აქ და ამ მოკლედ როის მანძილზე ვერანვერ შევწვით ამ ბედნიერებას და ჩვენ ბედნიერებაში მატერიას გულისხმობ და მატერიას კიდე ტოვებთ და სხვა მოდის და მე ამას ანგრევს. ასე გადაგვარდნენ ცივილიზაციები, სახელმწიფოები, სამეფოები, რომლებიც მემკვიდრეებს უტოვებდნენ, მაგრამ არც ბაგრატიონების დინასტია, არც კაროლინგების და არც რომელიმე ერთი თქვა კეისრების და რომელიმე ერთი ჩამოთო რომანოების. სად არიან მათი სამეფოები და არც ის იმპერიები, რომელიც ბიბლიაში ხლა დანიელის წიგში მოცემულია და ჩვენ რო ვსწავლობთ ამას იმისათვის, რომ მომავალი გავამჭრიტოთ და აწყოდან მომავლის ჭერილში დავინახოთ რა ელოდება კაცობრიობას და როგორი ურთიერთობა უნდა ავაგოთ როგორც ღმერთთან, ასევე იმ მოყვასთან, რომელიც მოყვასიც ჩვენ გაგვიჩინებთ, რომ მარტო ხო არ არის ადამიანი, გამრავლდა ადამიანები და ცოდვის გამრავლება ადამიანებში საოცარი დაპირისპირება გამოიწვია. რას ვიყოფენ მე ვერ გავიგე. რამდენ ხალხი დაიხოცა, რამდენ იმპერიები დაეცა, სიცხლის ღურები გოგოვებით მორწყულია დედამიწა. ჩვენ ცხოვრობთ სასაფლაოზე, ხო უამრავი ადამიანები რო წარმოიდგინე რომ მიწა შერთულია და ვამუშავებთ იმ მიწას, სადაც მიწა, რომელიც მიწამაც ადამიანები სხეული მიიბარა და ქიმიური ელემენტები შეერწყამ მიწას. ამიტომ ჩვენ გვახარებს ქრისტეს ახალი ამბავი ღმერთმა, რომ სიკვდილი დაამარცხა, ეს ღმერთს დაშორება, გაემარჯვა ცოდვაზე, სატანაზე და ახლა ჩვენ იზღა დაგვჩენია რწმენით მივიღოთ ეს, რომელიც რწმენის საფუძველში ფაქტებია ბიბლიური ფაქტები და ამიტომ არის ამ ბიბლიური ფაქტების შესწავლა, მოწესრიგება, დაალაგება ჩვენთანში და გადაცემა სასხალო ამბავი ჩვენი მოყვასისათვის. მოყვასი კი ყველა ის არის, ჩვენც ირგვლივ იმყოფება ჩამოყალიბება. მაშასა დღეს დანიელის წიგნის მერვე თავს ვიხილავთ. დაწყებული მეორე თავის დანიელის მეორე თავიდან არამეულ ენაზე მიდიოდა ეს ამბავი, ვიდრე მე 7 თავის ბოლომდე,
თუ ზუსტად განებათ გაგახსენებთ, რომ მეორე თავის მეოთხე მუხლის მეორე ნაწილი ან არამეული ენა არის უკვე გამოყენებული გადმოსაცემად, ღმერთმა გამოიყენა ეს. ეს იყო საერთაშორისო ენა იმჟამინდელ იმპერიაში, ბაბილონი გულისხმება ბაბილონს როცულის ჯერ მიდიის და მერე სპარსეთის და შეერთებული იმპერიის ძალები, რომელსაც შემდეგ ამას საბერძნეთი, მაკედონია, მაკედონელი, მაკედონიდან აღზევებული ფილიპე მეორეს მამა იყო მაკედონელისა და პრო ისტორიაში ცნობილია ალექსანდრე დიდი მაკედონელი, რომელიც ეს ბატონებ. ყველაფერი ეს გადმოცემულია სწორედ წინასწარხედვები 200 წლით ადრე, დანიელიდან 200 წლით ადრე. უფრო სწორედ დანიელმა რაც ნახა 200 წლის მერე ხდება ეს, რაც დანიელმა ჩაწერა ეს ხილვები და ცოცხალი ხილვები, მერვე თავში რო არის აღწერილი. Ну, ჩვენ მეშვიდე თავით შევისწავლეთ მეორე თავის და ეს პარალელებით უნდა ნახოთ ის სხილვები, რომელიც მეტალებზე იყო, მერე ცხოველები, მერე ისევ გაზე მიგვანიშნებს ეს თუ არა იმპერიებზე და ეს ოთხი იმპერიის ნიშანთვისებები და ხასიათია წარმოჩენილი და ვისი წინასახეებია და რისი წინასახეები ეს თუ არა მომავალი ამ დედამიწაზე შემოსასვლელად გამზადებული ანტიქრისტე, დიადი მართველი, როგორც პოლიტიკური, ასევე რელიგიური და მოჩვენებითად სამყაროს შეიყვანს თქვათ ნეტარებაში. მოჩვენებითად, იმიტომ რომ ადამიანს მანამდე ცნობიერება ისე იქნება ცნობიერების მანიპულირება აი ამ ადამიანების მიერ, რომ დააჯერებენ, რომ უკვე აი დაპირებული 3-4 მესია დედამიწაზე აგერ შეასრულებსო და თუ რა მოყვება ამას, ამას უკვე ესქატოლოგიური ფოლო წიგნი გვიყვება. ეს მერვე თავი დღეს შეუდგებით ამის განხილვას და პატარა ისტორიაც შეიძლება ვიცოდეთ, რა არის ეს, რა დროა, როგორ არის, რომელი ეპოქა, ამას საერო ისტორიოგრაფიაშიც ვკითხულობთ და ბიბლია არ ეწინააღმდეგება, ან უფრო სწორედ საერო ისტორიოგრაფია არ ეწინააღმდეგება ბიბლიაში ჩაწერილ სწორედ კერძოდ ამ თავს და ერთობ ძალიან საინტერესო თავია. დანიელის კითხვის დროს აზრები გაიყვნენ, იმდენად დამაჯერებელია აქ რაც არის ჩაწერილი ამბები და იმდენად შესრულდა, რომ ამბობდა იმას ძალიან ბევრი სხვათაშორის, არიზერებდა, რომ ეს იყო დანიელის წინასწარმეტყველი და ხილვა ღმერთისა და არაფერში არ არის აღმერთიო ეს ამბები, მოვლენები რომ მოხდა მერე ჩაიწერაო და აი ამით იმშვიდებდნენ თავს, მაგრამ ეს ესე არ არის. ეს ესე არ არის მარტო მიზეთ, თემდრო ბიბლიაში ჩაწერილი ღვთისმსულიერი თუ არის, თუ არ ვიცი, ქრისტიანი ეწოდებოდეს კაცს და ღმერთის არ ჯეროდეს მისი ყოვლის შემძლებისა, მე რა ქრისტიანად მივიღო, მე ეს არ ვიცი. ეს თუ ჩვეულებრივად ისტორიული წიგნი არის, ზღაპრების და ლეგენდების ერთობლიობა, რისი მომცემი არის ეს ხო? ჩვენ ამას იმიტომ ვკითხულობთ, რომ ეს ერთადერთ წორ შეხედულებას გვაძლევს და ურთიერთობის დასამყარებლად ღმერთთან წორ წარმოდგენას ეს წიგნი ვაძლევს. თორე უამრავი რელიგიური წიგნები არის და ლიტერატურა არნაკლებად ბრძნული და სეკულარული ფილოსოფიაც ძალიან ძლიერი ფილოსოფოსებით არის წარმოდგენილები ამ ფილოსოფიის მუზეუმ გალერეაში. ჩვენ ეს ხომ არ გვინდა კაცო სიბძნეები, ჩვენ გვინდა ჭეშმარიტება სინამდვილე, რომ რა გჭირს ამისთან ადამიანებს, რომ ვართ გაუბედურებულები, ჯერთი გვაყარებენ ამ ხილულ სამყაროს და იმდენად შეყვარებული ვართ სამყაროზე, რომ განშორება რომ მოდის, განშორების დრო ძალიან გვიჭირს განშორება, ამავე დროს ჩვენი ახლო წრეს მიტოვება ძალიან გვიჭირს, ჩვენი საყვარელი შვილების, ბებიების, ბაბუების, ხო ვეჩვევით ამას ყველებს, არამარტო მას, ცხოველებს, მცენარეებს, ვიყარებთ ჩვენ ამას, გამიგე და ძალიან გვიჭირს ამასთან განშორება და ვერაფრით ვერ ამოხსანით ამოცანა, რა გვიჭირს ადამიანებს, რატომ მოვედით სამყაროში და თუ მოვედით ასე რაღაცა მოკლევადიანი ცხოვრება, რატო გვაქვს, რით არის განპირობებული ეს და ვერც ერთი მეცნიერული წიგნი ამაზე პასუხს ვერ გვაძლევს. მეცნიერება აქედან გამოსავალს ეძებს ვერიპოვა, მაგრამ რამ წარმოშვა ეს, აი რატო ვართ ესე მოკლევადიანები ხო? ახლა 100 წელიც მაქსიმუმი რა ვიღოთ, ეს არაფერი არ არის ჩემოყარგებო, ისე საფათ მიდის დრო, ცეფრო მოვიხედავთ უკან, გვიკვირს უკვე 60-სა ვართ, 70-სა ვართ, 80-სა ვართ, თითქოს და გუშინ იყო ეს ამბავი და გვენანება და ყველაზე მაგრად ებღა უჭება ასაკოვანი ხალხის სიცოცხლეს, იმიტომ რომ მთელი ცხოვრება წვალობდნენ, წვალობდნენ და როცა უკვე ჩვენ შევდივართ დასვენების ეპოქაში, საპენსიო სფეროში, აი მაშინ მოდის უკვე გასულის დრო და ტკბობა სადაა ქაზრი? ანუ ტკბობა არ არის, ჯახირში, შრომაში, წვალებაში ატარებს ადამიანი ცხოვრებას და ისმის კითხვა, გაჩენას რა აზრი ქონდა და ბუნებრივია ღმერთის გარეშე რო სამყაროს ასე შეხედავს ადამიანი, უიმედობის გაცდა შემოდის, ასევე წარმოიშვა პესიმისტური შეხედულება, ფილოსოფია, რელიგიები. ამიტომ რელიგია ყოველთვის იყო გამოსავალი აი ამ პესიმისტური სამყაროდან, მოკვდავ სამყაროდან და სწორედ რელიგიაა ამის საფუძველი. მაგრამ ქრისტიანობა რელიგიიდან უნდა განვასხვაოთ. ქრისტიანობა არ არის რელიგია, ქრისტიანობა არ არის
ისეთი ილუზორული რელიგია, რომ ვერ გადავჭერით ეს პრობლემები, ამიტომ სურვილის გამო ღმერთი დაუშვით. ქრისტიანობა არ არის ღმერთის სურვილით. ქრისტიანობა არის ღმერთი როგორც რეალობა და ის ელაპარაკება ადამიანებს ამ წიგნის მეშვეობით და მანამდე კი პირდაპირი გაგებით სხვადასხვა დროის დისპენსაცია ქვია ამას, ღმერთი როგორ ელაპარაკებოდა ადამიანებს და აწერინებდა ამ წიგნს ჩვენამდე რომ მოვიდა, აი ეს არის აქ ჩაწერილი და ერთ-ერთი არის დანიელი. დანიელი არის სწორედ ის ადამიანი, რომელსაც უშუალოდ ღმერთი ეცხადება ხილვებში, სიზმრებში, რეალურად და სწორი ურთიერთობის გამო, დანიელს ძალიან სწორი ურთიერთობა აქვს ღმერთთან, გამოიყენა მიწერა ავტორად ღმერთმეს, რომ ჩვენამდე მოსულიყო ღმერთის შესახებ ამბავი, როგორი მოსიყვარულია, როგორი სამართლიანია, როგორი გამიჯელია ყველაფერი იმისა, რაც არა სამართლიანი არის და ის არის მთავარი მოსამართლე და გამსაზღვრულია ჩვენი საბოლოო ცხოვრება ბედისა. ამიტომ ამის ცოდნა აუცილებელია და მე არავის არ უსურვებ ისედატოოს დედამიწა ღმერთზე წარმოდგენა ბიბლიიდან არ ქონდეს. ღმერთზე წარმოდგენა ბიბლიიდან ბევრს არ აქვს და ისინი იმშვიდებენ თავს, რომ ღმერთს იცნობენ და გადიან იდეა ღმერთს, ფილოსოფია ფილოსოფიურ ღმერთს და სურვილებისა და წარმოდგენების ღმერთს. აი ამას ამსხვრევს საღვთო წერილი. წარმოდგენას ღმერთზე ამსხვრევს, რეალობას აფუძნებს. ბიბლია ერთადერთ სწორ რეალურ შეხედულებას, აი ამიტომ ქვია ორთოს სწორი ხედვა. ეს ღმერთმა გამოგვიმუშავა. ამიტომ რწმენა ჩვენი რეალურია, ჩვენი რწმენა. ხელ ჩასაჭიდია, ეს არ არის ჰაერში გამოკიდებული, ეს არ არის ფანტაზია. რწმენა არ არის სასოწარკვეთის გამო მორწმუნე მე არავარ, რაი სასოწარკვეთილი ვარ. მე რწმენა არ მაქვს, მე უსუსურობის გამო, აი უსუსური ვარ. ვერაფერი ვერ გავაკეთე ცხოვრებაში, ვერც თქვათ, აი ხვარიან ესეთი, ესე წარმოდგენა ხუნდა ფოერბახს და მარქსს და იმებს, რომ რელიგია რატო ჭირდებოდა ადამიანს, უსუსური ცხოვრებისა გამო, ფული ვერ იშოვა, ვერაფერი და მე ვღაუჭა ახლა ეკლესიას და შევარდა ბერად. ამას მე ესე არ ვიზიარებ. ჩემთვის წმენა არის რეალობა. ურთიერთობა ცოცხალი ღმერთსა ცოცხალ ადამიანთან, მას მე როცა იგი მკვდარი იყო და ამის შეგანებით მონანიებული აცოცხლებს ღმერთი და დაიწყო ურთიერთობა. ამ ურთიერთობის ერთ-ერთი კარგი ფორმა არის ლოცვა, ურთიერთობა ფიქრებით, განცდებით, ჩვენი იმებით, ვესაუბრებით, ვესიყვარულებით ღმერთს, იგი მადლს დაუმსახურებელი საჩქარია მადლი. გვიბოძებს, გვაკურთხებს და ასე ასატანს ხდის ამ დამპალ პირდაპირ გაგებით არ შეგვაშინოს ამ სიტყვამ ამ დამპალ დედამიწაზე. ამიტომ არ გადაუხვიოთ არაფერს, გვიტევს სატანა თავისი მთელი არსენალით, მეცნიერებით, რომელიც მიითვისა ეგა მიმტაცებელია სატანა ყველაფერი იმისა, რაც ღმერთმა გააჩინა, მიიტაცა. გამიგე და დაგვაჯერა, რომ ეს ჩვენია, ეს სამყარო თქვენია, თქვენ ახართ ღმერთები, არა ვართ ჩვენ ღმერთები, არა ვართ საცოდავი ადამიანები ვართ ღმერთს დაშორებული და რო ღმერთმა ეს იცოდა დიდი სიყვარული იმით დაამტკიცა, რომ დაგვაბრუნა თავის ოჯახში და რწმენაში დაკვტოვა ვიდრე მეორეთ მოსვლამდე და ვინც გარდაიცვლება ყველა აღდგება. ამიტომ მე დიდი რწმენა აქვს იმისა, რომ ვინც მიდის ამ სამყაროდან, იგი ყიამეთში არ მიდის, სიბნელეში არ მიდის, იგი არ ქრება, იგი აგრძელებს ურთიერთობას მაღალ ხარისხში და განსაკუთრებით ვინც აქ ღმერთი შეიცნო. ამიტომ შევიმეცნოთ ღმერთი, დავიხმარიოთ სულიწმინდა. სულიწმიდა გითხრამ, მოვალ, მომიხმეთ, გაგაგებინებთ. გვაზიარებს იესოს გამომსყიდველს და იესო მამასთან მიგიყვანს. ეს სამი კი ერთია. არანაირად სამი ღმერთი არ არის. ასე რომ დღეს დანიელის მერვე თავი გვაქვს მოცემული. ყველას უსურვებ ახლა ამას ცოტა, ვინც არის ეს საგანი და პირველად ხვდება ამ საგანს, ცოტა გულისყურით წავიკითხო და შევეცდებით გარკვეულობაში შეგიყვანოთ თუ ბუნდოვანი არ არის. ვერადათ არაფერი არ არის ჩემთვის და არც თქვენთვის იქნება ბუნდოვანი როცა გაეჭრომთ ამას, იმიტომ რომ ეს უცხო ხილი არის, ვინც პირველად გასინჯავს ამას. ბავშვებსაც ესე მოსდეს, ბავშვებს ხო რაღაცას მიუტან საჭმელი და როცა არ იცნობს იმას, რაღაც ამრეზით უყურებს ამას. საკმარის ამან გემო გაუსინჯოს. ო, მე აღარ მოეშება. ამიტომ ჩვენც გემო გაუსინჯოთ, დაგვაგემონოს ღმერთმა და გაუსინჯოთ. თავიდან შეიძლება კბილები მოგჭერას, მაგრამ მე და მე რო შევდივართ იმაში, აი ღმერთი ეს ამას სიყვარულს განავრცობს ჩვენში და ამ სიყვარულით გვაზიარებს იმ ჭეშმარიტებას, რომელიც ჩვენ სასიცოცხლოდ გვიბოძა, რათა მან არც ერთი შვილი არ დაკარგოს, ვინც გააჩინა მან. მე უსურვებ ყველას ღმერთში გამდიდრებას, რწმენის გაძლიერებას, განმტკიცებას და არანაირი კატაკლიზმები ეკონომიკური იმით გამოწვეული ფორმებით თუ შინაარსებით და თუნდაც მილიტარისტული და ყველანაირი რაღაც აი ქარტეხილებით, აი ამის გამძლეობას, აი ასეთ იმას გადაგვატანინებს საღვთო წელის განუმეორებელი პერსონაჟი, თუ შეიძლება ლიტერატურული ტერმინი.
ღმერთი ქართულ ენაზე, რომლის თვისებები ბიბლიაში გადმოცემულია და თავარი თვისება მისი სიყვარულია. ამიტომ ღმერთის გარშე სიყვარული არ არის. ღმერთი სიყვარულია, მეგობრებო. და ვინც ღმერთთან არის, იმას სიყვარულის ფასი არის, ის რა არის. გისურვებთ ახლა ურადღებით მოვისმინოთ ეს არც თუ ისე გრძელი თავია და მე შეუდგებით ამის განხილვას და დამეხმარებით ჩვენ დამხმრეც ნატალია დაჭდება მიკროფონთან. მანამდე ჩემი ქალიშვილი დაგულოცავს, ბავშვს შეგნებულად დავალეს, რომ თან ამაში იქნება მუდამ, რომ ჩემი გარდაცვალების მერე მას არ დაავიწყდეს, რომ ღმერთია მთავარი, რათა მას ჩემთან შეხვედრა თუნდა ღმერთის მეოხებით სულელა მომა ჩვენთან ერთად შეყვარეს ღმერთი. ასე რომ გულის სიწრფელეს, მოდრეკას და გონებისა და მეხსერების ენერგიულ დაძაბას გისურვებთ ამ წიგნის მოსმენისას. ჩავწოთ ახლა მერვე თავი და მოვისმინოთ. თავი მერვე. ბელშაცარის მეფობის მესამე წელს ხილვა მეჩვენა მე დანიელს პირველი ხილვის შემდეგ. ხედავდი ხილვაში, რომ დედაქალაქ შუშანში ვიყავი, რომელიც ყელამის ოლქშია. ხედავდი ხილვაში, რომ დინარე ყულაის ნაპირზე ვიდექი. აღვაპყარი თვალები, გავიხედე და აჰა, ვერძი იდგა მდინარის პირთან. ორი რქა ჰქონდა, ორივე გრძელი, მაგრამ ერთი უფრო გრძელი იყო მეორეზე. გრძელი უფრო გვიანა მოვიდა. დავინახე, რომ ირქინებოდა ვერძი დასავლეთით, ჩრდილოეთით და სამხრეთით. ვერც ერთი მხეცი ვერ უდგებოდა წინ. არიყო ხსნა მისი ხელიდან, რასაც მოისურვებდა, იმას აკეთებდა და სულ უფრო ძლიერდებოდა. ვაკვირდებოდი და ჰა, ვაცი გამოვიდა დასავლეთიდან მთელი დედამიწის ზურგზე, ისე რომ მიწას არ ეხებოდა და თვალსაჩინო რქა ჰქონდა ვაც თვალებს შორის. მიიჭრა იმ რქიან ვერცთან მე, რომ ვნახე მდინარის პირთა მდგომი. გაექანა მისკენ და მძვინვარე დეკვეთა. დავინახე, როგორ მიადგა ვერც, როგორ გაშმაგებით ეკვეთა მას. ორი ვერქა მოსტეხა და განგმირა ვერძი. ძალა არ ეყო ვერც, რომ წინააღმდეგობა გაეძია. მიწას დაენარცხა და გაითელა. არავინ იყო მისი ხელიდან ვერძის მხსნელი. ფრიად განდიდდა ვაციდა, როცა გაძლიერდა, მოსტყდა დიდი რქა და მის ნაცვლად ოთხი რქა ამოვიდა. ცის ოთხი ქარისკენ მიმართული. ერთი მათგანიდან გამოვიდა პატარა რქა და მეტის მეტად გაიზარდა სამხრეთის, აღმოსავლეთისა და შვენიერი ქვეყნის მიმართულებით. ცის მხედრობამდე განდიდდა. დედამიწაზე დაანარცხა მხედრობისა და ვარსკვლავთა ნაწილი და გათელა. იმ მხედრობის მთავრამდეც კი აღზევდა და წაერთვა მთავარს მუდმივი მსხვერპლი და დაემხო მისი საწმინდრის ადგილი. და მუდმივ მსხვერპთან ერთად მხედრობაც გადაეცა დანაშაულის გამო. მიწაზე დაანარცხა მან ჭეშმარიტება. თავის ნებისამებრ მოქმედებდა და წარმატებული იყო. გავიგონე ერთი წმიდის ლაპარაკი და მეორე წმიდა ეკითხებოდა მოლაპარაკეს. როდემდე გაგრძელდება ეს ხილვა მუდმივ მსხვერპსა და გატიალების სიბილწეზე? ანდა როდემდე იქნება ნებადართული საწმიდრისა და მხედრობის გათელვა? მან მითხრა: 2300 მწუხრი და ცისკარი გადაივლის და მაშინ აღორძიდება წმიდა ადგილი. რა კი მე დანიელმა ეს ხილვა ვიხილე, შევეცადე გამეგო და აჰა, ვიღაც კაცის მსგავსი დადგა ჩემ წინაშე. მესმა კაცის ხმა ყულაის შუა გულიდან დაიძახა მან და თქვა: გაბრიელ, აუხსენი მას ეს ხილვა. მოუახლოვდა იგი ჩემ სადგომს და ისე შემატრწუნა მისმა მოსვლამ, რომ პირქვე დავემხე. მითხრა: ძეოკაცისა, იცოდე, რომ ჟამთა აღსასრულს ეხება ხილვა. სანამ ელაპარაკებოდა, ძილქუში დამეცა მიწაზე პირქვე დამხობილს, მაგრამ შემეხო და დამაყენა ჩემს ადგილზე. მითხრა: აჰა, გაუწყებ, რაც მრისხანების ბოლოს მოხდება, რადგან განსაზღვრული დროის დასასრულს ეხება ეს. ვერძი რომ მიხილე ორირქით, მიდიელთა და სპარსთა მეფენი არიან. ბაჯგულიანი ვაცი კი საბერძნეთის მეფია, ხოლო დიდი რქა მის თვალთა შორის პირველი მეფია.
გადაწყდა იგი და სხვა ოთხი ამოვიდა მის ნაცვლად. ოთხი სამეფო აღდგება ამ ხალხებიდან, მაგრამ მათ მისი მსგავსი ძალა არ ექნებათ. მათი მეფობის ბოლოს, როცა ბოლომდე აღასრულებენ თავიანთ უმართლობას, თავხედიდან ზაკრობაში გამოცდილი მეფე აღდგება. დიდი იქნება თავის ძლევამოსილებაში, თუმცა არასაკუთარი ძალით. უჩვეულო განადგურებით განადგურებს და წარმატებულად იმოქმედებს. განადგურებს ძლიერ და წმიდა ხალხს. ხელთიქრობს წარმატებას თავისი მზაკრული ცფიერების მეშვეობით და აღზევდება საკუთარ გულში. მრავალს განადგურებს უსაფრთხო ჟამს და მეფეთ მეფესაც აუმხედრდება. თუმცა დაემხობა და შეიმუსრება, ოღონდ არახელით. ხილვა მწუხრებისა და ცისკრებისა, რაც ითქვა. ჭეშმარიტია და დაიმარხე ეს ხილვა შენს გულში, ვინაიდან შორეულ დღეებს ეხება იგი. მე დანიელს ღონე გამომეცალა და რამდენიმე დღე ავად ვიყავი. ბოლოს ავდექი და მეფის საქმეებს მივყავი ხელი. გაოცებული ვიყავი ხილვით და არავინ იყო გამგები. მოგესალმებით. მადლობა უფალს. დღეს კვლავ შევიკრიბეთ მისი სიტყვის მოსასმენად. უფალო, ჩვენ, ვინც დღევანდელ ბიბლიურ ლექციაში ვიღებთ მონაწილეობას, ეს იქნება მოსაუბრე თუ მსმენელი, შენი სახელით ვარ შეკრებილნი. და გჯერა, რომ თავადაც ჩვენთან იმყოფები და პირები სამება. ამიტომ, უფალო, ღმერთის წმინდა სამება, პატივს მოგაგებთ ჩვენი გულებითა და ჩვენი ბაგეებით. შენახარ ერთადერთი დიადი ღმერთი, შემოქმედი ცისა და მიწისა და ყველაფერი იმისა, რასაც ვხედავთ და რასაც ვერ ვხედავთ. და ჩვენც თავად, შენი ნებით მოვევლინეთ ამ წუთის სოფელს, უფალო, თუმცა შენი ნების საწინააღმდეგო ცხოვრობდით დიდხანს, ვიდრე გაგიცნობდით. ეხლა კი გიცნობთ, უფალო, მაგრამ მხოლოდ იმდენად, რამდენადაც თავად ისურვე, რომ გიცნობდეთ. და ეს საკმარისი გახდა ჩვენთვის, რომ მოგვენანიებინა ჩვენი წარსული ცხოვრება და სურვილი გაგჩენოდა დარჩენილი წლები გაგვეტარებინა შენი ნებით. დაგვეხმარე, გთხოვ თამაში. ეხლა ჩვენთან ხარ, უფალო, და არა მარტო გვისმენ, არამედ გვესაუბრები და გვარიგებ სიტყვით. გთხოვთ, მიერთი ძალა შენ სიტყვას, თითოეულ ჩვენ გაზე კეთილი ნაყოფის გამოსაღებად. დაი იყოს შენი წყალობა ჩვენზე, უფალო იესო ქრისტე, და საუკუნოდ იდიდოს შენმა წმინდა სახელმა, მამაში, ძეში და სული წმინდაში. ამი. გმადლობთ. მოგესალმებით. დანიელ წინასწარმეტყველის მერვე თავში საკუთარი სახელებია. პირველ რიგში გვხვდება ბელშაცარი, ბაბილონელი მეფე, ბოლო მეფე ბაბილონის იმპერიისა. მისი სახელი ნიშნავს ბელ, დაიცავი მეფე. ბელი მათი კერპის სახელი იყო. თვითონ სახელი დანიელი, ესეც პირველ რიგში გვხვდება, ავტორი ამ წიგნისა სულიწმინდით, არის პიროვნება, რომლის სახელი ითარგმნება როგორც ღმერთია ჩემი მსაჯული, ჩემი მოსამართლე, ჩემი განმსჯელი. შუშანი მეორე მუხში გვაქვს ქალაქის სახელი, ეს იგივე რაც ქართული სიტყვა ყვავილის სახელი შროშანი. ითარგმნება ასევე მეორე მნიშვნელობით სიხარული, ქალაქი შუშანი, იგივე სუზა. გვაქვს კიდევ ყელამი, ესეთი გეოგრაფიული ადგილი არის, ითარგმნება როგორც დამალული და დაფარული. ულაი, ეს არის დინარის სახელი, ნიშნავს გამჭვირვალე წყალს. და გაბრიელ ანგელოზის სახელი მე-16 მუხში, ესეც ერთი საკუთარი სახელი, ითარგმნება როგორც ღვთის ძლევამოსილი კაცი. გაბრი, იგივე გაბო, ებრაული სიტყვა გმირს ნიშნავს, ელკი ღმერთის სახელი, ეს იგი ღვთის გმირი, ღვთის ძლევამოსილი კაცი, ანგელოზის სახელი. ეს რაც შეეხება საკუთარ სახელებს. ხოლო როგორც აქ ზემოთ ითქვა, კიდევ გავიმეორებ და შეგახსენებთ, რომ ამ თავიდან გრძელდება საუბარი ებრაულ ენაზე. ეს იგი წინასწარმეტყველება ჩაწერილი არის ებრაულ ენაზე, ხოლო წინა თავებში, ეს იგი მეორე თავის, მეოთხე მუხლის, მეორე ნახევრი დამოყოლებული, მეშვიდე თავის, ეს ანუ წინა თავის ბოლო მუხლის ჩათვლით, ეს 22 მუხლი იყო წინა თავში, ტექსტი იწერებოდა და მოწოდებულია ჩვენთვის არამეულ ენაზე. არამეულ ენა იყო მაშინდელი სოფლიოს მოსახლეობის საერთაშორისო ენა. არამეულ ენაზე საუბრობდნენ სხვადასხვა ერის წარმომადგენლები, რომლებიც თავიანთ საკუთარ მშობლიურ ენაზე საუბრობდნენ ოჯახის წევრებთან, მაგრამ
საერთაშორისო საქმეებზე, სავაჭრო იქნებოდა თუ პოლიტიკური, მათ მოლაპარაკებები არამეულ ენაზე ჰქონდათ. ამიტომაც ძალიან ლოგიკურია, რომ არამეულ ენაზე არის დაწერილი ის, რაც ძირითადად წარმართერებს ეხებათ წინათავებში. იგი აქცენტი არის წინათავებში გადატანილი წარმართერებზე, ხოლო აქ უკვე ფოკუსირება ხდება ეთიკოს მიკროსკოპის ლინზებს აფოკუსირებო გადატანა და აქცენტი ისრაელის ერზე. და ამიტომაც ბუნებრივია, რომ პირველ თავში იყო ებრაული ენა და აქაც მერვე თავიდან მოყოლებული მეთორმეტე თავის ჩათვლით ისევ უბრუნებით ძველ ებრაულ ენას. ეს თავი გაგვაუცებს თავის სიზუსტით. სიზუსტით ისტორიული, სიზუსტით გეოგრაფიული, რომ ყველანაირად ღმერთი საუბრობს და გვარწმუნებს, რომ რაც ჩაწერილია, ჭეშმარიტია. ისე ზოგადად რომ თქვათ, ღმერთს ხომ შეეძლო უბრალოდ ეთქვა. წინასწარმეტყველმა თქვა, პირდაპირ გადასულიყო წინასწარმეტყველებაზე. მაგრამ დაგვილით, ის აზუსტებს, რომელ წელს მოხდა ეს, და აგრეთვე აზუსტებს, რა გეოგრაფიულ ადგილას შედგა ეს ხილვა, რომელიც დანიელს ეჩვენა. არის ბაბილონის ბოლო მეფის ბელშაცარის მეფობის მესამე წელს. იგი დანიელის წიგში ქრონოლოგია არ არის ზედმიწევნით დაცული, იმიტომ რომ თავები დაალაგებული არის შინაარსის მიხედვით, თუ დედაარსი რა არის იმ თავისა, რომ ჩვენთვის იქნას მოწოდებული. იგი წინათავში იყო ბელშაცარის მეფობის პირველი წელი, იმის წინათავში უკვე მიდო სპარსეთის მეფესაც კი შევხვდით. მეხუთე თავში ბელშაცარი იქნა მოკლული მეხუთე თავის ბოლოს. ესე იგი ქრონოლოგიურა, ქრონოლოგია ბჭყლებში არეულია, მაგრამ აზრობრივად სწორედ ისე არის დალაგებული, როგორც მკითხველმა უნდა აღიქვას, დაიმეხსოვროს და შეითვისოს, მიიღოს როგორც ისტორიული და სულიერი გაკვეთილი. ეხლა მიაქციეთ ყურადღება იმ მომენტს, რომ ეს არის არა სიზმარი, რომელიც დანიელს მიეცა, არამედ ეს არის ხილვა ხიზლად ყოფნისას წინასწარმეტყველისთვის მიცემული მაღლიდან. ხილვა, მან ეს იხილა. ეს არის პირველ მოხში მოცემული. ეხლა სად მოხდა ეს? სატახტო ქალაქ შუშანში. რუსულად არის პრესტოლნე გორა. და ესეც გეოგრაფიული მნიშვნელოვანი ადგილია, რომელიც დაშორებული არის ბაბილონიდან და შუშანი მოთავსებული იყო, მდებარეობდა ყელამის ოლქში. ამასაც თავის მნიშვნელობა აქვს. ესე იგი თვითონ ფიზიკურად წინასწარმეტყველი შესაძლებელია ბაბილონში იყო, მაგრამ ხილვაში იხილა თითქოს ის იმყოფებოდა შუშანში. და კიდევ უფრო დაკონკრეტებულია, რომ ხილვაში ხედავდა ის მდინარე ულაის ნაპირს. თითქოს ის იქ იდგა. ესე იგი დანიელი დგას მდინარე ულაის ნაპირთან. ქალაქი შუშანი დანიელის ცხოვრების მერე გახდება უფრო ცნობილი. ესე იგი მაშინ არსებობდა ის ქალაქი, მაგრამ შესაძლებელია შუშანი იმ პერიოდში, როცა დანიელი ამას გადაგებს, უბრალოდ ხედავს ხილვას და მერე ჩვენ მოგვაწოდებს წინასწარმეტყველებაში, იმ დროს შესაძლებელია სულად გაპარტახებული ადგილი იყო. მაგრამ შემდეგ იმ ადგილს გააშენებს სპარსეთის მეფე კიროსი და იქ გახდება მთავარი რეზიდენცია. ძალიან ლამაზ უშველებელ სასახლეს ააშენებს. და ეს ქალაქი შუშანი ჩვენ გვხვდება ესთერის წიგში, პირველი თავის მეორე მუხში, და ასევე გვხვდება ნეემია წინასწარმეტყველთანაც. აი, მოკლედ მოგაწვით, ესთერი 1:2. იმ დღეებში, როცა მეფე ახაშვეროში თავის სამეფო ტახტზე იჯდა, შუშანის სასახლეშიო. და ასეთივე სიტყვებს ჯგუფი, შუშანის სასახლე გვხვდება ნეემიასთან პირველივე თავის პირველ მუხში. ქისლევის თვეში, ართახშასტას მეფობის 20 წელს, შუშანის სასახლეში რომ ვიყავიო, გვეუბნება ნეემია წინასწარმეტყველი. ესე იგი ეს გეოგრაფიული დასახელებაც, შუშანი, იგივე სუზა, იგივე შროშანი, მნიშვნელოვანია. სიტყვა მდინარე, რომელიც ნახსენები არის მეორე მუხში. აი ეს სპეციფიური სიტყვა, რომელიც მიუთითებს მდინარეზე და ესე არის ჩვენთვის ნათარგმნი, არსად არ გვხვდება ბიბლიაში. ესე იგი სხვა მდინარეები ხომ არის ბევრი ჩამოთვლილი დაბადების წიგში, მეფეთა წიგნებში, ნეშთა წიგში, მაგრამ არსად არ არის გამოყენებული იგივე სიტყვა მდინარისა, რომელიც აქ არის. ხლა ამასაც თავისი დატვირთვა აქვს. ეს იმიტომ, რომ ეს არ იყო ჩვეულებრივი მდინარე. ეს იყო არხი, ბაბილონების მიერ გაჭრილი, და ეს არხი რუსულად კანალ აერთებდა ჩრდილოეთით და სამხრეთით მიმ გადაჭიმულ მდინარეებს. სხვადასხვა მდინარე იყო იქ, ორი სხვადასხვა მდინარე, და ეს არხი აერთებდა ამ ორ მდინარეს. ამასაც ის დატვირთვა აქვს, რომ ეხლავე მოვიშველიებდი ამ მეორე მუხში, ამ თავში მოწოდებულ მე-16 მუხს. ესე იგი დანიელის მერვე თავის მე-16 მუხში ვკითხულობთ: მესმა კაცის ხმა ყულაის შუაგულიდან დაიძახა მან და თქვა: გაბრიელ,
აუხსენი მას ეს ხილვა. ესე იგი, ხმა გამოდის ამ არხიდან, ამ დინარიდან. ითარგმნება ეს სახელი როგორც გამჭვირვალე წყალი, ულაის არხი. ვინ არის ის, ვინც აერთებს ერთ მხარეს მეორე მხარესთან? ესე იგი, ეს მდინარე ულაი გამჭვირვალე წყალად რომ ითარგმნება, არის იესოს წინასახე. იმიტომ რომ იესო ქრისტე არის ის, ვინც მობრუნებულ მონანიერ წმენით მეტანოი აღსრულებულ ცოდულ ადამიანს აკავშირებს წმინდა ღმერთთან. ხმა ულაის შუაგულიდან რომ გაისმის, ეს იესო ეუბნება ანგელოს გაბრიელ, მიდი და აუხსენი დანიელსო. ასე რომ ამ დინარის სახელიც, მისი თარგმანიც, ეს არის გამჭვირვალე წყალი, ეს არის სიცოცხლის მატარებელი წყალი, რომელიც მან ჩვენებაში იხილა, არის ძალიან მნიშვნელოვანი. და ეს ჩვენთვის მოწოდებულია, რომ ნათელი და გამჭვირვალე გახადოს ის წინასწარმეტყველება, რომელიც ამ თავში არის ჩაწერილი. მესამე მუხლიდან იწყება ხილვის თხრობა, თუ რა ნახა დანიელმა. აქ უნდა გამოვყოთ ორი ცხოველი. ვერძი, რომელიც რუსულად არის ოვენ, ეს არის მამალი ცხვარი, და ვაცი, მამალი თხა. ესეც არანაირად შემთხვევითი არ არის. და ნახეთ, როგორი დახასიათება არის მოცემული ჯერ ვერძის და შემდეგ ვაცის ამ თავში. ორივე ცხოველი ხილვაში დგას სწორედაც რომ ამ არხის, ამ დინარის პირთან, გამჭვირვალე წყლის პირთან, და ისტორიულად ეს ამბავი ჩვენთვის არის მოწოდებული. მესამე მუხში წერია, რომ ვერძს, რომელიც არის მამალი ცხვარი, ჰქონდა ორი რქა. ორივე იყო გრძელი, მაგრამ ერთი რქა უფრო გრძელი იყო ვიდრე მეორე, და კიდე არის დაზუსტებული, რომ ის გრძელი, რომელიც მეორე სიგრძის ჭარბობდა, გვიანა მოვიდა. რადა ცხრებს მამალი იქნება თუ დედალი, ესე იგი ვერძი იქნება თუ დედალი ცხვარი, რქები როცა ამოსდით, ერთნაირად ეზდებათ როგორც წესი, მაგრამ აქ რაღაცა დეტალი მიგვანიშნებს მნიშვნელოვან მომენტზე. ეხლა რა ხდება? ჩვენ უკვე ვიცით წინასწარმეტყველებიდან, რომელიც აქვე ამ თავში მოწოდებული, ვერძი განასახიერებს მიდო-სპარსეთის იმპერიას. მიდიელებისა და სპარსელების გაერთიანებით ჩამოყალიბდა ეს იმპერია. ჯერ მიდიელებმა დაიწყეს ტერიტორიების დაპყრობა, ესე იგი ეს რქა გახდა გრძელი, მაგრამ ადრე წარმოიქმნა, და შემდგომ სპარსეთი, რომ იღებს დიდ წვლილს ბაბლონის დაცემაში, ის უფრო დაგრძელდა. მაგრამ მოგვიანებით ამოვიდა, ნახეთ, ყველა დეტალს რა მნიშვნელობა აქვს. ვერძი განასახიერებდა ვაჟკაცობას და სიმამაცეს, ეს ამისი სიმბოლო იყო. თანამედროვე წარმართულ ზოდიაქო სისტემაშიც იგივე ვერძის ვითომდეც ხატება არის გამოყენებული. თურმე იმ პერიოდში ტრადიციულად ჩვენთვის არის გადმოცემული ისტორიულ ფოლიანტებში, რომ როდესაც სპარსელები ომში მიდიოდნენ, მათ მუზარადზე, რაც ექნებოდა საბრძოლო იარაღზე ან ჩასაცმელზე მოსასხამზე, ყოველთვის იყო გამოხატული რაღაცა ფორმით ვერძი. ესე იგი, ვერძი იყო სპარსელების სიმბოლო. ესეც ისტორიული ფაქტი არის. ესე იგი, შემთხვევით არ არის, რომ ხილვაში სულიწმინდა დანიელ სწორედაც რომ ვერძს აჩვენებს. იხილა მანეს ვერძი. მეოთხე მუხში წერია, დავინახე, რომ ირქინებოდა ვერძი დასავლეთით, ჩრდილოეთით და სამხრეთით. ისე ამ თავის ახსნით, თუ რა მოიაზრება წინასწარმეტყველებაში, ჩვენ ვიცით ისტორიული ფაქტი ასეთი, რომ მიდო-სპარსეთის იმპერია ჯერ შეტევებს ახორციელებდა დასავლეთი მიმართულებით, დაიპყრო სირია, ცირი აზია, ბაბილონია, ეს ყველაფერი დასავლეთით მდებარეობდა მისთვის. შემდეგ ჩრდილოეთისკენ გაილაშქრა მიდო-სპარსეთმა, დაიპყრო სასომხეთი და კასპიის ზღვის მიმდებარე ტერიტორია, ხოლო ბოლოს კი სამხრეთით, ეგვიპტეზე და ეთიოპიაზე გაილაშქრა და დაიქვემდებარა. ესეც არ არის შემთხვევით, და ციტრა გაგაოცებთ ამ თავში, რომ ეს ხილვა დანიელს ეჩვენა, კიდევ გავმეორებ, ბელშაცარ მეფის, ბაბილონის მეფის მეფობის მესამე წელს. ესე იგი, ჯერ მიდო-სპარსეთი არ გამოჩენილა ისტორიულ ჰორიზონტზე, არ დაუპყრია ჯერ ერები და მხარეები, და ღმერთი უკვე ზედმიწევნით დაწვრილებით ამას მოგაწვის. აი ეს ლიბერალი გამრჩევები ბიბლიისა, რომ არაფრით არ იჯერებენ ამის ზებუნებრიობას და ღმერთისგან რომ არის მოწოდებული, ჩაებღა უჭებიან ამ დეტალებს და ამბობენ, არაფრით არ შეიძლება ეს დაწერილი ყოფილიყო ბაბილონის იმპერიის ბოლო წლებშიო. ეს ალბათ მოგვიანებით დაწერა ვიღაცა სხვა პიროვნებამ, რომელსაც ასევე დანიელი ერქვა, იმიტომ რომ ასე დაწვრილებით როგორ შეიძლებოდა ამის წინასწარმეტყველებაო. მაგრამ იმ ლიბერალებს გამორჩებათ მხედველობიდან ის მომენტი, რომ სწორედაც რომ ღმერთია, რომელიც ამას ყველაფერს ზედმიწევით ზუსტად გვაწვდის. მაშინ ლიბერალებმა უნდა თქვან, რომ პირველი მუხლი ტყუილია. ბელშაცარის მეფობის მესამე წელს არ ეჩვენა ეს ხილვა დანიელს. არადა ჩვენ ქრისტიანები ამ წიგნს რო წავიკითხავთ, ზუსტად
როგორც წერია ესე გვწამს, რომ ესე მოხდა. ზუსტად ამ გეოგრაფიულ ადგილას, ამ ქრონოლოგიურად ამ პერიოდში, როგორც აქ არის ჩაწერილი და გასაოცარია, რომ ბეორმა წელმა განლო ამის შემდეგ და ზუსტად ისე მოხდა, როგორც თუნდაც აგერ მეოთხე მუხში არის დაწერილი. ვერძი, ანუ მიდოსპარსეთი, შეტევებს ახორციელებდა ჯერ დასავლეთით, შემდეგ ჩრდილოეთით და შემდეგ სამხრეთით. და ვერც ერთი მხეცი ვერ უდგებოდა წინ, ვერც. არ იყო ხსნა მისი ხელიდან, რასაც მოისურვებდა, იმას აკეთებდა ვერძი და სულ უფრო ძლიერდებოდა. საუბარი არის მიდოსპარსეთზე. აქვე შევაჯეროთ ამ თავში მოცემული მეშვიდე მუხლი. დანიელი 8:7 წერია. არავინ იყო ვაცის ხელიდან ვერძის დამხსნელიო. ნახეთ, თითქოს ერთი და იგივე სიტყვების წყობა. ხელიდან ვერავინ ვერ გამოჩლეჯდა ნადავს ჯერ ვერც და მეშვიდე მუხში, შემდეგ ვაცს ვერ გამოჩლეჯას ხელიდან ვერძი. ესე იგი, ეს რაც გვახსენებს, იმას რაც მეოთხე თავში ეწერა, რომ უზენაესი ბრძანებლობს ადამიანთა სამეფოზე და ვისაც უნდა იმას აძლევს. ეს ჩვენ ქრისტიანებს გვახარებს და უკვე არ გვეშინია არჩევნებით გაყალბებული იქნება თუ ვითომდაც ბრჭყალებში სამართლიდან ჩატარებული ვინ მოვა სათავეში ამა თუ იმ სახელმწიფოისა. იმიტომ რომ ყველაფერს ღმერთი აკონტროლებს, უზენაესი ბრძანებლობს ადამიანთა სამეფოებზე, ეს იქნებოდა წინა საუკუნეებში თუ ახლა 21 საუკუნეში, და ვისაც უნდა სახელმწიფო სადავეებს იმას ჩააბარებს. შესაძლებელია ბოროტს მიანდოს ეს, რაღაცა დროით დაუშვას, რომ იქ სატანამ გაინავარდო. ესე იგი ვაგრძელებ, მეხუთე მუხში უკვე ასპარეზზე შემოდის ვაცი. დანიელი წერს: ვაკვირდებოდი და აჰა. რუსულად წერია კაზიოლ, ეს არის ინგლისურად he goat, ესე იგი მამრობითი თხა. ვაცი გამოვიდა დასავლეთიდან, მთელი დედამიწის ზურგზე. ისევ სიზუსტესთანა გვაქვს საქმე, ეს არის ბიბლიური ღვთიური სიზუსტე. ვაცი განასახიარებს საბერძნეთის იმპერიას, მის პირველ მეფეს ალექსანდრე მაკედონელს და მისი ტერიტორია მდებარეობდა დასავლეთ. სწორედაც რომ დასავლეთიდან გამოჩნდა დედამიწის ზურგზე ეს ცხოველი, ეს ვაცი, რომელიც მიწას არ ეხებოდა, ისე სწრაფად მომორბოდა. და მას ჰქონდა თვალსაჩინო რქა, თითქოს მარტო რქა ყოფილიყოს. არადა თხებს ხომ ორი რქა აქვს თავზე, ამას კი ერთი რქა ჰქონდა თან თვალებს შორის. არა, ეს აქ ლაპარაკი რომ ორიდან ერთი მოტყდა, არა, აქ იყო კვეთრად გამოკვეთილი ერთი რქა თვალებს შორის. და რო წერია ვაკვირდებოდი, ეს არის რომ აი შტერებით რომ ჩააკვირდები, ურადღებით რომ უყურებ, აი ესე ხილვაში აკვირდებოდა დანიელი და ზუსტად რაც იხილა გულწრფელად ჩაგვიწერა. დანიელი აღიარებს ამ თავში რამოდენიმე ადგილას რომ მას არ ესმოდა ეგ გაეწერა და როგორ გაიგებდა, როდესაც ჯერ მიდოსპარსეთი არ იყო გაბატონებული ქვეყნებზე, ასეთი სიზუსტით მას ღმერთისგან ჰქონდა დავალება რომ ყველაფერი ეს აღენუსხა, გრაგნელში დაეწერა, რომ შემდეგ მომალთაობებს ეს წაეკითხათ. ვაციც, როგორც მამალი მცხვარი, ვერძი განასახიარებს სიმამაცეს. ესეც სიმამაცის სიმბოლოა, მაგრამ განსხვავება ისიც რა არის, რომ მასთან ახლავს ღირსება, გონიერება და მოხერხებულობა. ისე ცხოვრებაშიც ზოოლოგიიდან მოგასწვით ფაქტს, რომელიც ქადაგებელმა გამაგებინა, რომ რომში არ კინოთ და ყოფილა ისეთი რამ, რომ წაეჩხუბნონ ერთმანეთს ვერძი, მამალი, ცხვარი, რაც არ უნდა მოზრდილი იყოს, თავისი სხეული რქებიც ჰქონდეს, რომში არ კინოთ თხას, მამალი თხა ვაცის ჯობნის. და აქაც, როგორც ეს მოყოლილი არის ამ თავში, ვაცი დაჯაბნის ვერძს. ეს ყველაფერი ხდება ისე მეექვსე მუხში მეორდება. დინარის პირას მდგომმა დანიელმა იხირა. ეს დინარე კი არის არხი, რომელიც თარგმნება როგორც წმინდა წყალი. გაექანა მისკენ ვაცი და მძვინვარედ ეკვეთა. ისტორიულად ცნობილია, რომ ალექსანდრე მაკედონელის ჯარისკაცები, თუმცა მცირეროცხოვანი იყვნენ, მაგრამ ისეთი სიმამაცით და მრისხანებით შეერკინენ სპარსელებს, რომ მთლიანად გადაპუკეს და ამოშლიტეს. მაკედონელს თავისი შინაგანი განცდებიც ამოძრავებდა, ამიტომ რომ მისი მამა, ფილიპე მეორე, დამარცხებული იყო სპარსელების მიერ წინა წლებში და მას თითქოს შურისძიებაც უნდოდა მამის გამო და თან მას დაპყრობითი სურვილები ამოძრავებდა და ძალიან სწრაფად იპყრობდა ყველაფერს მის გარშემო. და ამიტომ წერია, რომ ეს ვაცი თითქოს მიწას არ ეხებოდა, ისე სწრაფად გადაადგილდებოდა. წინა თავში მოცემული იყო როგორც ავაზა, როგორც პანტერა, რომელიც ისედაც სწრაფია და პლუს კიდევ ფრთები ჰქონდა ზურგზე. დამინახე როგორ მიადგა ვერც ვაცი, მეშვიდე მუხში წერია, როგორ გაშმაგებით ეკვეთა მას, ორივე რქა მოსტეხა და განგმირა ვერცი. ორივე რქა მოსტეხა ნიშნავს, რომ მიდიელებიც დაამარცხა
და სპარსელებიც. განადგურებულები იყვნენ ისინი. ძალა არ იყო ვერც რომ წინააღმდეგობა გაეწია, მიწას დაანარცხა და გაითელა. და მეორდება ის ფრაზა, რომელიც ზემოთაც აღნიშნე, არავინ იყო ვაცისხლიდან ვერძის მხსნელიო. ვაგრძელებს ისტორიას, რომელიც ამ თავში ამოცემული ასე შეგუმშულად და გაგაოცებთ, რამდენი წლით ადრე ასეთი სიზუსტით მოცემული. მე რა მუხში ვკითხულობთ, ფრიად განდი და ვაცი და როცა გაძლიერდა, მოსტყდა დიდი რქა და მის ნაცვლად ოთხი რქა მოვიდა, ცის ოთხი ქარისკენ მიმართული. ხლა რქა მიანიშნებს მეფესე ან სამეფოზე. ამ შემთხვევაში დიდი რქა, რომელიც ორ თვალს შორის ჰქონდა ვაცს, მოიაზრებს ალექსანდრე მაკედონელს. ალექსანდრე მაკედონელი შუახნის ასაკში და სიბერეში არ შესულა. ის არ დასუსტებულა სამხედრო თვალსაზრისით, ან კიდე ეკონომიკურად არა. ზუსტად როგორც მერვე მუხში წერია, ძლიერების ზენიტში რო იყო და განდიდებული რო იყო, მაშინ იქნა ის მოტეხილი და მოკვდინებული. 323 წელს ჩვენ წელთაღრიცხვამდე ის მალარიით დაავადდა. ამას დაერთო გართულებული ფორმა ალკოჰოლიზმისა, იმიტომ ის გამუდმებით ლოთობდა და დაახლოებით 32-33 წლის ასაკში ფიქრობენ, რომ ის თავისივე ნარწყევით დაიხრჩო. ასე დამთავრდა ალექსანდრე მაკედონელის ცხოვრება. ესე იგი, მან რომ დატოვა თავისი სამშობლო მაკედონია და დაიწყო ქვეყნების დაპყრობა, შინ არც დაბრუნებულა და სულ მცირე ხანში, ესე იგი ისტორიულად დაპყრობით იმომის დროს დაახლოებით 10 წელი არაფერი არ არის, მან მთელი მაშინდელი დედამიწის ტერიტორია დაიპყრო და თავის მართველობას დაუქვემდებარა. წარმოიდგინე მთელი ტერიტორია. ესე იგი ცნობილია ისტორიულად, რომ საბერძნეთის ტერიტორია უფრო დიდ სივრცეს მოიცავდა, ვიდრე მიდოსპარსელ. მიდიელებსა და სპარსელთა იმპერიის ტერიტორია შჭარბობდა, ვიდრე ბაბილონისა. იმიტომ ისინი უფრო მეტ და მეტ ტერიტორიებს იპყრობდნენ. ხოლო ამას ყველაფერს რომის ტერიტორიამ გადააჭარბა, რომელიც ჩრდილოეთისკენაც გაიგრძელდა, სამხრეთისაკენ, აღმოსავლეთისაკენ და დასავლეთისაკენაც. ამიტომ წერი აქ, რომ ცის ოთხი ქარის მიმართულებითო. ესეც მნიშვნელოვანია. მიაქციეთ ყურადღებას, რომ ამ დიდი რქის ნაცვლად ოთხი რქა მოუვიდა ვაცს, ესე იგი მამალა, თხას თავზე. ვინ შეიძლება იგულისხმებოდეს ამ ოთხი რქის მიღმა? ესენი არიან მეფეები, ანუ ის პიროვნებები, რომლებიც გამეფთნენ და დაიმორჩილეს მანამდელი საბერძნეთის ტერიტორია, რომელზეც მართველობდა ალექსანდრე მაკედონელი. შევაჯეროთ ეს მუხლი, მერვე მუხლი, ამავე თავის 21-22 მუხლებთან. ეს არის უნიკალური თავი, სადაც ნახეთ, ხილვა არის მოცემული პირველ ნაწილში და მეორე ნაწილში თვითონ ანგელოზი გვიხსნის ამას ყველაფერს. და ამას თუ დავამატებთ ჩვენ ისტორიულ ფაქტებს, რომელიც ჩვენ უკვე გვაქვს და ხელი მიგუწდება, რომ შევაჯერებთ, საოცრად ზუსტ სურათს ვხედავთ. იგი რომ წერია, რომ სხვა ოთხი რქა მოვიდა მის ნაცვლადო, ესენი იყვნენ გენერლები, რომლებიც ალექსანდრე მაკედონელთან მსახურობდნენ და მათ შემდეგ დაიმკვიდრეს. მაგრამ ეს არ მოხდა მაშინათვე. ესე იგი ალექსანდრე მაკედონელი რომ მოკვდა, დაიღუპა თავის დიდების წვერვალზე, შემდეგ დაიწყო განხეთქილებები მის იმპერიაში, მის სამეფო კარზე, მის თანხლებებს შორის და ეს ბრძოლა, შინაგანი ინტრიგები, მკვლელობა, მუხთლობა, ტერიტორიების გადანაწილება, გადმონაწილება გაგრძელდა, წარმოიდგინეთ, 22 წელი, სანამ საბოლოოდ გამოიკვეთა ის ოთხი გენერალი, რომლებიც გამეფთნენ მათთვის დაქვემდებარებულ მეოთხეთ ტერიტორიებს. ის მთელი საბერძნეთის ტერიტორია გაიყო ოთხ ნაწილად. ესენი იყვნენ პტოლემეუსი, მან დაისაკუთრა ეგვიპტე და მცირე აზიის ნაწილი. როგორც წინაკვირას აღნიშნეთ, პტოლემეუსის შთამომავალი არის კლეოპატრა, რომელიც ისტორიაში ცნობილია ეს ქალი. მეორე გენერალი იყო კასანდერი და ისე მოხდა, რომ მან მუხთლობით მოაკვდინა ალექსანდრე მაკედონელის შვილი, რომელიც ალექსანდრე მაკედონელის გარდაცვალებიდან ერთი თვის მერე გაჩნდა. ესე იგი ალექსანდრე მაკედონელის ცოლი იყო ფემძიმეთ მასზე, შულს ელოდებოდა, როდესაც ალექსანდრე მაკედონელი მოკვდა. და რა მოხდა? ცოლი იყო ბაქტრიის სამეფოდან. ბაქტრიელი თავრის ქალიშვილი იყო. ხლა სიტყვა ბაქტრი არაფერს არ გვეუბნება, მაგრამ ეს არის თანამედროვე ავღანეთის ტერიტორია. მისი მამა იყო ალექსანდრე მაკედონელის მეკავშირე და ცნობილი ესეთი ისტორიული ფაქტი, რომ ცეკვისას ნადიმობაზე
ბაქტრიის მთავარმა, ესე იგი ალექსანდრე მაკდონალდის მომავალმა სიმამმა გამოიყვანა თავის ქალიშვილის ხებთან ერთად. საცეკვაოდ ალექსანდრე მაკდონალდის ფიქრობენ, რომ გულში ჩაუვარდა ეს პიროვნება, ეს ქალი როქსანა სახელად და შემდეგ ცოლად მოიყვანა. მაგრამ მუხთლობით შვილიც მოკვდინებული იყო, მას ალექსანდრე დაარქვეს და ასანდერი სპეტანებით მოკლული იქნა ალექსანდრე მაკედონელის ცოლიც, მისი შვილიც და ალექსანდრე მაკედონელის დედაც, რომელიც ისტორიული პიროვნება ოლიმპიადა ერქვა მას. და თვითონ გამეფთა და რაღაცნაირი ლეგიტიმიზაცია რომ მიეცა თავისი მეფობისათვის, კასანდერმა მეორე გენერალმა ცოლად მოიყვანა ალექსანდრე მაკედონელის და. ესე იგი მთელი რიგი ინტრიგები ხდებოდა ამ წლების განმავლობაში, რათა მათ განემტკიცებინათ თავიანთი მმართველო. მესამე გენერალი იყო ლისიმახი. ლისიმახმა დაიქვემდებარა ფრაკია და მცირე აზიის ნაწილი. და ჩვენთვის მნიშვნელოვანია უფრო მეოთხე გენერალი, იმიტომ რომ ის მეოთხე გენერალი იქვემდებარებს ისრაელს, მესოპოტამიას და სირიას. გენერლის სახელია სელევკე პირველი ნიკატორი. სელევკე ნიკატორი. სწორედ სელევკედან გამოდის ის ბოროტი, უბოროტესი მეფე ანტიოქე ეპიფანე. ეპიფანე შემდეგ დაირქვა მან სახელად. ის იყო ანტიოქე მეოთხე. დაბადებისას მას მისცა სახელი მითრიდატე, მაგრამ როცა გამეფდა, ეს მიღებული წესი იყო, რომ ისინი სახელს ითვლიდნენ და მან შეიცვალა სახელი, დაირქვა ანტიოქე. და ეს არის პროტოტიპი პატრიარქისა და ეს ასევე მიუთითებს ანტიქრისტეზე, რომელიც წინათავშიც იყო. ეხლა აქ ასათვალისწინებელია ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, რომ პატრიარქა მოცემული მერვე თავში განსხვავებულია იმ პატრიარქისაგან, რომელიც ჩვენ ნახეთ, შევხვდით, გავეცანით მას მეშვიდე თავში. საქმე იმაში, რომ წინათავში, მეშვიდე თავში ნახსენები პატრიარქა გამოდის რომის იმპერიის განმასახიებელ ხეცის თავიდან. ესე იგი შედარებები მსგავსია, მაგრამ ქრონოლოგიურად, ისტორიულად და წარმოშობით იქ პატრიარქა მიუთითებს მეშვიდე თავში ბოლო ეტაპზე, ესქოტოლოგიურ პერიოდში, რომ გამოჩდება ბოროტი მეფე, რომელსაც სატანა მისცემს ძალაუფლებას და ანტიქრისტეთ მოევლინება მსოფლიოს, პატრიარქა მეშვიდე თავისა. ხოლო აქ მეოთხე იმპერიიდან კი არ გამოდის, ეხლა ფოკუსირება ხდება საბერძნეთის იმპერიაზე და ერთ-ერთი გენერლიდან, ესე იგი ერთ-ერთი მეოთხედიდან გამოსული სელევკე პირველი ნიკატორიდან გამოსული პატრიარქა, რომელიც არის ანტიოქე მეოთხე ეპიფანე დაბადებით მითრიდატე. ეხლა მნიშვნელოვანი ფაქტია, რომელმაც მე გამაოცა და მართლაც რომ დაფიქრდეთ. ამ შეხლა შემოხლის დროს როგორც იქნა გაინაწილეს ტერიტორია, თურმე იყო მეხუთე პიროვნებაც, რომელიც ასევე მძლავრობდა სახელად ანტიგონე. იმასაც დიდი პრეტენზიები ჰქონდა, რომ რაღაცა ნაწილი მაინც ჩაეგდო ხელთ, მაგრამ ის დამარცხებული იქნა და მან ვერაფერი ვერ დაიმკვიდრა ალექსანდრე მაკედონელის იმპერიიდან. ნახეთ, როგორი სიზუსტით მოხდა, იმიტომ რომ ესე რომ მომხდარ იყო, რომ მეხუთე პიროვნებაც ანტიგონეთ შესულიყო ამ წილში, გამოდიოდა, რომ დანიელის მიერ ნაწინასწარმეტყველები და მერვე თავში ჩაწერილი არაზუსტი იქნებოდა. აი, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ესე იგი 22 წლის განმავლობაში რაც ინტრიგები ხდებოდა ალექსანდრე მაკედონელის კარზე მისი სიკვდილის შემდეგ, ყველაფერი მაინც ექვემდებარებოდა იმას, რაც ღმერთს ჰქონდა ჩაფიქრებული და უფალმა ეს ყველაფერი წინასწარ იცოდა. მეცხრე მოხს ვკითხულობ. ერთი მათგანიდანო, ესე იგი ოთხადრო გაიყო, ერთი მათგანი უკვე ვიცით ვინ არის, გამოვიდა პატრიარქა და მეტის მეტად გაიზარდა სამხრეთის, აღმოსავლეთისა და მშვენიერი ქვეყნის მიმართულებით. მოკლედ ვიტყვი, რომ მშვენიერი ქვეყანა დანიელისთვის, როგორც ისრაელის მოსიყვარულე წინასწარმეტყველისთვის, რა თქმა უნდა, იგულისხმება ისრაელი, მისი სამშობლო. მეათე მოხს წერია, ცის მხედრობამდე განდიდა ეს პატრიარქა, დედამიწაზე დაანარცხა მხედრობისა და ვარსკვლავთა ნაწილი და გათელაო. თუ ახალფეხად მოიწინას ქრისტიანი ხართ, ამ წინასწარმეტყველება შეიძლება კარგად ვერ გაუგოთ და დაგაფიქროთ, რა შეიძლება იგულისხმებოდეს ვარსკვლავთა ნაწილი ფეხქვეშ გათელა ამ პატრიარქამ. ვინ შეიძლება იყოს კიდე ცის მხედრობაში ნედავი რა იგულისხმებაო? მაგრამ ვისაც კარგად გახსოვთ დიალოგები, ფრაზები, რომელიც თუნდაც მეფე და წიგში არის წაწერილი, იქ იპოვით გასაღებ ფრაზას. დავით მეფე უნდა შეერკინოს ესესაა გოლიათს. პირველი მეფე და წიგნის 16 თავის 26 მუხში ასეთი რამ წერია. დავითი ამბობს, ვინა ეს წინა დაუცოთელი ფილისტიმელი, რომ ცოცხალი ღმერთის მხედრობას ლანძღავსო. ესე იგი გამოდის, რომ ცის მხედრობა, ცოცხალი ღმერთის მხედრობა, იგივეა რაც ისრაელის ხალხი და ისრაელიანთა ლაშქარი. ასე რომ მეათე მუხში რომ წერია დანიელის მერვე თავში, ცის მხედრობამდე განდიდდაო,
მოიაზრება ისრაელის ლაშქრობა. დაანარცხა მხედრობა გამოდის, რომ ისრაელიანთაგან ბევრი მეომარი დასამან და ბევრი წამოშლიტა. ეხლა რა უნდა მოიაზრებოდეს სიტყვაში ვარსკვლავთან ნაწილი გათელაო? ლაპარაკია პატრარქაზე, რომელიც უკვე ვთქვით ჩვენ, რომ ისტორიულად აღარ კამათობენ გულისხმობს ანტიოქე მეოთხე ეპიფანეს. ვარსკვლავთა ნაწილი. ვინი გულისხმება ვარსკვლავებს მიღმა? ამას თვითონ დანიელის წიგნი ააგვიხსნის. ბოლო თავში, რომელიც არის კანონიკური წიგნის, დანიელის ბოლო თავი, ისე ვიცით, რომ 114 თავისგან შედგება, ორი არაკანონიკურიც რომ დავამატოთ, 13 და 14 თავები. ესე იგი, კანონიკური დანიელის კრებულის, თავების კრებულის ბოლო თავის მესამე მუხლში ასეთ რამეს ვკითხულობთ. გაბრწყინდებიან გონიერნი განათებული ცის თაღივით. სიმართლისაკენ მრავალთა მომაქცევნი კი ვარსკვლავები ვითო. ესე იგი, პიროვნებები, რომელთაც ღმერთი უყვართ, უფლის სწამთ, მას ემსახურებიან. არა აქვს მნიშვნელობა ეს იქნება იესო ქრისტეს განსხეულებამდე, ღვთისთაყვანის სემელი ჭეშმარიტად მორწმუნე ისრაელები იქნებიან თუ შემდეგ წარმართები. ისინი მოიაზრებიან როგორც მანათობელი ვარსკვლავები ცის თაღზე, ესე იგი ღმერთის სასუფეველში. კიდე წავიღავ 12:3 დანიელი წინასწარმეტყველის წიგნი. გაბრწყინდებიან გონიერნი განათებული ცის თაღივით, სიმართლისაკენ მრავალთა მომაქცეველნი კი ვარსკვლავები ვითო. გამოდის, რომ ვარსკვლავთა ნაწილი გათელაო, ესე იგი პატრარქის მიერ, ანტიოქე ეპიფანეს მიერ მოკლულნი იყვნენ. თქვენ წარმოიდგინეთ, ღვთის მორწმუნე მართლა გულით მოსიყვარულე ებრაელი ადამიანებიც, რომელებიც ყველანაირად ღმერთს ეთაყვანებოდნენ და მათგან შორს იყო კერპთაყვანის ცემლობა. ეხლა რატო არის ეს მნიშვნელოვანი? ამ თავში კიდე გაიჟღერებს, რომ ასევე გვაქვს ჩვენ გამოცხადებაშიც, რომ რაღაცა დროის პერიოდში ღმერთი უშვებს იმას, რომ კეთილებიც დაიღუპონ. რაღაცა პერიოდი არის ისეთი, რომ ეს ღმერთს სჭირდება და რა რაღაცისთვის სჭირდება, რომ თუნდაც მათ თავიანთი მოწამეობრივი სიკვდილით დაადასტურონ, რომ ჭეშმარიტად წამთ ღვთისა და მის სახელს განადიდებენ, მიუხედავთ იმისა, თუ რას აიძულებს მას ბოროტი მტერი. გადმოცემით ცნობილია, რომ ხცოვან ღმერთის მოსიყვარულე დამთავარს ეუბნებიან შეჭამე ხორის ხორცი და ის უარს ამბობს და ამბობს, როგორ შეიძლება ეხლა მე ეს ვჭამო, ეს არაკანონიკურში წერია და ღმერთს უღალოდ, როცა ის არასოდეს არ მღალატოდა ჩემი ამდენი წლების გამანძილზეო. ესე იგი, ეს ადგილი და თვითონ ეს ფაქტი ჩაწერილი თუნდაც გამოცხადების წიგში და ამ თავში ამზადებს ისრაელიანებს და ნებისმიერ ერის წარმომადგენ მორწმუნე პიროვნებას, რომ თუ ალაგ-ალაგ მოხდა ქრისტიანების დევნა და მათი მოკვდინება, ესეც შესაძლებელია ღმერთის მიერ იყოს დაშვებული რაღაცა მიზნისთვის და ისეთ მისი სახელის განსადიდებლად, და ამით ისინი არ უნდა შეშინენ და მთელი დამისნულობა უნდა გადაიტანონ მარადისობას. პეტრე თავდაღირა ჯვარსაცვეს, პავლე მოციქულს თავი მოჰკვეთეს, სტეფანე ჩაქოლეს. რამდენი ვიცით მოწამე ქრისტიანი, რომელმაც თავი დადო იესოსთვის, ბოლომდე შეინარჩუნა რწმენა და უფლის სიყვარული, მაგრამ ისინი მოკვდინებული იყვნენ. ესე იგი, იმ პერიოდში, იმ ჟამს ღმერთმა დაუშვა, რომ ეს ესე უნდა მომხდარიყო და ფაქტურად ნება მისცა ბოროტებს, რომ ამ მოწამებრივ ადამიანთა სხეულზე რაც ზიანი მიეყენებინათ და მოეკვდინებინათ. ესე იგი, ეს ჩვენ გაგვამხნევებს ქრისტიანებს და გვეუბნება, რომ ალაგ-ალაგ თუ მოხდა დევნა და ალაგ-ალაგ ქრისტიანების მოკვდინება, ნუ შეგეშინდებათ. ღმერთი აკონტროლებს, მანიცის, ის დაუშვებს, მაგრამ დადგება პერიოდი, როდესაც ღმერთის ნებით, უკვე ალაგ-ალაგ კი არა, თლიანობაში, ვინც კი იმ პერიოდში იქნება ეკლესიის წარმომადგენელი, ესე იგი ცოცხალი ღმერთის მორწმუნე, იმათ აიტაცებს და უკვე ალაგ-ალაგ დევნა კი არ იქნება, მთელ დედამიწაზე მოხდება გაბარბაშება. ანტიქრისტესი და საშინელი დევნა ღვთის მორწმუნეებისა, რომლებიც მერე მობრუნდებიან და ევანგელიით მიიღებენ იესოს როგორც თავიანთ გადამრჩენელს. ესე იგი, აი ამ თავში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, გარდა იმისა, რომ ჩვენთვის აქ მოცემულია დიდი რქა, ალექსანდრე მაკედონელი, პატარა რქა, ანტიოქე ეპიფანე, კიდევ ეს აზრი არის ჩადებული, რომ ნუ შეგეშინდებათ, თუ დევნა იქნება, თუ ვარსკვლავებსაც დროებით და ნაწილს, მეათე თვადღება, მეათე მუხში წერია, არა ყველა ვარსკვლავი, არამედ ვარსკვლავთა ნაწილი გაითელებაო და დედამიწაზე დაანარცხა მხედრობის, ცის მხედრობის ნაწილიო. აი ესეც ჩვენთვის ყურადღება მისაქცევია. ახლა რატო გაუსვიხაზი დიდრქას, რომელიც არის ალექსანდრე მაკედონელი, და პატრარქა, რომელიც არის ანტიოქე ეპიფანე?
ჯერს ერთი სულ მოკლე ხანში, მოკლე ხანია რამოდენიმე ასეული წელი, რომ ზუსტად ახდებოდა ის, რაც დანიელ წინასწარმეტყველმა ჩაწერა. ეს იგი ამ ამბების ზედმიწევით სწორად ახდენა მიანიშნებს იმაზე, რომ სხვა რამე რაც დანიელმა იწინასწარმეტყველა, რომელიც უკვე ბოლო ჟამს შეეხება და კაცობრიობის დასასრულისკენ გადაგვიყვანს წინასწარმეტყველებით, ესე იგი ესქატოლოგიური პერიოდი როქვია, ისიც ზუსტად ახდება. ეს არის ღმერთის სულიწმინდის მეთოდი, რომ როცა წინასწარმეტყველს წინასწარმეტყველებას ათქმევინებს, ათქმევინებს იმას, რომელიც მოკლე ხანში სასრულდებოდა და იმას, რაც შემდეგ დიდი ხნის შემდეგ მოხდებოდა. პირველი, რომელიც მოკლე დროში ასრულდებოდა, დაადასტურებდა და ბეჭეს დაასმავდა, რომ ეს წინასწარმეტყველი იყო ჭეშმარიტი ღმერთისგან გამოგზავნილი და რაც მას ღმერთმა წინასწარმეტყველებმა დიდი ხნის შემდეგ მოსახდენ მოვლენაზე, ისიც აუცილებლად მოხდებოდა. და ჩვენ აქ ალექსანდრე მაკედონელი მოცემული გვაქვს როგორც წინასახე, ბოროტი ანტიქრისტესი, ანტიქრისტესი, რომელიც არის ჯერ სუდო ქრისტე, ქრისტეს ნაცვლად, მესიის ნაცვლად, რომ თავს ხსნელად განუცხადებს ხალხს, სუდო ქრისტე იქნება და შემდეგ იქნება მოწინააღმდეგე ანტიქრისტე, ის პიროვნება. ამისი წინასახე არის ალექსანდრე მაკედონელი სიძლიერით და სისწრაფით. ეს იგი ანტიქრისტეც იქნება ძლევამოსილი მხედართმთავარი, სწრაფად დამყრობი ტერიტორიებისა და ქვეყნებისა. გამოცხადების წიგში წერია, რომ ის შვილდით იქნება ამხედრებული თეთრ ცხენზე, როგორც გამარჯვებელი. შვილდით, ესე იგი პოლიტიკით ის გააკეთებს ისე, რომ დაიპყრობს, დაიქვემდებარებს მთელ ერებსა და ხალხებს. ეს მოხდება სწრაფად, როგორც ალექსანდრე მაკედონელის შემთხვევაში მოხდა, და ძალით, ძალის ხმევით. ხოლო პატარარქა ანტიოქე ეპიფანე არის წინასახე ანტიქრისტესი უკვე თვისებებით, პიროვნული თვისებებით, რომელიც არის ვერაგი, ინტრიგების ოსტატი, ძალი, ძალზედ ბოროტი, აი იმას დაემსგავსება. და ამ შემდეგ უკვე ფოკუსირება ამ თავში ხდება აი ამ პატრარქაზე, რომელიც ზუსტად ახდებოდა ანტიოქე ეპიფანეს სახით და შემდეგ მიგვანიშნებდა იმას, რომელიც მომავალში უნდა მოვიდეს. ესე იგი კიდევ გავიმეორებ, რომ ხედრობის მთავარი ვინ შეიძლება იგულისხმებოდეს მე-11 მოხში. ჯერ ხო აღნიშნეთ ცის მხედრობაში ვინ იგულისხმება. ცის მხედრობა არის ისრაელის ლაშქარი. ვარსკვლავთა ნაწილი არის ცოცხალი ღმერთის მორწმუნეთა ნაწილი, რომლებიც გათლილები იქნებიან ბოროტისების მიერ. შემდეგ მე-12 მოხში ნალაპარაკია იცითრაზე. ეს ისე მე-11 მხედრობის მთავარში უკვე მოიაზრება თავად ისრაელის ღმერთი. ესე იგი მე-11 მოხში როწერია, რომ იმ მხედრობის მთავრამდეც კი აღზევდებაო. ესე იგი ანტიოქე ეპიფანე თავს გაიღმერთებს და აღზევდება მხედრობის მთავრამდე, ანუ ღმერთისთვის გატოლებას მოიწადინებს. ამ მოხშივე წერია, რომ დაემხო მისი სიწმიდის ადგილიო. ესე იგი დაამდაბლა ანტიოქე ეპიფანემ ძირს დასცა და შეურაცხო შებილწა საწმინდარი. აი ეს აზრი არის ჩადებული მე-11 მოხში, სადაც ვკითხულობთ, რომ წაერთვა ხედრობის მთავარს, ანუ ღმერთს, მუდმივი მსხვერპლი და დაემხო მისი საწმინდის ადგილიო. ესეც ძალიან ზუსტად არის მოწოდებული. შემდეგ და მუდმივ მსხვერპლთან ერთად ხედრობაც გადაეცა დანაშაულის გამო. მიწაზე დაანარცხა პატრარქამ ჭეშმარიტება თავის ნებისმიერ მოქმედებად და წარმატებული იყო. ესე იგი უკვე ვთქვით, რომ წარმატებული იყო ანტიოქე ეპიფანეს ბოროტი პატრარქა რაღაცა დროით. მაგრამ აქ უკვე მე-12 მოხში აქცენტი გადატანილი არის სიტყვაზე დანაშაულის გამო. ვისი დანაშაულის გამო? საქმე იმაშია, რომ ისრაელიენმა დიდმა ნაწილმა თაყვანისმცემლობა დაიწყეს. ჯერ ხომ ჩრდილოეთ სამეფო აითქვიფა და ასირიაში გადასახლებული იქნა და შემდეგ იუდა სამეფოც დაცემული იქნა და დაპყრობილი ბაბილონელების მიერ, იმიტომ რომ მათ კერპებს დაუცხეს მსახურება. ეს დანაშაული მოიაზრება აქ, რომ წერია, რომ ღმერთი უშვებს დიდი მასშტაბებით ასეთ ომებს და ხედრობის ნაწილის დაცემას დანაშაულის გამო, რაც ერმა მთლიანობაში ჩაიდინა ღმერთის წინაშე. ამ თავის მე-19 მოხს თუ შევაჯარებთ მე-12 მოხთან, მე-19 მოხში წერია, ეს იგი დანიელი 8:19. გაუწებ, რაც მრისხანების ბოლოს მოხდებაო. რა თქმა უნდა, აქ მოიაზრება ღმერთის მრისხანება. ეს იგი რა ხდება? დანაშაულს ჩადიან კერპთა ყვანისმცემელი ისრაელიანები, ღმერთი განრისხებული ამაზე, მას პერშემოუსეს და ინდივიდები შეიძლება იყვნენ ღმერთის მორწმუნანი და ისინი შეეწინონ ამ ამბავს. ღმერთი მათ სასწრაფოდ გაიხმობს თავისთან მარადისობაში, მაგრამ ერი დედამიწაზე დაშჯილი არის. აი აქ ამ ორი აზრის შეჯერებით დანაშაული და ღვთისმისხანება
ჩვენ გვაქვს მიზეზ შედეგობრივი დამოკიდებულება. ადამიანთა ცოდვა დანაშაულს მოყვება ღმერთის სამართლიანი და დამსახურებული მრისხანება. ესეც ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის. ესე იგი, მე12-ე მუხში რომ წერია, დანაშაულის გამო არ გადავახდეთ, იმიტომ რომ თუ ზედაპირულად წავიკითხავთ, უფრო გადავიტანთ აქცენტებს იმაზე, რომ აი საწყალი ისრაელიანები დაიპყრეს ისინი ბოროტმა მართველებმა და საწყლები არ არის ის ცოტანი, ვინც ამოშლეტილი იქნენ მათ მიერო. მაგრამ აქ გადავიტანოთ აქცენტი იმაზე, რომ ეს დანაშაულის გამო ხდებოდა და მე9-ე მუხში წერია, ღმერთის რისხანებით იყო ეს ნებადართული. ახლა ჩვენ ქრისტიანები მიმოვტვით შევხარით და განვადიდებთ ღმერთს, განვადიდებთ ღვთის მართლსა და წყალობას, იმიტომ რომ ჩვენ ვლოცულობთ, რომ ღმერთმა თავისი სამართლიანობით კი არ მოგვეპრას, თუ ვინ რას ვიმსახურებთ. იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ჯოჯოხეთის გოგირდის ცეცხლოვან ტბაში ჩაგდებას ვიმსახურებთ, რაც არ უნდა ბრჭყალებში კეთილი საქმეები გავაკეთოთ. არამედ ჩვენ ვმადლობთ ღმერთს, რომ მხოლოდ და მხოლოდ იესო ქრისტეს მსხვერპლშეწირვის მეშვეობით, უფლის მადლით, იესოს რწმენით, ღვთის სიტყვით ვიწმინდებით ჩვენი ცოდვებისაგან და უკვე ეს მიზეზ შედეგობრივი დამოკიდებულება ქრისტიანებზე არ ვრცელდება. ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი. შეიძლება გაქრისტიანებამდე ადამიანმა დანაშაული ჩაიდინოს, მაგრამ თუ ის იესოს ჩამოეკიდება მთელი რწმენითა და სიყვარულით და უკვე მინიმუმამდე დახავს მას ღვთის წყალობით თავისი დანაშაულებანი, განის რომ მაშინ ეს წმინდა გახდა. უკვე აი ეს შედეგი ღვთის მისხანებისა მასზე არ გადმოდის. ვინც არ არის ღვთის მადლის ქვეშ, მასზე ეს სამართლიანობა ვრცელდება მრისხანებით, თან ეს მისხანება არის დამსახურებული. ესე იგი, ჩვენ ქრისტიანები ვიწმინდებით იესოს სისხლით და უკვე ხვდებით გამონაკლისები ამ მიზეზ შედეგობრივ დამოკიდებულებაში. გამონაკლისები ვართ, გამოყოფილები ჰაგიოს, ცალკე გამორჩეულები ღვთის მიერ, მის გულში, მის გონებაში, მის სიცოცხლის წიგში ჩაწერილები და უკვე რისხვა ჩვენზე აღარ გადმოდის და ეს არის ძალიან სასიხარულო ამბავი, რომელიც აქაც ამ თავში ასე თითქოს და შეფარვით არის მოცემული, რომ ნახეთ, დანაშაულს ჩადის ერი, ისინი შემდეგ დასჯილები იქნებიან, მაგრამ არიან ის მცირე ნაწილი ნატამალი, რომლებიც მაინც ვარსკვლავებით გაბრწყინდებიან ღვთის თახზე, განათებულ ცის თახზე, ესე იგი მარადისობაშიო. ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. აქ სწრაფად შეგახსენებთ იმ ხუთ სოლას, ქართულად რო ითარგმნება მხოლოდ და მხოლოდ, ამას უცებ შეგახსენებ. პირველი სოლა, ღმერთის წერილობითი გამოცხადება მხოლოდ ბიბლიაშია. მეორე სოლა, გამართლება მხოლოდ იესოს რწმენით ხდება. მესამე, შუამავალი ღმერთსა და ადამიანს შორის მხოლოდ იესო ქრისტეა. მეოთხე, ქრისტიანთა გადარჩენა ემყარება მხოლოდ და მხოლოდ ღმერთის მადლს და ბოლოს, დიდება მხოლოდ ღმერთს ეკუთვნის. აი ესეც შეხსენება იმისთვის, რომ რა მნიშვნელოვანია და რა დიდი მადლია ჩვენზე, როგორც ეკლესიის წარმომადგენლებზე, რომ ღმერთმა ჩვენ მადლის ეპოქაში დაბადების ბედნიერი პრივილეგია მოგვანიჭა. არ ვიმსახურებთ, მაგრამ საკმარისია ჩვენ ვირწმუნოთ, წავიკითხოთ ღვთის სიტყვა, მივიღოთ რწმენითის, შევიყაროთ ჩვენი უფალი გადამრჩენელი, რომელიც ძველახთქმაშიც მოიაზრებოდა და უკვე ხვდებით გამონაკლისები, ჰაგიოს გვერდზე გადადებულები და გადარჩებით ღვთის სიტყვით, რწმენით, ქრისტეთი, მადლით და საბოლოო ჯამში ღმერთს განვადიდებთ. დიდება მხოლოდ მას ეკუთვნის. ეხლა ამ მუხში ნახსენები იყო მიწაზე დაანარცხა მან ჭეშმარიტებაო. რა იგულისხმება სიტყვა ჭეშმარიტებაში და როგორ შეიძლება მართველმა, თმეც ის ბოროტი იყოს, მიწაზე დაანარცხოს ჭეშმარიტება. ჭეშმარიტების მიღმა მოიაზრება რჯულის კანონი, წინასწარმეტყველთა წიგნები, მოკლედ რომ ვთქვათ, ჭეშმარიტება არის ღვთის სიტყვა. და ამას ჩვენ გაგვაგებინებს უფრო კარგად და ნათლად იოანეს სახარებაში მოწოდებული მეჩვიდმეტე თავის მეჩვიდმეტე მუხლი. იესო ასე ლოცულობდა მამაღმერთის წინაშე: განწმინდე ისინი ჭეშმარიტებით, შენი სიტყვაა ჭეშმარიტება. ესე იგი, ღვთის სიტყვა, ღვთის ჭეშმარიტება გათელა ფეხქვეშ ანტიოქე ეპიფანე. ღვთის სიტყვა იქნა მიწაზე დანარცხებული და ფეხქვეშ გათელილი. ისტორიულად გადმოცემულია მაკაბელთა წიგში, რომ სადაც კი რჯულის წიგნის გრაგნილებს იპოვნიდნენ, წვავდნენ, ანადგურებდნენ ანტიოქე ეპიფანეს დამქაშები და ვისაც კი ეს გრაგნილები ამოაჩნდებოდა, მათთვის განაჩენი იყო სიკვდილი, იმიტომ რომ ისინი ღვთის სიტყვას ინახავდნენ. აი ესე დაანარცხა ეპიფანემ ჭეშმარიტება მიწაზე. ეხლა ისევ ამ ადგილს რომ მიუბრუნდეთ, იმიტომ რომ ჩვენ ის ხო ძალიან მნიშვნელოვანია, პარალელების შეჯერება და ისევ გახსენება, რაც
ძირითადია და დედააზრია მთელი ღვთის სიტყვისა. იონესთან უმწერია, რომ განწმინდე ისინი ჭეშმარიტები, ჩინი სიტყვა ჭეშმარიტება. აქ არი ფიქროთ, რომ რადგან იესო ლოცულობს, მამა ღმერთის წინაშე თითქოს მხოლოდ და მხოლოდ მისი მოწაფეები იგულისხმებოდნენ. არანაირად, იმიტომ რომ ამავე თავის, ეს კი იოანეს მიშნული თავის მეცხრე მუხლის თანახმად, როცა იესო მამა ღმერთს მიმართავს, ასიამბობს, რომლებიც შენ მომეცი, რადგან შენები არიან ისინი. ესე იგი, ისინიო განწმინდე ისინი ჭეშმარიტებითო. მოვიაზრებით ჩვენს, თუ იესო გვიყვარს, თუ ბიბლიას ვკითხულობთ როგორც ღვთის სიტყვას, გამოდის, რომ ჩვენ განწმენდილები ვართ ჭეშმარიტების სიტყვით, ღვთის სიტყვით და ჩვენ მამა ღმერთმა მიქცა იესოს. იესოსგან უკვე ჩვენ ვერავინ ვერ გამოგვიჯობს მისი ხელიდან. ოღონდ კი ჩვენ ჩვენი ნებით, ჩვენი არჩევნით მასთან დავრჩეთ. და ამასაც საბოლოო ჯამში ღმერთი აკეთებს. ჩვენი არანაირი დამსახურება არ არის, ეს მისი მადლით ხდება. და ამასთან დაკავშირებით კიდე ესე მნიშვნელოვანი პარალელური ადგილი, ჭეშმარიტების პარალელური. ეფესელთა მიმართ წერილში პავლე მოციქული მეოთხე თავის მეთხუთმეტე მუხლში ასეთ რამეს ამბობს: ვიყოთ ჭეშმარიტების სიყვარულით მთქმელნი, ყველაფერში ვიზრდებოდეთ მის მიმართ, ვინც არის თავი ეკლესიისა, ქრისტე. ესე იგი, საკმარისი არ არის მარტო ჭეშმარიტება გქონდეს, ღვთის სიტყვა მას ვკითხულობდეთ, ვიზეპირებდეთ, კვირაში ერთხელ სხვების გასაგონად ციტირებას ვაკეთებით, არა. საქმე ახლა იმეშია, რომ ჭეშმარიტებას ვამბობდეთ სიყვარულით. და აი ამ ჭეშმარიტებათა და სიყვარულით, ჭეშმარიტი სიყვარულით, რომელიც ჩვენს გულში არის, ყველაფერში ვიზრდებოდეთ თავის მიმართ, ვინც არის ეკლესიის თავი იესო ქრისტე. აი ესეც როგორ აიქინძა ესე ლამაზად, ერთი სიტყვიდან, ერთი პარალელიდან კიდე სხვა პარალელები. ხა მეცამეტე მუხში წერია: გავიგონე ერთი წმინდის ლაპარაკი და მეორე წმინდა ეკითხებოდა მოლაპარაკეს. როდემდე გაგრძელდება ეს ხილვა მუდმივ მსხვერპლსა და გატიალების სიბილწეზე? ან როდემდე იქნება ნებადართული საწმინდრისა და მხედრობის გათელვა? ესე იგი, წინამხლები დამგებლობთ, რომ ღმერთმა დაუშვა საწმინდრის გათელვა, მხედრობის ნაწილი სამოშლეთვა. მაგრამ რა თქმა უნდა, კითხვა ისმის: და კოლე გოსპოდი, აი როდემდე, რამდენ ხანს გაგრძელდება ეს? იმიტომ რომ ჩვენ ადამიანები ხომ ყიფეები ვართ და რამდენს გაუძლებთ, ხომ? გასამხნევებლად მოწოდებული არის ჩვენთვის ეს რიცხვი. და როდესაც ღვთის სიტყვა ასეთი სპეციფიური და ზუსტი ხდება, უნდა გაგაოცოთ იმ საოცარმა პარალელმა, რომელიც შემდეგ ისტორიულად ახდა. მე-14 მუხში წერია: მან მითხრა 2300 წუხრი და ცისკარი გადაივლის და მაშინ აღორძინდება წმინდა ადგილი. წმინდა ადგილის აღორძინება. ხლა წინამხლებიდან ხვდებით, რომ წმინდა ადგილში მოიასრება სამსხვერპლო, რომელიც ტაძარში იყო. წუხრი და ცისკარი, ამაზე მაშინ ებრალებს გაიხსენდებოდა, რომ მსხვერპლში წირვა დამთავრის მიერ ხდებოდა წუხრის დროს, როდესაც იწყებოდა ებრაული კალენდრით დღე, ესე იგი საღამო ხანს მზის ჩასვლისას, და როცა ცისკარი დგებოდა. წუხრისა და ცისკრის რაოდენობა არის აქ მოწოდებული: 2300 მწუხრი და ცისკარი გადაივლის და მაშინ აღორძინდება წმინდა ადგილი. ესე ძალიან მნიშვნელოვანი რიცხვია და ცოტა ქვემოთ, როცა ამის პაროლი ადგილი ამავე თავში გვექნება, იქ უფრო ზუსტად მოგაწვით მის შესაბამის დათარიღებას. მე-15 მუხში წერია: რა კი მე დანიელმა ეს ხილვა ვიხილე, შევეცადე გამეგო და აჰა, ვიღაც კაცის მსგავსი დადგა ჩემს წინაშე. წინასწარმეტყველი გაოგნებულია, გაოცებულია, შეშფოთებულია, იმიტომ რომ ისეთ ხილვას ხედავს, რომ თვითონ არ აქვს მას უნარი, რომ თავად ეს ყველაფერი ახსნას. წინათავებში იყო, რომ ის წარმართ მეფეებს უხსნიდა, სიზმარს და აგებინებდა, რასაც მას თავად ღმერთი აწვდიდა. მაგრამ ახლა ღმერთმა მას ისეთი ხილვა მისცა, რომ ბევრი რამ ექიდან მას თავად დანიელს არ გაეგება და სწორედაც იმიტომ არ გაიგებ, რომ ბევრი რამე მომავალს შეეხება, შორეულ მომავალს, და იმისი ცოდნა მხოლოდ ღმერთმა უწყის. და აქ არის სწორედ, რომ გაიჟღერებს ეს ფრაზა: მესმა კაცის ხმა ყულაის შუაგულიდან, ეს არის მდინარე, იგივე არხი ყულაი, შუაგულიდან დაიძახა ხმამ და თქვა: გაბრიელ, აუხსენი მას ეს ხილვა. ესე იგი, დანიელთან გაგზავნილია გაბრიელ მთავარანგელოზი, რათა გაბრიელმა აუხსნას, დაწვილებით გააგებინოს. რამდენადაც შესაძლებელი იყო დანიელისთვის, რომ მის გონებას ეს აღექვა და გაეგო, რომ შემდეგ ეს ჩაეწერა დანიელს თავის წიგში და საუკუნეებიდან საუკუნეებში გადაცემულიყო ეს, და შემდეგ ცხობი რო წაიკითხებდნენ, დარწმუნებული იყვნენ, რომ ნახეთ, თუ ეს მართლა ასე ზედმიწევნით მოხდა ალექსანდრე მაკედონელის მაგალითზე, მიდოს სპარსელების მაგალითზე, რა თქმა უნდა ხდება ყველაფერი ის, რაც
წერია, რომელიც ჯერ არ ამხდარო. ისე იგი, ყულაის შუაგულიდან რაც ხმა გაისმის, ეს როგორც მოგახსენეთ, იესოს წინასახიას უბრალოდ არის პარალელური ადგილი ისევ ამ თავში მოცემული. ახლა მე ჩვენ და მოხშირ ვკითხულობთ, მოუახლოვდა გაბრიელი ჩემ სადგომს? იგი წერია, მაგრამ ვინც იგულს ხმება ხოლმე ნაცვლ სახელების ნაცვლად, შეამჩნევით, რომ ესეთი მეთოდი მაქვს, რომ ჩავსვა იმ პიროვნებას, რომელიც წინამუხლებიდან იგულისხმება, რომ აღსაქმელად უფრო იოლი იყოს. ისე იგი, მოუახლოვდა გაბრიელი ჩემ სადგომს და ისე შემასრწუნა მის მომსვლამ, რომ პირქვე დავემხე. მითხრა, ძეო კაცისა, იცოდე, რომ ჟამთა აღსასრულს ეხება ხილვა. ძალიან მნიშვნელოვანია მუხლი, ეს მუხლიც. ეხლა მივაქციოთ ყურადღება სიტყვას. ძეო კაცისა. ახალი ათმოვისა წაგვიკითხია, ვიცით, რომ იესო ქრისტე ამბობს ხოლმე ძე კაცისა და საუბრიდან გამომდინარე ხვდები ამ სმენელები, რომ მოიაზრება აღთქმული მესია, რომელიც ღმერთის მიერ არის გამოგზავნილი ადამიანის ფორმით. მაშრა განსხვავება აქ ძეო კაცისა და ის, რაც ახალ აღთქმაში წერია იესოზე. საქმე იმაშია, რომ არის განსხვავება და ნახეთ როგორი ნათელი, ვინც ორიგინალში წაიკითხავს ამ ტექსტს. საქმე იმაშია, რომ მეჩვენეთ მუხშირო წერია ძეო კაცისა. აქ გამოყენებული არის განუსაზღვრელი არტიკლი. არტიკლები გეცოდინებათ ახლა ელემენტარული გრამატიკული ცოდნამისაც გაქვთ, თუნდაც ინგლისურის მაგალითი რო ავიღოთ. შეიძლება თქვა a sun, ანგეთა მარტივად უფრო a table, ანგეთა თქვა the sun. ესე იგი კონკრეტული განსაზღვრული პიროვნება. ესე იგი აქ რომ მიმართავს დანიელს ანგელოზი, რომელიც უხსნის ეუბნება, შენ ხარ უბრალოდ ერთ-ერთი ადამიანი, ერთ-ერთი ძე ადამისა. აქ არის განუსაზღვრელი არტიკლი ებრაული ნახმარი და ერთ-ერთ ვერსიაში ეს არის ახალი revised, ესე იგი ხელმეორედ განხილული სტანდარტული ვერსია ინგლისურ ენაზე. იქ ნათარგმნი არის უფრო ზუსტად მოკვდავო, ესე წერია. ესე იგი ძეო კაცისა ორიგინალში მოიაზრება ადამის შვილო, ანუ მოკვდავო. იცოდე, რომ ეს წინასწარმეტყველება ჟამთა აღსასრულს ეხება. ხოლო ახალ აღთქმაში უკვე სადაც ლაპარაკი არის იესო ქრისტეზე, რომელიც არის მესია დაპირებული, იქ უკვე კი არ წერია ბენ ადამ, ბენ არის ძე, ადამ კი კაცი, ადამიანი, პირველი ადამიანი, ბენ ადამ არ წერია, იქ წერია ჰა ბენ ადამ. ესე იგი განსაზღვრული არტიკლი წინ უსწრებს, რომელიც მიუთითებს იმაზე, რომ მოიაზრება კონკრეტული პიროვნება, გამოცალკევებული, აღთქმული, დაპირებული, მხსნელი, რომელიც ადამის ძის მსგავს ფორმაში მოვიდოდა. ასე რომ ეს ადგილიც ძალიან მნიშვნელოვანია და არ უნდა ავურიოთ ეს მიმართვა, რომელიც აქ დანიელს ეხება ძეო კაცისა, რომელიც ითარგმნება ასევე როგორც მოკვდავო იესო ქრისტეს ტიტულიდან, არ უნდა აგვერიოს. ეხლა აქ წერია მეჩვენეთ მუხშირო ჟამთა აღსასრულსო. შემდეგ მუხში, მე-19 მუხში წავიკითხავთ განსასრულ დროის დასასრულსო. ეხლა ეს ისეთი ფრაზებია, რომ ვიღაცა დაიბნევა, რომ ზოგან წერია დრო, ზოგან წერია ჟამი, რაშია საქმე? ეხლა დაიმახსოვრეთ ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ, რომელიც მე მქადაგებისგან მოვისმინე. ბიბლიური წინასწარმეტყველების მოცემისას ზოგადად მომავალი, როგორც ასეთი, იყოფა დროის პერიოდებად, ანუ ჟამებად. სწორედ ხანდახან მას ეძახიან დისპენსაციის პერიოდებს. მაგალითად, აი ძალიან მარტივი მაგალითი რო ავიღოთ, როგორ იყოფა პერიოდები კაცობრიობის ცხოვრებაში, მთელი ეს დროის პერიოდი სხვადასხვა ჟამებად. ცოდვადაცემამდე და თქვა ცოდვადაცემის შემდეგ, ეს ერთი მაგალითი. კიდევ წარღვნამდე და წარღვნის შემდეგ. კიდევ ყოფენ პერიოდს რჯულის მიცემამდე და რჯულის მიცემის შემდეგ. იესოს განსხეულებამდე და იესოს განსხეულების შემდეგ. ხედავთ როგორ იყოფა ესე პირობითად დროის პერიოდები ჟამებად. ერთი ჟამი ცვლის მეორე ჟამს. ეხლა აქამდე რაც მაგალითები ჩამოთვალეს, ყველაფერი იყო რაც უკვე წარსულში მოხდა. ეს ცოდვადაცემა იქნებოდა, წარღვნა თუ იესოს განსხეულება. მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ დროის პერიოდის, ანუ ჩვენ შემთხვევაში მომავლის პერიოდების დაყოფაც ხდება ჟამებად, ჟამთა აღრიცხვა ხდება. მაგალითად, იესოს პირველი მოსვლა და იესოს მეორე მოსვლა. იქ შუაედრო პერიოდი იყო 23 წლის განმავლობაში, იესო დედამიწაზე ადამიანთა შორის ცხოვრობდა. ესეც ნახეთ, პირობითად შეიძლება სამ ჟამად იქნას დაყოფილი. შემდეგ იესოს მეორე მოსვლას მოსდევს 1000 წლეულის დადგომა, ხო? ესე იგი, იქაც იყოფა მომავლის პერიოდი ჟამებად. 1000 წლეულის დადგომამდე, სანამ იესო მოვა მეორეჯერ, შემდეგ 1000 წლეულის განმავლობაში იესო რო იმეფებს დედამიწაზე და შემდეგ 1000 წლეულის დასასრულს რო დადგება მარადისობა, რომელიც უსასრულოდ გაგრძელდება. აი,
ეს არის მნიშვნელოვანი და ეს მოიაზრება იმ სიტყვებში, რომელიც გვაქვს ჩვენ მე-17 მუხლში და ამ თავის მე-19 მუხლში, სადაც საუბარია ჟამთა აღსასრულზე, ან კიდე განსაზღვრული დროის დასასრულზე. ასე რომ ამ სიტყვებმა არ უნდა დაგვაბნიონ. რაღაცა პერიოდის, რაღაცა დროის მონაკვეთის დასასრულზე მიუთითებს. ახლა დანიელი დაახლოებით არის 65-70 წლის ამ დროს, როდესაც მან ეს ხილვა ნახა. და ეს ცხოვანი ადამიანი უკვე ასაკში შესული არის იმდენად აღელვებული და თან წარმოიდგინეთ ღვთის ანგელოზი ესაუბრება მას ამაზე. ადულად გაუგებთ მას, როგორც ჩვენც რომ ყიფეს ხეული გვაქვს, ის დაეცემა მიწაზე, პირქვე დაემხობა და ძილქუში მოიცავს მას. ეს არის ორგანიზმის დაცვითი რეაქცია, რომ არ გადავიდეს ჭკუიდან და ზედმეტი ემოციებისაგან და აი ამ ხილვის აღმატებულობისგან არ დაიღუპოს. მაგრამ ამას რა თქმა უნდა ღმერთი აკონტროლებს, უფალი ეხმარება და სწორედ ეს წერია, რომ სიყვარულით სითფოთი შემეხო. სიყვარულით სითფოთი, ეს მე დაურთე და რა თქმა უნდა ეს ასე ხდება. მაგრამ შემეხო და დამაყენა ჩემს ადგილზე. ესე იგი, რაც არ უნდა ჩვენ შეშფოთებაში ან ანგზაიეტი რო ქვია და ბევრის დაავადება 21 საუკუნეში, აი ამ დროს ჩვენ უნდა მოვახდინოთ რწმენით ღმერთთან შეხება. ის ჩვენ ყოველთვის გვეძახის და ჩვენკენ ხელს იწვის. ეხლა ჩვენი სურვილი უნდა იყოს, რომ მას რწმენით მივიახლოთ, რომ ის ჩვენ შეგვეხოს და თუნდაც წაქცეულები იყო და პირქვე დამხობილები შიშისაგან, ემოციებისაგან, სხვადასხვა ანგზაიეტი ფიქრებისაგან, ის გვამშვიდებს ჩვენ და ფეხზე წამოგვაყენებს და გვეუბნება: აჰა, გაუწებ, რაც მოხდებაო. ახლა მე-19 მუხლში წერია, რომ მრისხანების ბოლოს მოხდებაო და ეს მუხლი ჩვენ უკვე შევაჯერეთ, რაც წინ იყო დაწერილი, რომ დანაშაულის გამო ხდებოდა. ესე იგი, მე-12 და მე-19 მუხლები ამ თავის ერთად მოწაკითხოთ: დანაშაულის გამო და კიდე მრისხანება რომ ხდება. მაგრამ აქ უკვე იმედია მოცემული მე-19 მუხლში, რომ ნახეთ, მრისხანებას მოსდევს სიტყვა ბოლო. ესე იგი, მრისხანება დიდხანს არ გაგრძელდება. მას რაღაცა სასრული აქვს მიცემული. უსასრულობა ნეტარება ღმერთთან ყოფნა არის. თუ ვინც ათეიზმში ჩაბეტონებული დარჩება და არ მოინანიებს, ან კიდე ის, ვინც მხოლოდ ნომინალურად აიტყებებს ქრისტიანის სახელს, მაგრამ გულით იესოს არ შეიყვარებს და ამას თავისი ცხოვრებით არ დაადასტურებს გულის მდგომარეობით, მაშინ ისინი მარადიულ სატანძულში იქნებიან. რაც შეეხება ფიზიკურ ტანჯვას, სასრული დრო აქვს დედამიწაზე. ბოლო-ბოლო ადამიანი გარდაიცვლება და მის ტკივილებსაც დედამიწაზე, სხეულის ტკივილსაც იმ ტკივილს სასრული იქნება, მაგრამ ვაიმას, ვინც თურწმუნვა ჯოჯოხეთში იქნება მარადისობაში გადაჩეხილი. ესე იგი, აწერია მე-19 თავში, რომ მრისხანების ბოლოს რა მოხდება? გასასრული დროის დასასრულს მოხდება ეს ყველაფერი და უკვე დაწვრილებით უხსნის გაბრიელი დანიელს. დანიელი წელს ამას ჩვენთვის დაწვრილებით. მე ჩვენ ვკითხულობ და ჩვენ 21 საუკუნეში ვართ ძალიან იღბლიანები, ძალიან უდაჩნიკი. ესე იგი, უნდა გვიხაროდეს, რომ პრივილეგია არის ჩვენს ხელთ, ჩვენ შეგვიძლია ისტორიული ფაქტებიც მოვიმარჯვოთ, შევაჯეროთ და ბევრი რამე უფრო ნათელია ჩვენთვის, ვიდრე დანიელისთვის იყო. დანიელისთვის არ იყო მოწოდებული ოთხი სახარება, ახალი აღთქმაში პავლე მოციქულის წერილები, გამოცხადების წიგნი არიცოდა დანიელმა, მან ბევრი პატარა წინასწარმეტყველიც არიცოდა, მას ხელთ ჰქონდა იერემია, ზოგიერთი წინასწარმეტყველი ესაია და მას ჰქონდა აგრეთვე რჯულის კანონები, მაგრამ ეს ხო მაინც უფრო მცირია, ვიდრე ჩვენ რომ გვაქვს დასრულებული ღვთის სიტყვა, დაბადების წიგნიდან დაწყებული, გამოცხადების წიგნიდან დასრულებული 66 წიგნი, რომელიც ორ ნაწილად იყოფა, ძველი აღთქმა, ახალი აღთქმა. ასე რომ აი ამ დიდ პრივილეგიას ჩვენ რომ გვაქვს 21 საუკუნეში და ქრისტიანებს რომ შეგვიძლია წავიკითხოთ, დიდი პასუხისმგებლობაც ახლავს. იმით როდესაც ბევრი მიეცემა, ბევრიც მოითხოვება და ემანდ ის რისხვა, რომელიც აქ წერია, ჩვენზე არ გამოვიდეს, თუ ჩვენ ამას უგულვებელყოფთ, არად დავუდევთ და თუ ბელშეც არის, ის მსგავსი ადამიანები გავხდებით. ესე იგი, მე-20 მუხში გვაქვს ახსნა მოცემული: ვერძი რომი ხილე ორი რქით, მიდიელთა და სპარსთა მეფენი არიან. და მაშინ ნათელი ხდება, ადრეც ვახსენეთ, რატომ არის ერთი რქა უფრო გრძელი. ეხლა შევაჯეროთ ეს დანიელის მეორე თავში მოცემულ სიტყვებთან. მეორე თავში ჩვენ გვაქვს დიდი ქანდაკება, რომელიც წარმართმა მეფემ ნაბუქოდონოსორმა სიზმარში იხილა და შეგახსენებთ, რომ მიდო სპარსეთი განასახიერებს ამ ქანდაკების მკერცსა და მკლავებს, რომელიც არის ვერცხლის. ესე იგი, დათვის მსგავსი მხეცი, რომელიც ერთ მხარეს არის გადახრილი,
აქ უარეს ნიშნება იმაზე, რომ არათანაბრად ნაწირდება ძალები მიდიელებსა და სპარსელებს შორის. შემდეგ აქ რომ არის ორი გაყოფილება კლავები ვერცხლისა, აქ უკვე ჩვენ გვაქვს ვერძი და ამას თვითონ ანგელოზი გვიხსნის. ვერძი რომ იხილე, მიდიელთა და სპარსთა მეფენი არიან და ისევ შეგახსენებთ, ეს რო იწერებოდა და ხილვას რო ხედავდა, ხედავდა დანიელი, მინდა სპარსეთის იმპერია ჯერ არ იყო ჩამოყალიბებული. ეს ხდებოდა ჯერ კიდევ ოქროს თავის ქრონოლოგიურ პერიოდში. მაგრამ და შემდეგ ავაზის მსგავსი მხეცი რომ იხილა დანიელმა ზურგზე ოთხი ფრთით, რომელიც შეესაბამება საბერძნეთის ისტორიას და რომელიც აი ამ ქანდაკებაში განაბქონდა, რომ იხილა მოიაზრება როგორც მუცელი და თეძოები სპილენძისა. ეს არის საბერძნეთის იმპერია და რომ წერია აქ დავინახე, რომ ირქინებოდა ვერძი დასავლეთით, ჩრდილოეთით და სამხრეთითო. ისე იგი, როგორც ავთქვით, ვერძი არის მიდოსპარსეთი, დასავლეთით მან დაიპყრო სირია, მცირე აზია, ბაბილონი, ჩრდილოეთით ვერძმა დაიპყრო სასომხეთი, კასპიის ზღვის მიმდებარე ტერიტორია, ხოლო სამხრეთით ეგვიპტე და ეთიოპია. და უკვე 21-22 მუხლებში მეორდება ის, რაზეც ადრე იყო ლაპარაკი, რომ ოთხი ამობა ერთი დიდი რქის ნაცვლად, ოთხი სამეფო აღდგება ამ ხალხებიდან, მაგრამ მათ მისი ანუ დიდი რქის მსგავსი ძალა არ ექნებათო. ესე იგი, ფაქტობრივად რა გვაქვს ისეთ მოცემული ამ თავში არის ერთი და იგივე ამბის ორჯერ გამეორება და განა ორჯერ რო იქნება ღმერთის მიერ ჩვენთვის ნათქვამი უფრო ყურადღება მისაქცევი არ არის და თან როგორ ერთხელ ხილვა მეორეჯერ ახსნა. ეხლა ჩვენც არ გვაწყენს თუ რამოდენიმე ფრაზა შეიძლება ორჯერ გავიმეოროთ ამ თავზე საუბრისას, იმიტომ რომ აქ კონკრეტული მუხლები ერთმანეთს ეხმიანება ისევ ამ თავში მოცემული. ეხლა 23 მუხში წერია: თავხედი და მზაკვრობაში გამოცდილი მეფე აღდგებაო. ინგლისურში ეწერა, რომ ინტრიგების ოსტატი იქნებაო და სწორედ ესე მოხდება. ეს საზიზღრე ანტიოქე მეოთხე ეპიფანე ვინ იყო და მოკლე ცნობები მინდა მოგიყვეთ, იმიტომ რომ ჩვენთვის ხომ ისტორიული სიუჟეტიც საინტერესოა. აი წარმოიდგინეთ, რომ იყო ესეთი პიროვნება: ანტიოქე დიდი. ეს იყო რიცხობრივად მესამე, ანტიოქე მესამე. მან ბრძოლა წააგო ახალჩამოყალიბებულ რომის რესპუბლიკასთან და დაიდო ხელშეკრულება აპამეაში 1898 წელს ჩვენს წელთაღრიცხვამდე. ხელშეკრულების თანახმად ანტიოქი მესამეს, ანტიოქე დიდს, მძევალი უნდა დაეტოვებინა რომში, რომ შემდეგ არ ამხედრებოდა რომის იმპერიას, რომის მართველობას და მან დაუტოვა თავისი შვილი დემეტროს პირველი, იგივე დემეტროს სოტერი რომს დაუტოვა. მანამდე დატოვებული იყო ეს მითრიდატე ძევლად, მაგრამ მას შემდეგ რაც ანტიოქე მესამეს გარდაიცვალა და გამეფთა სელევკე მეოთხე ფილოპატორი, ეს იყო ამბოროტი ანტიოქე მეოთხეს ძმა, უფროსი ძმა, მოხდა ჩანაცვლება. თუ ანტიოქე ეს მითრიდატე იყო მძევლად რომში დატოვებული, მას ჩაენაცვლა დემეტროს პირველი სოტერი. ახლა რა დაგიყვებით ამ მომენტებს? აქ ჩვენ უნდა უკვე გავშიფროთ და მოვიაზროთ ის, რაც იგულისხმება ამ ფრაზებში, რომ ხელთი პყრობს წარმატებასო, 25 მუხლის დასაწყისში წერია, მზაკრული ცბიერებით. შემდეგ აღზევდება საკუთარ გულში, მრავალს გაანადგურებს და ამას ყველაფერს გააკეთებს თავისი ასეთი ცბიერებით, რომელშიც იქნება ძალიან დახელოვნებული. და ეს ცბიერებაში გამოიხატებოდა, იცით? საკუთარი ძმიშვილი არ დაინდო. ჯერ თავისი თავი გაიმეფა ჩვილ ბავშვთან ერთად, რომელიც იყო მისი ძმის მემკვიდრე და მეფო, ესე იგი თავი განაცხადა, რომ მე მასთან ერთად ვიმეფებო. ამ დროს ეს იყო ყოველად უკანონო რამ, იმიტომ რომ პირველობა ეკუთვნოდა უფროსი ძმის, სელევკე მეოთხის ძეს, დემეტრეუს პირველს. ეს არის ისტორიული ცნობები ჩვენთვის მოწოდებული. ეს გაბნეული არის ინტერნეტში, შეგვიძლიათ მოიძიოთ და ნახოთ. და აქ მთავარი ჩვენთვის რაც არის დასამახსოვრებელი, ის არის, რომ აი ეს ბოროტი ანტიოქე მეოთხე ეპიფანე, ადრე მას სახელად ერქვა მითრიდატე, იყო ერთ-ერთი რაღაც მეორე ხარისხოვანი პიროვნება. ესე იგი, ის იყო მცირე. ერთ-ერთი უფროსი შვილიც არ იყო, რომის მემკვიდრე გამხდარიყო. ის უბრალოდ მძევლად ყავდათ რომაელებს დატოვებულები და მერე ჩანაცვლება რომ მოხდა ძმის შვილით. მან იხელთა დრო, როდესაც უზურპატორი ელიოდოროსი, ესეთი პიროვნება იყო, 175 წელს ჩვენ წელთაღრიცხვამდე, დაეპატრონება სირიის სამეფოს, იმიტომ რომ ის შეთქმულებას მოუწყობს სელევკე მეოთხეს. შემდეგ ჰელიოდორს მოაშტობს ეს
ანტიოქე მეოთხე, რომელსაც მანამდე მითრიდატე ერქვა და იტყვის, რომ აი ახლა მე ჩემ ძმისშვილთან ერთად ვიმეფებოდა. 5 წელი იქნება ფორმალურად ამ ბავშვთან ერთად თანამეფობაში ანტიოქე მეოთხე და თავისი ბრძანებით ეს ძმისშვილი, ფაქტობრივად მისი მეტოქე, ისიც მისი სეხნია იყო ანტიოქე, რომელიც იყო სელევკე მეოთხე ფილოპატორის ძე, ის იქნება მის მიერ მოკლული. ესე იგი, საკუთარი ოჯახის წევრები მან არ დაინდო, ოღონდ კი დაპატრონებოდა ტახტს და გამეფებულიყო. აღზარდა საკუთარ გულში და მრავალიც გაანადგურა, ოწერია 25 მუხლში. ახლა მივაქციოთ ყურადღება კიდევ ისტორიულ ფაქტს. 25 მუხლის ბოლოს წერია დაემხობა და შეიმუსრება, საუბარი არ ანტიოქე მეოთხეზე, რომელიც არის წინასახე ანტიქრისტესი. ოღონდ არა ხელით. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და გასაღები ფრაზა. ანტიოქე ეპიფანე მეოთხე, ბავშვობაში რო მითრიდატე ერქვა, ომში არ მოუკლავთ და არც მოხუცებულობით ბუნებრივი სიკვდილით გარდაიცვალა. ანტიოქე მეოთხე ჭკუიდან შეიშალა და სიგიჟით გამოწვეული გართულებით გარდაიცვალა სპარსეთში ერთ-ერთი ლაშქრობის დროს 164 წელს ჩვენს წელთაღრიცხვამდე. მან, როდესაც ტახტს წაეპოტინა, კი დაერქვა სახელი ეპიფანე, რომელიც ნიშნავს ღმერთი გამოვლენილი. ესე იგი, მან თავისთავი გაიღმერთა. თეოს ეპიფანე უწოდა თავისთავს. ანტიოქე ეპიფანე, ღმერთი გამოვლენილი, ესე ითარგმნება. მას ებრაელები, გამწარებულები რომ იყვნენ და მის მიერ დევნილები, ეპიფანეს კი არ ეძახდნენ, ეპიმანეს ეძახდნენ. ეს არის სიტყვების თამაში, იმიტომ რომ ეპიმანე ითარგმნება როგორც შლეგი და შეშლილი. აი ეს ამბები უფრო დაწვრილებით ჩვენთვის მოწოდებული არის არაკანონიკურ ციკში. კერძოდ კი დაგიზუსტებთ, ვისაც ხელი მიგიწვდებათ არაკანონიკურ მაკაბელთა წიგნამდე, მოიძიეთ მეორე მაკაბელთა წიგნის 19 თავი. აი ეს დაწვრილებით წერია, როგორ აღესრულება ანტიოქე მეოთხე, იგივე ეპიფანე, ბავშვობაში რომ მითრიდატე ერქვა, როგორ სამართლოდ მოკვდება და როგორ დაიღუპება, არა მოხუცებულობით, არა ომში, არამედ სიგიჟითა და სიშლეგით. ფიქრობ, ცოტახანს კიდე მომითმეთ და ამ ადგილებს ამოკრეფილი რომ აქ უცებ წავიკითხავ და მოისმინეთ. ესე იგი, მეორე მაკაბელთა თავი 19, წავიკითხავ 4 მუხლიდან. ესე იგი, რა ხდება? დამარცხდა ერთ-ერთ ბრძოლაში ანტიოქე მეოთხე. ეს არის ბრძოლა გამართული სპარსეთთან. ერთ-ერთი ბრძოლა, ერთ-ერთი რიგითი ბრძოლა მანამდე მან დაიპყრო. და ის იმდენად გამწარებულია, რომ განრისხებულმა გადაწყვიტა იუდაველებზე ეყარა თავის მდევნელთა ჯავრი. ამიტომ უბრძანა მეტლეს, მთელი გზა შეუჩერებლებ ეჭენებინათ ცხენები, მაგრამ ზეციური მსჯავრი უკან დაედევნებოდა მას, რადგან ქედამაღლურად დაიქადნა ანტიოქე ეპიფანემ ერთი ჩამახწევინა და იერუსალიმს იუდაველთა სასაფლაოდ ვაქცევო. აი მეკცეთ ყვეთება, წარმართი მეფე ბოროტი ანტიოქე იქადნის მეოთხე მუხში წერია მაკაბელთა, მეორე მაკაბელთა 19 თავი, იერუსალიმს ამ წმინდა ქალაქს გადავაქცევ იუდაველთა სასაფლაოდ და რა მოხდება. მაგრამ ყოვლის მწვეტელმა უფალმა, ღმერთმა ისრაელისა, დასცა ანტიოქე უკურნებელი და უხილავი დარტყმით. დაასრულა რა მან ამ ფრაზის თქმა, ანტიოქოსმა სიტყვა, უეცრად მუცლის აუტანელმა გურემამ შეიპყრო იგი და შინაგაში საშნელმა ტკივილმა დაუარა და სავსებით სამართლიანადაც აკითავად მრავალი და წარმოუდგენელი ტკივილები სტანჯავდა სხვათა შინაგანს. მაგრამ ოდნავადაც არ დაიცხრა მან თავისი სიამაღე, პირიქით კიდევ უფრო ისებოდა ქედმაღლობით, რისხვის ცეცხლს აფრქვევდა იუდაველებზე და განკარგულებას იცნაოდა სულა დაეჩქარებინათ. ეს იყო ანტიოქე ეპიფანეს სიგიჟე. ეს სიგიჟე მას მხოლოდ იმ დღეს კი არ ახასიათებდა, შემდეგ წავიკითხავ მას რა შემთხვევა, არა მთელი ცხოვრების მანძილზე ისტორიულად ცნობილი იყო როგორც სხვადასხვა კაპრიზების და ახირებების მქონე პიროვნება, რომელსაც რაღაცა მოეწადინებოდა, ბოროტული ახირება ექნებოდა და დაბა სოფელს ან ადამიანებს ამოშლებდა. შემდეგ გადაეკიდა ებრაელებს და ძალიან დიდი ბოროტება ჩაიდინა ისრაელებთან დაპირისპირებისას. ეხლა რა მოხდება? ამ განკარგულებას იძლეოდა და მეტლეს ეუბნებოდა სულა კიდე დაეჩქარებინათ. ამას ის მოჰყვა, რომ გაქანებული ეტლიდან გადმოვარდა ანტიოქესი, თანაც ისე მძიმედ, რომ მთელი ტანი დაელეწა მას. ეს იყო მისი სიგიჟე და სიშლეგე. ვინც სულ ახლახან ზიადამიანური კადნიერებით ზღვის ტალღებზე გამგებლობას განიზრახავდა და ფიქრობდა სასწორზე აეწონა მთის მწვერვალები, ძირს იყო გართხმული და საკაცეზე გაშოტილი იყო. ცხადლი უდასტურებდა ყოველას ღვთის ძლევა მოსილებას, წერია მეორე მუხლში. ასევე ამ დროს ისე მოხდა, რომ როდესაც ის ადგილიდან გადმოვარდა, ეს არის სპარსეთის ერთ-ერთი მიყრუებული ადგილი, ის წარმოიდგინეთ სულ ახახეთ, რომ ეტლით მოექანება და ისე მოხდა, რომ სადაც გადმოვარდა, იქ იყო სანაგვის ადგილი და იქ
მატლები ფუტფუტებდნენ და ეს რომ მიწაზე გაეხო ხილა თავისი სიშლეგითა და სიგიჟით, ასე თქვა, ეტლის კატასტროფა მოუწია თანამედროვე ავტოკატასტროფას, ვიტყვიან ხოლმე. და ამ კატასტროფით მან ტკივილები და ესე იგი დაზიანება სხეულის რომ მიიღო, აი ეს სიბინძურე და ნაგავი და მატლები და ბაქტერიები ყველაფერი გადავიდა მის სხეულზე და ზეზეურად დაიწყო მან თავისი სხეულის ლპობა ხორცისა. და ეს წერია, რომ ჯერ კიდევ ცოცხალს და ტკივილისაგან გაწამებულს ზეზეურად სცვიოდა ხორცი, ხოლო მისი მყრალი სუნით მთელი ბანაკი იყო შეწუხებული. იმ კაცს, ვინც ცოტა ხნის წინ ოცნებობდა ციურ ვარსკვლავებს მისწვდომოდაო, აუტანელი მყრალი სუნის გამო საკაცითაც, მოპატიეთ, საკაცითაც ვეღარ ატარებდნენო. აი ეს არის დაწვრილებით ჩვენთვის მოცემული ანტიოქე ეპიფანეს დასასრული, როგორ დაამთავრეს ის სიშლეგეს და სიგიჟეს ღმერთის ჩარებით. ღმერთმა დაუშვა ეს და ის უცაბედად გარდაიცვალა. ეხლა ეს არის ჩვენთვის მოწოდებული მაკაბელთა წიგში. მაკაბელთა წიგნი არის არაკანონიკური და ვერ ვიტყვით 100%-ით, რომ ზუსტად ისე მოხდა, რაც აქ წერია. იმიტომ რომ სხვა გადმოცემებით, ცოტა სხვა მითი არის ჩვენთვის მოწოდებული, თითქოს ის, როდესაც გაექცა სპარსელებს, ხან ერთ ქალაქში შედიოდა თავის შეფერებავნა, ხან მეორეში და იქ ადგილობრივ ხალხი მას უჯანყდებოდა, იმიტომ რომ ყველას ანტიოქე ეზისხებოდა, ეჯავრებოდა და დამცინავად მას ეუბნებოდნენ, აა ეხლა გახდი შენ ტოლვილიო, ესე იგი რეფიუჯი, ტოლვილი გახდნენ. იმანეს დამცირება ვერ აიტანაო, წელია ერთად ისტორიულ გადმოცემაში და გადაწყვიტა თავი მოეკლა და ზღვაში დაიხჩო თავის თავი. ეს არის მეორე ვერსია მისი გარდაცვალებისა. ნუ ამას არ აქვს დიდი მნიშვნელობა რა ფორმით გარდაიცვალა, ეს ზუსტად ღმერთმა იცის. ჩვენ კი იმას ვიჯერებთ, რომ ეს მოხდა ზებუნებრივად, არა ომში, არა მოხუცებლობით, არამედ უშუალოდ ღმერთის ჩარევით და ის, ვისაც თავის გაღმერთება უნდა და გახდა დაცემული და აქედან არის ის ჩვენთვის მოწოდებული როგორც წინასახე ანტიქრისტესი, რომელიც აღზევებას მოინდომებს, მაგრამ დაეცემა. ხო, მივედექით ბოლო მუხლებს ამ თავისა. 26-ე მუხლში წერია: ხილვა მწუხარებისა და ცისკრებისა, რაც ითქვა, ჭეშმარიტია და დაიმარხე ეს ხილვა შენს გულში, ეუბნება გაბრიელ თავრანგელოზი დანიელს, ვინაიდან შორეულ დღეებს ეხება იგი. აქრო წერია, რომ დაიმარხე ეს ხილვა შენს გულშიო, არანაირად არ იგულისხმება, რომ ეხლა ეს დაკეტე და საიდუმლოდ შეინახე. არა, აქ ლაპარაკი იმაზე, რომ დაასრულე და შეინახე, რათა სხვებს გადასცე. ესე იგი გაუფრთხდი ამას, რაც შენთვის იქნა მოწოდებულიო. ხო, მივაქციოთ ყურადღება იმას, რაც ამავე თავში იყო მე-14 მუხლში დაწერილი და ეს 26 და 34 მუხლები ერთად უნდა განვიხილოთ. მე-14 მუხლში ეწერა ამავე თავში: 2300 მწუხრი და ცისკარი გადავილის და მაშინ აღორძინდება წმინდა ადგილიო. ეხლა ჩაუფიქრდეთ, რა შეიძლება იგულისხმებოდეს 2300 დღეში. ესე იგი თუ პირდაპირ ვიფიქრეთ, რომ ეს არის 2300 კალენდარული დღე, ეს არის დაახლოებით 6 წელი და 3 თვე ნახევარი. უფრო ზუსტად 3 თვე და 16 დღე. თუ გავითვალისწინებთ, რომ ამ 6 წლიდან 2 იყო ნაკიანი წელიწადი და კიდე ის 3 თვე, აქედან 2 იყო 21 დღიანი. Ну, ამას დიდი მნიშვნელობა აქვს. მოდი ახლა პირობითა თქვათ, დაახლოებით 6 წლიანი პერიოდი. თუ ვიგულისხმებთ, რომ 2300 წუხრი და ცისკარი არის 2300 კალენდარული დღე, 6 წელი დაახლოებით. მაგრამ ზოგი ამბობს, არსებობს მეორე ვერსია, რომ აქ 2300 კალენდარული დღე კი არ მოიაზრება, არამედ რადგან 2300 მოსდევს წუხრი და ცისკარი, ესე იგი საღამოხანი და გამთენიისას ცისკარი, როდესაც ხდებოდა მსხვერპლის შეწირვა, შეიძლება იგულისხმებოდეს 2300 ღვთისმსახურების პერიოდი, ანუ ნახევარი 1150 კალენდარული დღე. და მე-14 მუხლში საუბარი იყო, რომ როდესაც ეს დროის პერიოდი 2300 წუხრი და ცისკარი გადაილის, მაშინ აღორძინდება წმინდა ადგილიო. ეხლა ისტორიულად ჩანაწერებში საოცარი რამ ხდება, რომ არ ვიცით როდის იწყება ეს 2300-იანი ჟამთა პერიოდი, მაგრამ ვიცით ეს როდის მთავრდება. იმიტომ რომ წერია, რომ აღორძინდება წმინდა ადგილი, ეს არის ზუსტად ისტორიულად ჩვენთვის ცნობილი ფაქტი, რომ ეს არის მაკაბელთა აჯანყების შედეგად იუდა მაკაბელმა იხსნა თავისი დროებით, რაღაც პერიოდით, წრის უღელისაგან და 165 წელს ჩვენ წელთა რიცხვამდე დეკემბრის თვეში მან მოახდინა ტაძრის გასუფთავება. ესე იგი სიბინძურე ყველაფერი იქიდან გაიტანეს და თავიდან გაწმინდეს და
ისე იგი ღმერთს თაყვანისცემს იმ ადგილას. ისე იგი გაწმინდავების თარიღი დასასრული ამ 2300-იანი პერიოდისა, ჩვენთვის ცნობილია 65 წლის დეკემბერი, მაგრამ როდის იწყება? ეხლა სულიწმინდა ისეთი საოცარი რამით გზით გვაწვის ამას, რომ ერთი მეორეს არ ეწინააღმდეგება. იმიტომ რომ თქვენ წარმოიდგინეთ, ორივე ვერსია შესაძლებელია მომხდარიყო და ორივე სწორი იყოს. ეხლა რატომ? ისე იგი რომ გადმოვითვალოთ 165 წლის დეკემბრიდან, აი ეს 2300 დღე, რომელიც არის 6 წელი 3 თვე და კიდე 16 დღე, ჩვენ გვიწევს ჩვენ წელთაღრიცხვამდე 171 წელი. ზუსტად ამ წელს რომელ დღეს რა მოხდა არ ვიცით, მაგრამ იმ პერიოდში ეს კი არის ცნობილი, რომ ანტიოქე ეპიფანემ ღვთისმოსავი, ღმერთისმოსიყვარულე მდომთავარი გადააყენა და მის ადგილას იასონი დააყენა, რომელიც არ იყო ლევიტელთა ხაზიდან, ის იყო ანგარებიანი პიროვნება, მას აჩემებული ჰქონდა, რომ უნდა გამხდარიყო მდომთავარი და ყველანაირ ხერხებს მიმართა და ანტიოქე ეპიფანემ ეს ბოროტი იასონი დანიშნა მდომთავრად. და ეს ცნობილია მოხდა 171 წელს. მაგრამ რომელ დღეს ზუსტად და რომელ თვეში ისტორიამ არ შემოგვინახა, მაგრამ თუ უკვირიდან გადმოვთვით იმ თარიღიდან, როდესაც იუდა მაკაბელმა ტაძარი გაწმინდა, შეიძლება უკვე ვიცოდეთ და მივხვდეთ თუ რა დროს მოხდა ეს. ეხლა ავიღოთ მეორე ვარიანტი, რომ თუ მწუხრი და ცისკარი, ესე იგი მსხვერპლშეცივა მოიაზრება და არის არა 2300 დღე, არამედ 1150 დღე და გადმოვთვლით უკან 65 წლის დეკემბრიდან უკან გადმოვთვლით, მაშინ გამოგვდის ეს 168 წლის ქისლევისთვის 25 რიცხვი. ეს არის დაახლოებით დეკემბრის 14 ჩვენ წელთაღრიცხვამდე 168 წელს. და ახლა რა მოხდა მაგ დღეს? ისე ზუსტად თარიღი ისტორიულად არ არის ცნობილი, მაგრამ წელი დაფიქსირებულია, რომ თურმე ამ წელს 168 წელს იყო ზენიტში ასული ანტიოქე ეპიფანეს დევნა და ებრაელების შევიწროება და ამოშლეტა. აი სწორედ ამ წელს მოხდა, როდესაც მან რამოდენიმე წლით ადრე იასონის დროს რო დაიწყო ნელ-ნელა უკვე შევიწროება და გაპარტახება, 168 წელს იერუსალიმის ტაძარში წამომართეს ზევსის სათაყვანებლად კერპი, ააშენეს იქ წარმართული სამსხვერპლო და ღორი შესწირეს. აი ნახეთ, გაუცდებით როგორი სიზუსტით არის, რომ ღორი შეწირვა სამსხვერპლოზე არის 1150 დღით ადრე, აი ამ წელზე უწევს, ხოლო იასონის გაპარპაშება ანტიოქე ეპიფანის დანიშვით მოხდა კალენდარულად 2300 დღით ადრე. აი ეს დეტალებიც იმასე ჩაგვაფიქრებს და დაგვარწმუნებს, რომ ღმერთს არაფერი არ შეიძლება. დღეებამდე და საათებამდე მოგვასწრის ზუსტად თუ ეს ამისთვის საჭიროა, მაგრამ ჩვენ ამას რო წავიკითხავთ და ისტორიულად ფაქტებს მოვიმარჯვებთ, რომელიც ჩვენთვის უკვე მოცემულია, გაგვიხარდება, რომ მართლაც ღმერთის სიტყვა ხდება ზედმიწევნი და თან კიდე ნახეთ ორ შრედაც კი. ეხლა აუცილებლად ეს ადგილი განხილული უნდა იყოს გამოცხადების წიგნის ადგილებთან შეპირისპირებით, იმიტომ რომ გამოცხადების წიგში არა გვაქვს ჩვენ მართალია 2300 დღე, მადლობა ღმერთს, რომ იქ უფრო ნაკლები დროის პერიოდი არის. გამოცხადების მეთორმეტე თავის მეექვსე მუხში საუბარი არის 1260 დღეზე. რა თქმა უნდა 1260 უფრო ნაკლებია ვიდრე 2300, რომელიც ფიგურირებს დანიელის მერვე თავში. შემდეგ ჩვენ რომ არა შეგვეშალოს, არ დავიბნეთ, სამი სხვადასხვა ფორმით არის მოწოდებული ეს 1260 დღე, მითითებული გამოცხადების მეთორმეტე თავის მეექვსე მუხში. გამოცხადების მე-11 თავის მეორე მუხში წერია 52, ნაპოტეთ 42 თვე, რომელიც არის ზუსტად 1260 დღე და რომელიც არის ზუსტად 3 წელიწად ნახევარი. 3 წელიწად ნახევარი, ესე იგი დრო, ორი დრო და ნახევარი ასევე ფიგურირებს დანიელის წინა თავში. ჩვენ ამას უკვე გავეცანით მე-7 თავის 25 მუხში, სადაც წინასწარმეტყველება არის მე-4 იმპერიიდან, ამაზე არის საზიზღარი ხეციდან გამოსული პატრიარქა, რომ არ იყო იქ ნახსენები. ესე იგი 3 წელიწად ნახევარი, სადაც არის დაზუსტებით 1260 დღე, კიდევ დაზუსტებით 42 თვე, რომ გათელავენ წმინდა ქალაქსო იერუსალიმსო გამოცხადების წიგში შეწერია. ესე იგი ეს ყველაფერი მიუთითებს ესკატოლოგიურ პერიოდზე და მადლობა ღმერთს, რომ ზუსტად ამდენია და არა მეტი. და ეს ზომაწონა მხოლოდ ღმერთმა იცის. აფთიაქისა სწორი არ არის ისეთ სწორი და ზუსტი, როგორც ღმერთის მიერ კალიბრირებული და ზუსტად მოწოდებული ჩვენთვის. ეხლა ამასთან ერთად უნდა გაგვახსენდეს მათეს სახარებაში თვითონ იესო ქრისტე როგორ უგნება 24 თავში ასეთ რამეს.
მიკი ბლომად მოხლებმა გამოწერილი, მაგრამ რო არ დაგხალოთ, ერთ მოკლე ადგილს მიგითითებთ. 22 მუხში წერია, მათე 24 თავი. ის დღეები, რომ არ შემოკლებულიყო, ვერაცოცხალი ვერ გადარჩებოდა, მაგრამ რჩეულთა გულისთვის შემოკლდება ის დღეები. მაშინ თუ ვინმე გეტყვით, აჰა, აქ არის ქრისტიან, იქ არის ქრისტე, არ ერწმუნოთ, რადგან აღდგებიან ცრუ ქრისტენი და ცრუ წინასწარმეტყველნი და მოახდენენ დიდ სასწაულებს და ნიშნებს, რათა რჩეულმიც კი შეოცინონ, თუ კი შეძლებენ. ნახეთ, ესეც რატომ არის დაყოლებული იესოს მიერ, თუ კი შეძლებენ. საქმე იმაში, რომ თუ ღვთის რჩეული ხარ, თუ ღმერთი მართლა გულით გიყვარს და რწმენით ახარ აღჭურველი, გამორიცხულია შენ შეგაცდინონ. მაგრამ რადგან ჩვენ მაინც ყიფე ადამიანები ვართ, ამ სხეულს ვატარებთ, რომელიცაც კავშირი აქვს დადებული ცოდვასთან, დაცემული სხეული გვაქვს თან და ვექვემდებარებით ცდუნებას, ასე თუ ისე, ღმერთი მაინც გვეხმარება და დრო დაგვითქვა და გვითხრა: გაუძელით, მოითმინეთ, თქვენი შეჭორება რაღაცა მოკლე პერიოდით არის და ის დასრულდებაო. ეხლა ჩვენ ქრისტიანებს, რომელსაც უკვე ამ პერიოდში გვწამს იესოსი, ამისი არ უნდა გვეშინოდეს, იმით რომ ჩვენ კი არ ველოდებით დიადიურის ხანს, არამედ ჩვენ აწაცებას მოველით, რომელიც ყველანაირი ნიშნის გარეშე მოხდება ნებისმიერ დროს. ამიტომ ჭეშმარიტად ქრისტიანი ყოველთვის მცდარი. პავლე მოციქული აი იმ პერიოდში თავის ცხოვრებაში ელოდებოდა ჯერ კიდევ აწაცებას, იმით რომ აწაცებას წინ არაფერი ხელშეწახები არ უსწრებს, ნებისმიერ დროს შეიძლება მოხდეს. ჩვენ შეიძლება გავაანალიზოთ, ვიფიქროთ, შევაჯეროთ, რომ აი ალბათ ნიშნები ხომ არ არის, მაგრამ ნებისმიერ დროს შეიძლება მოხდეს ატაცება და მადლობა ღმერთს ამისთვის. აი ეს გამამხნევებელი ადგილები ჩაწერილია იმათვის, ვინც დიადიურის პერიოდში შევლენ, შეიძლება ნომინალურად მორწმუნეები ჰქვიათ, მაგრამ ჯერ კიდევ არ მიუღიათ იესო ქრისტე, უკვე დიადიურის ხანის პერიოდში რო შევლენ და რო დაიწყება ევანგელიზაცია და ღმერთი თვითონ რო გამოაგზავნის 12 000 ქადაგებელს თითოტომიდან, რომ დაიწყება მასიური ევანგელიზაცია და ანგელოზიც კი განაცხადებს ღვთის დიდებას ციდან და უკვე ვერავინ ვერ გაიმართლებს თავს, რომ ვერ გავიგეთ იესოს შესახებ. აი დიადიურის პერიოდში ვინც კი იქნებიან დატანჯულები, იმათთვის არის ეს ჩაწერილი, რომ ნუგეშინიათ, ანტიქრისტეს გაპარპაშება არის მხოლოდ 7-წლიანი პერიოდის ბოლო 3 წელიწად ნახევარი, რომელიც არის 42 თვე, რომელიც არის 1260 დღე, და ვინც ამას ფიზიკურად გაუძლებს, შევა 1000-წლეულ ცათასასუფეველში, რომელიც დედამიწაზე დამყარდება, ხოლო ვისაც ანტიქრისტე თავს მოჰკვეთს, იმას ის უნდა გაუხარდეს, რომ მაშინვე იქნება დაწინაურებული და მაშინვე იესოსთან ავა და ის უკვე 1000-წლეულ პერიოდში განდიდებული სხეულით მობრუნდება იესოსთან ერთად. ესე იგი, აი ეს ადგილები ძალიან მნიშვნელოვანია და ისევ გავიმეორებ იმ ადგილს, რომელიც წერია 26 მუხში: ხილვა მწუხარებისა და ცისკრებისა, რაც ითქვა, ჭეშმარიტია და დაიმარხე ეს ხილვა შენს გულში, დანიელ, ეუბნება გაბრიელი. ვინაიდან შორეულ დღეებს შეეხება იგიო. შორეული იყო დანიელისთვის, ანტიოქეზე მიანიშნებდა ეს 2300 მწუხრიცა და ცისკარი, მაგრამ თვითონ ანტიოქე იყო წინასახე ბოროტი, აი ანტიქრისტესი, რომელიც მერე მოვიდოდა და რომლის წინასახეც ასევე იყო დიდირქა, რომელიც ამ თავში იყო ალექსანდრე მოკედონელი თავისი ძლევამოსილებით, სამხედრო დაპყრობითა და ამ ძალით. ეხლა ჩემ საუბარს დავამთავრებდი ასეთი რამით, რომელიც ამოგრეფილი მაქვს. ახლა რო გადავხედე ჩანაწერებს, ხვდები რაც გამოვტოვე და რაც ბოლოს ვიტყვი მაინც მოკლედ. რა საშინელ დევნას გააჩაღებს ანტიოქე? და აქ ჩამოთვლილია 80,000 ებრაელს მოაკვდინებს, მოკლავს, 40,000 მონად გაყიდის, შემდეგ ტაძარს გაძარცვავს და იქ კერპებს წამოჭიმავს, შემდეგ ღორს რო შეწირავენ სამსხვერპლოზე, ღორის ხეულიდან გამოსულ ბინძურ სითხეებს განზრახ მისი ბრძანებით მთელი ტაძრის ტერიტორიზე მიმოაქცევენ, აი ამითი შერყვნიან და შებილწავენ ტაძარს. შემდეგ ეს უკვე გაკვირთ ვახსენე, რომ ამოიჩეს ღვთის მოსიყვარულე მღვდლებს, მღვდამსახურებს იმ პერიოდში, ვინც იქნება ანტიოქეს დროს, რომლებიც უარს იტყვიან ზევსის მსხვერპლზე შეწირვისთვის და თაყვანისცემისთვის კერპისა, და ძალით შემოჭილებს პირში ჩათხრიან ღორის ხორცს და ამითი დაახრჩობენ ბერს და მასობრივად გამოაცხადებს, რომ ეს არის ზევსის თაყვანისცემის ადგილი. ტაძრის მახლობლად მინდორზე, გაშლილ მინდორზე, ის ოლიმპიურ თამაშობებს გამართვას ბრძანებს და ამაზრზენი ებრაელებისთვის იყო, რომ ამ ოლიმპიურ თამაშობებში ყველას ნაბძანები ჰქონდა და ესეთი წესჩვეულება იყო ბერძნებისა, რომ მათ შიშვლებს უნდა
ევარჯიშა და შულებს უნდა წარემართათ შეჯიბრებები. ერთადერთი რისი უფლებაც მათ ჰქონდათ და რის შეეძლოთ მათ თავიანთი სხეული შემოსათ, ეს იყო ქონი, რომ წაესვა თავიანთ კანზე და გაპრიალებული ბრძვინავები ყოფილიყვნენ. ესეთ როგორი ამაზრზენი იყო და ებრაელებს აიძულებდა, რომ თქვენც ასე მოიკეცითო. ჯერ პროპაგანდას გააკეთებს, ეს იგი რეკლამას გაუწევს, მიიზიდავ ზოგიერთ ახალგაზრდას, ბევრი შეცდებიან ამაში. მერე რა მოხდება, იცით? თითოეულები, ვინც თავიდან გადასცდებიან ჭეშმარიტების გზას და მონაწილეობას მიიღებენ ამ შეჯიბრებებში, ოლიმპიადებს რომ ისინი ეძახდნენ, რომ გაშიშვლებიან, დაცინვას დაუწყებენ, რომ აა, თქვენ წინა დაცვეთილი გაქვთ, იმიტომ ხო დაინახავენ და მერე აქედან მოყოლებული ეს ნელ-ნელა მოხდება. დაიწყებენ იმ კანონის გავრცელებას, რომ არა, არ დაიცვითო წინა, რატომ უნდა განსხვავდებოდეს სხვებისგან. აი, როგორ პარალელი არის ლიბერალისტთა, რომელიც ჯერ ნელ-ნელა შემოგაპარებს თავის ბრჭყვიალა გაპრიალებულ რაღაც სანახაობებს და მერე გადადის ძალდატანებაზე, რომ იცი რა, ღვთის წესი არ შეადგინო, არ აღასრულო, აბრაამს რომ ეცა წინა არ დაიცვითო და მერე უფრო გაამკაცრებს ამ კანონს და ანტიოქე ეპიფანე გასცემს ასეთ ბრძანებას, ამას აღასრულებენ, ეს მაკაბელთა წერილში ჩაწერია, რომ ვისაც კი იპოვინდნენ პატარა ბავშვს წინა დაცვეთილს, მოუკლავდნენ დედა შვილს და დამხრჩალ შულს კისერზე ჩამოკიდებდნენ დედას, წარმოიდგინეთ რა საშნელი ტანჯვაა და წამება. მერე ამ ქალს ჩამოკიდებული მკვდარი ბავშვით წინადაცვეთილი თუ აღმოჩნდებოდა, მთელ ქალაქში მოატარებდნენ და მერე მოაკვდნენ დედას. ეს იყო სამაგალითო დასჯა და ბრძოლა გამაცხადებული ანტიოქე ეპიფანეს მიერ ებრაელების ამოსაძიკვეთ. ესე იგი, როგორი ეშმაკის და სატანის სულით იყო ის შეპყრობილი, რომ გადაემტერა ებრაელებს და ასეც აზღარ დასასრულთაც იპოვის ჯერ დედამიწაზე, რომ ესე საძაგლად მოკვდება და შემდეგ მარადისობაშიც ეჭვია შეგვეპაროს, რომ ანტიოქე ეპიფანე იქ იქნება გადასროლი ჯოჯოხეთში, იმიტომ რომ ის ხომ ანტიქრისტეს წინასახია. ეხლა მაკაბელთა წიგში კი წარია ჩაწერილი, რომ მონანიება დაიწყო, წერილი გაუგზავნა იუდაველებს. ეხლა ამაზე დიდხანს არ გავჩერდები, იმიტომ რომ შეიძლება ადამიანის დაწერილი იყოს, თუმცა იქ მაგალითად წიგში წერია, რომ ღმერთმა არის მინა მისი მონანიება და მისი დაპირებები, რომ თვითონაც იუდაველი გახდებოდა, ოღონდ ამ საშინელი საზღარი დაავადებისგან განკურნებული იყო, ის არ განიკურნა და რა თქმა უნდა არც იუდაველი არ გახდა და ესე საზღრად დაიღუპა. და კიდევ ერთი რაც დამავიწყდა, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, რომ ტაძარს რომ წაბილწავენ, ტაძარში ხომ ყო სათავსოები, ეს იგი სპეციალურად გაკეთებული, რომ იქ შეინახათ შეწირულებანი. ისინი გახსნიან საროსკიპოებს, ქალებს მიიზიდავენ, რომ იქ თაყვანისცემა გაეწიათ კერპებისთვის სექსუალური აღდგინებით, რომ ვინც მივიდოდა იქ ზევსისთვის შესაწირად, ქალისგან რაღაცა ისეთი სექსუალური აღვიახსნილობის დაკმაყოფილებაც ეპოვათ და საროსკიპოებს გახდის ებრალებისთვის სათაყვანებელ საწმინდა რადგილს. აი ესეც როგორი ისეთი მნიშვნელოვანი პუნქტებია, რომელიც მე მოვინიშნე, რასაც ანტიოქე ეპიფანე ისტორიულად ცნობილია და დაფიქსირებული აკეთებდა ამას ებრაელების წინააღმდეგ. ის იყო საზიზღარი ანტისემიტი, ბერძენი წარმოშობით, მაგრამ თვითონ შეპყრობილი იყო ავისულით. ეს აქ მინიშნება ამ თავშიც არის, რომ ამას აკეთებდა რაღაც ზებუნებრივი ბოროტიძალებით და ასეთ იქნება ანტიქრისტეც, რომ ის იქნება რაღაცა ბოროტისულით შეპყრობილი მანიაკი, შლეგი, რომელიც თავის ასეთ ახირებებს და კაპრიზებს განახორციელებს ბოროტულად. მაგრამ მისი დასასრულია ეს საშინელება იქნება. აქ წერიან 27-ე ბოლო მუხში ამ თავში, რომ მე დანიელს ღონე გამომეცალა და რამოდენიმე დღე ავად ვიყავი. მართლაც რა ესე დაემართებოდა ადამიანს, იმიტომ რომ ამ ჩვენებაში, რომელიც მან იხილა ამ ხილვაში, იქონ ახსენებია, რომ ბევრი კეთილი, რომელიც ღვთის მოსიყვარულე იქნება, ისინი გაითელებიან და მოკვდინებული იქნებიან. ესე იგი, დანიელს გონებაში ეს ექნება და როგორ სულიწმინდით კარგად და სწორად არის დალაგებული ამ წიგში მთელი თავები, რომ თუნდაც ქრონოლოგიურად დაცული არ არის, რომ აი ამ თავს, რომელიც თავდება დანიელის ღონება გამოცლით, გაგრძელება აქვს მეცხრე თავში, სადაც გვაქვს ჩვენ დანიელის ლოცვა, რომ ყველაფერი მან ეს რომ იხილა და მას ეწაფებოდა, კითხულობდა ერემიას წინასწარმეტყველების გაგრძელებას, მას ხელთ ქონდა მისი ბუნებრივი ღვთის მოსიყვარულე რეაქცია იყო, მაშინვე გადადიოდა ლოცვაზე, მერთთან დაახლოებაზე, მასთან ჩამოკიდებაზე და ლოცულობს თავისი ხალხისთვის და ამ თავის ბოლოს იმიტომ არ შეშფოთებული, რომ იცის, ასეთი ბედკრული დღეები აქვს წინ ებრაელობას და ბევრი დაიღუპება. ხო, სხვა წინასწარმეტყველებიდან ჩვენ ცნობილია, რომ ესქატოლოგიის პერიოდში სამი ებრაელიდან ორი ამოიშლიტება. წარმოიდგინეთ რა საშნელი დღეები, ჰოლოკოსტას რო ეძახიან ახლა, ჯერ კიდევ
ისრაელს წინა აქვს. რო ამბობენ, რომ არასოდეს არ უნდა გამეორდეს, რაც მეორე მსოფლიო ომის დროს მოხდა და ჰიტლერმა მილიონობით ებრაელი ამოშლიტაო. უფრო უარესი რამე აქვს წინ ათეისტ ებრაელობას ამ საბრალო ხალხს და მხოლოდ მცირე ნაწილი ნატამალი ირწმუნებს იესოს, დაიწყებენ ისინი გლოვას, მონანიებას, როგორც ეს წინასწარმეტყველების წიგნშია ჩაწერილი, რომელიც ზედმიწევით ახდება. ეს ყველაფერი დანიელს ხომ გააგებინა ანგელოსმა მინიშნებებით, ჩართვით, რომ იქ ცის მხედრობის ნაწილი გაითელება ფეხქვეშო და მას გული რო შეესტკივა ხალხისთვის ერთ-ერთი მიზეზი ღონის გამოცხლისა და ავად გახდომისა ეს არის. მაგრამ ის, ესე ვთქვათ, თანამედროვე ტერმინი თავს შემოუძახებს, ღმერთში გამაგრდება, ილოცებს და წერია 27 მუხში, რომ ბოლოს ავდექი, მეფის აქმეებს მივყევი ხელი, გაოცებული ვიყავი ხილვით და ესე მთავრდება ეს თავი, რომ არავინ იყო გამგები. მის პერიოდში საბრალო დანიელს არ ესმოდა ბევრი დეტალი აქედან, მაგრამ დღეს ეს ამბავი ქართულ ენაზე რომ მოვისმინეთ, ბევრი რამე ხომ ჩვენთვის ნათელი გახდა ის თუნდაც ის დეტალები ზედმიწევით რომ ახდა. ამ სინათლეს ახლავს სიხარული, რომ ხალხო გადარჩენილები ვართ ამ მადლის ეპოქაში, ჩვენზე უკვე მიზეზშედეგობრივი რამ აღარ ვრცელდება. ოღონდ იესო ირწმუნე და იმან უკვე ჩვენ იმსახურებით რისხვას ებრაელებს რო აწყდებათ საუკუნეების განმავლობაში, ეს რისხვა ჩვენზე არ გადმოვა და გადარჩებით. და ბოლოს, ნახეთ, დავამთავრებ იმით, რით დავიწყე. დანიელის პირველ მუხში ამ თავისა, მერვე თავის პირველ მუხში ასეთ რამ წერია: ბელშაცარის მეფობის მესამე წელს ხილვა მეჩვენა მე, მეათე წუთდება, მე დანიელს, პირველი ხილვის შემდეგო. ეხლა ამას მე ალბათ მე თვითონ ვერ გავიგებდი, მხადაგებისგან ვარ მომესმინა, აი ეს ძალიან პატარა მნიშვნელოვანი დეტალი, რომელმაც ებრაელებმა იცოდნენ, იმიტომ რომ ისინი წაიკითხებდნენ, გაიგებდნენ, დედანში ვინც კითხულობდა. ეხლა საქმე რაშია: ორიგინალში მე დანიელს რო წერია, ისეთი სიტყვებია და ისეთი წინადადების წყობა გამოყენებული, რომ იგულისხმება მე. წარმოგიდგენიათ, მე დანიელს მქონდა ეს ხილვაო. თითქოს წინასწარმეტყველი არის გახარებული და მადლიერებით სავსე ის წამოიძახებს დავითივით, რომ ვინ ვარ მე, რომ ღმერთი ასეთი მოწყალე იყო ჩემ და მითა ეს განმიცხადაო. ნახეთ, მე დანიელს ეს გამომიცხადაო და მის პარალელური ადგილი არის მეორე მეფეთა წიგში, მეშვიდე თავის 18-22 მუხლები, როდესაც დავითს ნათან წინასწარმეტყველი გამოეცხადება. ეხლა რა შეიძლება დავითის რეაქცია რა არის? წინასწარმეტყველმა უთხრა: შენი საზარდულიდან გამოვა, მე სიამ ხსნელიო. დავითი რას აკეთებს? ესე უნდა ექცეოდეს ნებისმიერ ჩვენთაგან, აი როგორც დანიელი არის გახარებული, გაოცებული და ღმერთის განდიდებას ისწრებს მეცხრე თავში, რომ მე დანიელს გამომეცხადა. მივიდა მეფე დავითი, დადგა უფლის წინაშე და თქვა: უფალო ღმერთო, ვინა ვარ მე და ვინ არის ჩემი სახლი, რომ აქამდე ამამაღლე? ესეც გეცოტავა თვალში, უფალო ღმერთო, ჩემო წინასწარი ლაპარაკი შენ მსახურის სახლზე. კაცთა წესია ეს, უფალო ღმერთო, კიდევ რისი თქმა შეუძლია შენთვის დავითს? შენ თავად იცნობ შენ მსახურს, უფალო ღმერთო. და ესეთ რამეს ევედრება ღმერთს ახლა დავითი: შენი სიტყვისა და შენი ნების თანახმად მოიმოქმედე ეს დიადი საქმეები. ესე იგი ევედრება, როგორც თქვი, როგორც წინასწარმეტყველე, კეთრები ღმერთო, სწორედ ეგრე მოიმოქმედაო, როგორც ამცნე შენს მსახურს. და აი ეს ბოლო მუხლი, რომელიც ამოკრიფე მე, ამიტომაც დიადი ხარ შენ, უფალო ღმერთო, რადგან არავინაა შენი მსგავსი და არ არის სხვა ღმერთი შენს გარდა, ყველაფრის თანახმად, რაც მოგვისმენია ჩვენი ყურითო. აი ჩვენ ვისმენთ, რაც წერია მეფეთა წიგნებში, დანიელის წიგში და ჩვენი სწორი რეაქცია თუ უფალი გვიყვარს, იესო, ეს უნდა იყოს, რომ ვინ ვარ მე, ცოდვილი ადამიანი, შენ კი მომძებნე, უფალო, მე, აი სწორედ მე ვინც ამას ვკითხულობ, ვინც ამას ვისმენ და დიადი ხარ შენ, უფალო, და გევედრები, აი როგორც ჩაწერე, როგორც დაგვპირდი, რომ გადაგვარჩენ, რომ უფლის ხელიდან ჩვენ ვერავინ ვერ გამოგვიჭავს, რომ ჩვენ აუცილებლად გვიხსნი და შენთან წაგვიყვან, დამტოვე ღმერთო ამ რწმენაში, ამ სიყვარულში და დიადი ხარ შენ, ყველაფერისია გააკეთე, როგორც დაგვპირდი, როგორც მოისმინა ჩვენმა ყურებმაო. მადლობა მოსმენისთვის. შემოგვიერთეთ, ისევ მოგესალმებით სულ ყველას, ვინც კიდე შემოგვიერთა და მოგემატა გვიან და არც პირველ შემოსულებს არ დააკლებოთ კიდე ჯანმრთელობა და სიხარული რო უსურვოთ. აუწაფავი გონებისათვის, აი ვინც ამ საკითხთან დავარჯიშებული არ აქვს გონება, შეიძლება ასეთი ინფორმაცია აღიქვას, როგორც დაბომბვა ცნობიერების მიმართ. მაგრამ მერე და მერე, ნუ ახლა ეს უცებ ახლა საათნახევრიანი
მოსმენა უზარმაზარი ინფორმაციისა ძალიან ჭირს. ამიტომ ჩვენ კი არ ვიმყოფებით აუდიტორიაში, სადაც ამას უსმენთ. ტექნიკა გვაძლევს იმის საშუალებას, ეს ჩაწერილი იქნას და მერე და მერე გამეორების სახით მოვისმინოთ. ჩვენ ლექციებს რო ვესწრებოდით სტუდენტობის ხანაში, ლექტორი 45 წუთში ყვებოდა ყველაფერს და მერე არ იწერებოდა გამეორება აღარიყო. კიდე არ გინდა დაგემახსოვრებინა და წიგნების მეშვეობით აღედგინა ეს რაზეც იყო მითითება ლექტორის მიმართ, ხო? Ну, წიგნები იყო მთავარი და ლექტორს ჰქონდა გარკვეული შესავალი სახით აი ამ ლიტერატურასთან ურთიერთობაში. საგნისის სამსახველიც ეს ლექტორი იყო. ხო, ეს ბიბლია, რომელიც ხო წიგნების სახით არის მოქცეული და მთავარი ლექტორი, ლექს ლექტორ, აქედან არის სიტყვა. სიტყვა, რომელიც გადამოდის. ყველაზე მთავარი ლექტორი ღმერთია, ხო? ბიბლიის სახით. ჩვენ ამას უსმენთ. ხო, უსმენთ, მაგრამ კონსპექტირება თუ არ ხდება ესე ფიზიკური გაგებით, რეულით და ფურცლებით, თანამედროვე ტექნიკა ისეთ იმაში გვაყენებს, რომ აი ხელს გვიწყობს ჩანაწერების სახით და მე ამას ხელახლა გავიმეორებ და ჩავი აქცენტებს დავსვამთ. ეხლა თანამედროვე კონტექსტში როცა მე საუბრობ იმას, რომ ეს ერთია ტექსტი, მე სიუჟეტი, თემა და ეხლა რა კავშირი აქვს ყველა ფერამას? სულ ამას ვიმეორებ მე დღევანდელობასთან. აი რა, სად ბაბილონი, სად, რაში გვაინტერესებს ამ ბაბილონი? Ну, ასაგებია, ხო, რაში გვაინტერესებს? მიდიისა და სპარსეთის გაერთიანებული სამეფო მე რო ერთად გაერთიანდნენ და უტევდნენ ბაბილონს. მე შემდგომ ამის ამ სპარსეთმა რო აიღო უკვე პირველობა და მიდია უკან გადავიდა, ამას უპირისპირდება საბერძნეთის იმპერია, ხო, მაკედონეთ. მე ამას რომი და მე ბიზანტია დასში. ჩვენ რა შოში ვართ? არც ერთი იმპერია ახლა არ არის. ჩვენ ვართ ახლა თანამედროვე პლანეტაზე, სადაც არის დემოკრატია. არავინ არ არის იმპერიალისტური განწყობით. Ну, ესე ჩანს, ხო? ხო, ესე ჩანს. არავინ არ არის არიპყრობს, არ არის დაპყრობის ფორმები, რომელიც აი აქ არისო გადამოცემული მხედრიონე და აკვირთ აი ქსერქსე, ესე იგი 300,000-იანი კაცით მედის ევროპისკენ, ხო? მანამდე აღმოსავლური ჰეგემონია მაღალდონეზე, აზია აღმოსავლეთის ჰეგემონია და პირველად უკვე მაკედონელი არის, რომ უკვე ევროპა იღებს პირველობას, ხო? და იმდენად გათავხეთ და ესე იგი სპარსეთის მეფე ქსერქსე, სხვადასხვა მონაცემებით ეს არის აცაკარი ჩაწერილი ბიბლიაში, ამას ქსერქსე ქვია, ატაქსერქსე და ასე შემდეგ, ეს ვინც სეკულარული ისტორია იცის, დაიქვემდებარეს ევროპა. მანამდე ევროპა არ აჩანს, ხომ? დააკვირეთ, ასურეთი, სირია, მანამდე ბაბილონი, ეგვიპტე, ყველა ეს არაევროპული ქვეყნები, კონტინენტები არიან და აი მაკედონელია პირველი, ხომ? ესე იგი, ქსერქსე თავის 300,000-იანი ლაშქრით და 300-მდე ხომალდით აპირებს შემოაღწიოს ევროპულ საზღვრებს, ხომ? საბერძნეთი. თერმოპილესის ბრძოლა ვიცით ჩვენ, ხო, რითი დამთავრდა? სასტიკი დამარცხება განიცადეს სპარსელებმა. მიტომ ეს ადჯერ უფრო ნაკლები იყოს საბერძნეთის მხედრიონი, მაგრამ მოხერხებულობით იყვნენ ძლიერი ბერძნები ცფიერებით. სამივე, ესე იგი 300 მეტი ხომალდი ზღვამშთან თქა. გაბრაზებული მაქსერქსენ ესეთი გადმოცემაც არის, სარტყელ, ესე იგი ქამარი მოიხსნა და წყალს ურტყავდა რა, რომ აი შენ დაამარცხეო წყალს. ესეთი გადმოცემებიც არის, როცა უფრო მეტად გვაინტერესებს ისტორიები გამიგეთ. ხლა ჩვენ ვითარცა ღვთისმოსავს, მორწმუნეებს, ცოცხალი ღმერთის მორწმუნეებს, აი ეს ისტორიები რაში წაგვადგება? არაფერი აღარ არის დღესდღეობით, არც ბაბილონი, არც სპარსეთი ვიმეორებ, არც საბერძნეთი, არც რომი. ყველაზე ძლიერი წინასახე ანტიქრისტესი არის სწორედ ეს ეპიფანე, ანტიოქელი მეოთხე, ანტიოქე მე ეპიფანე. ეპი ფანოს ნიშნავს გვერდით გამოვლენას, ხო? დეოს ფანოს, ღმერთი დეოსი გამოვლენა. ამან ეს ტიტულიც მისაკუთრა, ხო? და ვიცით ეს ვისი შთამომავალი არის და საიდან მოდის ეს ყველაფერი. Ну, სპარსეთი ისე გაძლიერდა, რომ უკვე ევროპისკენ აიღოს ლა, მაგრამ ეს შეაჩერა სწორედ მაკედონელმა, ხო? და მაკედონელმა ახალმოკლე ცხოვრების მანძილზე მთელი იმპერია რო დაიპყრო, გადაყვა იგი გასაგებია რაღაც ესე ცხოვრებას, მე იქ ბაბილონში იგი ასრულებს თავის სიცოცხლეს ციებ ცხელებითა და ღვინით და მთელი რწყევით და მთელი ამბით. ეს ჩვენ ვიცით ისტორიაში და აღარ მოყვები ამას. ბიბლიურ კონტექსტში გვაინტერესებს ყველაფერი, ვითარცა მორწმუნეებს. ამიტომ არ დავყვით თქვენ თავს
ისტორიული რაღაც ამბებით. ეს ისე, ყველგან შეგიძლიათ ეს იპოვოთ. ეს ყველაზე ძლიერი ბიბლიაში, ყველაზე ძლიერი წინასახე, ხო არის წინასახე ბიბლიაში? აი ანტიქრისტესი, არის ეს მეოთხე ანტიოქე ეპიფანე. ძალიან ძლიერი წინასახე. და წარმოიდგინეთ, ხო, რატომ დაესიზმა, დაესიზმა არა ხილვა, ცხადი ხილვა დანიელს. დანიელი რომელიც ებრაელი ერის შვილი არის, მაგრამ არა გენეტიკური, არამედ ღვთაებრივი სულიერი. ებრაელებს ისეთ რა დაიშლება ქონათ. სოფლიოსთვის უნდა გაეცნო ცოცხალი ღმერთის სახე, თვისება, ყველაფერი, მათაც მათ არ გააკეთეს. და ახლა ჩვენთვის 21 საუკუნეში ამ წიგს აქვს ის მნიშვნელობა, თუ ეს ისე საკითხავი გასართობი წიგნი არის? მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ იმყოფებით გამოსყიდვის ეპოქაში, აგრო 2000 წელია, ყველაფერი ის რაც ჩაწერილი ყოფილა შესრულდა, დასრულდა წიგნიც. თქმა უნდა, ღმერთის წიგნიც. დასრულებული სახით ჩვენამდე მოვიდა და მოვიდა ბეჭდვითი ფორმით და ყველგან გავრცელდა. მშობლიურ ენაზე დავამატოთ. მშობლიურ ენაზე. და არც ერთ წიგს არ ღირსებია ისეთი დიდი, ასეთი ტირაჟით გამოცემა მრავალრიცხოვანი ენებით, რომელიც ღმერთის მითითებით ბიბლიას ერგო წილად. 1500 ენაზე არის თარგმანი, თარგმნილი, ძირითად ცივილიზებული ენაზე ყველაზე თარგმნილი და რა თქმა უნდა ბეჭდვითი ფორმით ჩვენამდე მოაღწია. მიუხედავად ამისა, კაცობრიობის ქრისტიანული სამყაროელი ძალიან ზარმაცი. მოსახლეობის უდიდესმა უმრავლესობამ ბიბლიაში რაც არის ჩაწერილი არის. მარტივი მიზეზი ცხოვრება მაგრა დაიყურა ადამიანები თავისი მატერიალიზმით, ფსევდომეცნიერული რელიგიური მისწრაფებებით, რატო ვაიგებ მეცნიერებას რელიგიასთან? ესეც რელიგიაა, ხო? ყალბ წარმოდგენებს გვაძლევს მეცნიერება ადამიანის წარმოშობაზე, მის დანიშნულებაზე და მის მომავალზე. მეცნიერება ყოველთვის გვატყუებს ჩვენ, რომ ჩვენ აქ ყველაფერს გადავჭრით, მედიცინაც, ყველაფერი გამამიგონებთ უკვდავების წამალსაც და ადამიანები აი მრწმენით არიან. ესე იგი მატერიის რწმენა უფრო გაძლიერებული არის ამ ხილული სამყაროს რწმენა, ესე იგი ვიდრე მეტაფიზიკური ქრისტიანული რწმენა. მართალი არის ესეც, მაგრამ სულ უფრო და უფრო მცირდება, მასშტაბები პატარავთ. მამდომარი ჩვენთვის ვითარცა ქრისტეს მოსიყვარული ადამიანები, დანიელის წიგნი, რომელიც არის სახელის ინფორმაციაც ძალიან ძლიერი, ღმერთია ჩემი მსაჯული. ჩვენი ყოველდღიური ცხოვრების მსაჯული არის ღმერთი. შესაბამისად, ყველა დანიელი ვართ ამ ცხოვრებაში. თუ გრძნობ, გწამს, რომ შენი ცხოვრების მსაჯული არის ცოცხალი ღმერთი. განვაზოგოთ ხო სახელი? დანიელია ყველა. თვლით, რომ თქვენი ცხოვრების, ყოველდღიური ცხოვრების მსაჯული ღმერთია? მაშინ ეს ციგნი ძალიან აქტუალურია. ხოლო იმპერიები, რომელიც აქ ისტორიის კუთვნილება არის ეს ყველაფერი, მაგრამ არის ერთი რაღაცა, რომელიც მომავალში უნდა მოხდეს. აი იგივე მათე, მათესთან იესო ქრისტე 24 თავის 22 მუხლიდან იყო აქ წაკითხული ჩემ წინა გამომსვლელის მიერ და დანარჩენი მუხლები არ მოიყვანა, ხო? იულისხმებოდა 22, 23, 24 განსაკუთრებით ხას უსმენ 24-24 მათე. ანუ ბოლო პერიოდი ხასიათება სწორედ ისეთი ცხოვრებისეული მოვლენებით, რომ შემოდის ადამიანი, რომელსაც აქვს აი ესეთი შინაარსები, ყალბი, სასწაულები, ძალიან ბევრი შეეცდენს ის. აი შემოდის რა, გვაფრთხილებს ამას დააკვირდეს განა ვინმე ადამიანი, რომელიც თავისი ადამიანური ბუნებით საჭიროებს ღმერთის ხილვას. აი ამას გველაპარაკება იესო ქრისტე თავად ღმერთი. ბოლო პერიოდი. ქრისტე მოდის ისე დროს, რომ უკვე რაც ჩვენ წავიკითხეთ, ყველაფერი მოხდა. იგივე იესო, რომელიც დანიელს ეუბნებოდა, მოდის უკვე დანიელიდან 400 წლის მერე და ამას განსხეულებული. ახლა რას გველაპარაკება 24 თავში? იმეორებს დანიელის სიტყვას, დანიელისაც რაღაცა კონსპექტი გააკეთა, თუ ეს მიგვანიშნებს მომავალს? ამიტომ დანიელში ჩაწერილი აი ეს საკითხები, განსაკუთრებით იმპერიების აღზევება, დამარცხება და მერე ბოლო იმპერიის, თქვა მანამდე მაკედონელი რასაკეთებს და განმარტა კიდევაც გაბრიელმა, სხვათა შორის ძველი აღთქმაში ერთადერთი ადგილი არის, სადაც მოიხსენება გაბრიელი ანგელოზი, მთავარ ანგელოზი გაბრიელი. მანამდე არც არ გვხვდება ეგ და თვითონ უხსნის ეს ღმერთის მითითებით
დანიელს ამ გამოცხადებას, იმიტომ თვითონ უძლურია, დავარდნილია. წარმოიდგინეთ ხოლმე ესეთი რამე ვინმე ნახოს, ის როგორ იქნება, ხო? ჩვენ ელემენტარული ცხოვრებისეული ამბების გაგების დროს ვარდებით, ხო? ძალიან ძლიერი ემოცია რო შემოდის ადამიანში, ცხოვრებისეული ვერ უძლებ და დავეცემით. ანუ უდესი რაღაცა ტრაგედია, უდესი სიხარულიც კი, ხო? ყისერი შოკით ხვდებით, ეს რო ცოტა თუ არ დავეცით. განსაკუთრებით შობილი როცა აიგებს თავის შვილს რაღაც კატასტროფიულ რაღაც მდგომარეობას და ამ ამბავს ის დასცემს. დანიელს ხილვა აქვს, როგორი წარმოიდგინეთ რა. ეს ხომ არ არის რაღაცა გარკული შენი ბედის ისტორია. ეს არის მთელი კაცობრიობის ისტორია. თან რასაც აქ ხედავს დანიელი 200 წლის მერე სრულდება. ის იმპერატორი წარმოდგენა არ არის, ხო? ადამიანური გაგები წარმოდგენა არ აქვს დანიელს, ჯერ როდის მოვა, ან საერთოდ მაკედონელს იცნობს. წელია დანიელი? ეს მეექვსე საუკუნე წელიწადს, ხო? 538, 16 წლები, როდესაც მიდია სპარსეთი უკვე ამარცხებს ბაბილონს, 538 წელი, ძველი წელთა აღარიცხვით და დანიელი ხანგრძლივი ცხოვრებით ცხოვრობდა და მოესწრო როგორც ბაბილონის იმპერიას, ასევე მიდიისა და სპარსეთის გაერთიანებული იმპერიას და ამანდაც მოღვაწეობს. მაგრამ ახლა ჩვენ ამ თავში უკან გვავრუნებს დანიელი, არა თანამიმდევრული ეს ცხოვრება ხილვებისა გამო, წინასწარმეტყველები არ აქვს მეტი, მეცხრე თავშიც ეგრეა, მე-11-შიც მე რო გავყვებით და ეს ერთგვარად შეკრება და უკვე წინაპლანზე ამ მე-7 თავიდან დაწყებული წინასწარმეტყველების მთელი ერთობლიობა არის და უკანაპლანზე ისტორია გადადის. რა როლი აქვს ამას? რატო არის წინაპლანზე წინასწარმეტყველა უკანა ისტორია? ისტორია უკანას ჩაბარდა უკვე. აღარც ბაბილონია, აღარც სპარსეთი, აღარც მიდია იმ გაგებით, აღარც რომის იმპერია, არც მაკედონია. მაგრამ თუ დააკვირდით, მუხლები ძალიან მეტი გამოყოფილი უფრო მეტი აქვს სწორედ ამ სელევკიდების დინასტიის წარმომადგენელს. მოიხსენებათ ალექსანდრე მაკედონის იმპერია, რო დაიშალა 4 მთავარსარდალმა, თქვა თანამედროვე გენერლებმა გაინაწილეს იმპერია და ერთ-ერთი ნაწილი ამ იმპერიისა სიძეს შეხვდა, დისკმარს, კასანდრა, ქართულად შეიძლება ასე ვთქვათ, კასანდრა. მეორე ლისიმახი არის სელევკიდი და პტოლემე. პტოლემეუსის დინასტიიდან გამოდის კლეოპატრა, ცნობილი კლეოპატრა თავის სილამაზით და მუხთლობით, რომ გადაიბიროს რომის იმპერიის ერთ-ერთი წინვალე წარმომადგენელი და რომს დაუპირისპირდეს. გახსოვთ ეგ როგორ დამთავრდა და ეს ისტორიული სიუჟეტი როგორი შემოქმედების წყაროდ იქცა ბევრი მწერლების, ხელოვანის, ლიტერატორებისა და კინო რეჟისორების ხელშეს გადამუშავდა. Ну, შექსპირი ყველაზე ცნობილი არის ამხრივ კლეოპატრას ისტორია ფილმიც არის გადაღებული, თუ იცით, ხო? ნახეთ, სად არის მოხსენებული ეს, ხო? ეს პტოლემეოსის დინასტია, ხო? გაიყვეს რა ეს მაკედონიის დიადი იმპერია, რომელიც რა თქმა უნდა აღზევება ახლა მაკედონიის სახელს ეს უკავშირდება დიდი ალექსანდრეს, მაგრამ მამამ დაიწყო ფილიპე მეორემ ეს. საინტერესო ისტორიებს, მაგრამ ყველაზე ძლიერი ბიბლიური ისტორია ჩემთვის. ისტორია ყველა ადამიანებს აქვს, ყველა კულტურას, ყველა ცივილიზაციას, მაგრამ თუ ამ ბიბლიურ ისტორიაში მოქცეული არ ხარ, შენ ისტორიას არაფერი აზრი არ აქვს. მაგრამ საქართველოს ისტორია ბიბლიაში არ მოიხსენება, არც რუსეთის, არც ოსების და არც ბრიტანელების და ასე შემდეგ. აქ არ მოიხსენება, დააკვირდით. მაგრამ აგვა აქვს ისტორია, ვინაიდან ჩვენ ვართ, არის ბრიტანეთიც და გვაქვს ჩვენი ისტორია, ეს წმინდა ადამიან, მაგრამ ბიბლიაში არ არის დატანებული. ბიბლიაში დატანებული ზოგადი რაღაც სახეები, როგორც წინა სახეები ანტიქრისტესი, აი ეს არის მოცემული, ვინც არის ეგვიპტე, სირია, ასურეთი, ბაბილონი, მიდია, სპარსეთი, საბერძნეთი, რომი. და რაღაც ერთგვარი გაკვეთილი არის ჩვენთვის თანამედროვე ეპოქაში. ჩვენ ახლა მე მაინტერესებს დღევანდელი ეპოქა 21 საუკუნე. ერთია სწავლა, განათლება და გარდასული ეპოქები შევისწავლეთ. მე მაინტერესებს ისტორია და კემბრიჯის გამოცემის უამრავი ისენი ტომები მაქვს სახში, ძალიან საინტერესო, ერთ-ერთი ძლიერი კომპეტენტური სეკულარული ისტორიის ის არის ეს მთელი კოლექტივი, რო წერს ამას და მაინტერესებს აღმოსავლური ისტორია, ხო, მითხოვდეს ხელოვნების ისტორიის ფაქტები დავამთავრე და ფაქტობრივად ესეთ ისტორია და ხელოვნებას ვერ გაიგებ, თუ ამის წინაპირობა არის სეკულარული ისტორია და ფილოსოფია. გინდა არ გინდა, ასე თუ ისე მოყარულ დონეზე იქნებოდა თუ პროფესიულ დონეზე, ეს გავეცანი, მაგრამ ბიბლიამ სულ ყველაფერს გადააჭარბა. ბიბლიის ისტორიას არსად არ გვასწავლებენ ჩვენ არც ინსტიტუტებში და დღესაც არ ისწავლება. ამიტომ ეს წიგნი ჩვენ ხელთა გვაქვს და ნახეთ, ამას ვკითხულობ და ვიხმარებ ჩვენ განათლებას, რაც გავიარეთ, ვისად გაიარა და ვინც არა ხელახლა სწავლობს ამას და
ამხრივ უფრო მეტად გათვალსაჩინოდება ის, რაც ბიბლიაშია მოწოდებული. და კიდევ ერთხელ გამეორება იყო ჩემთვის ეს დანიელს და გამაოცა მან რა. ბიბლიისგან დამოკიდებულად ვისწავლე ეს ისტორია, აღმოსავლეთის ისტორია. მაგრამ გავოცდი როცა პირველად ბიბლია ხელთ ავიღე და ვა, ეს რაც ვისწავლე აქ რატო წერია. ღმერთი არ იყო, არ ფიგურირებდა არცერთ სეკულარულ ისტორიაში, საერო ისტორიაში, ღმერთზე ლაპარაკი საერთ არ იყო. იყო მეცნიერი, რაღაცას გვიყვება და თანამედროვე კონტექსტში როგორ გამოვიყენოთ ეს, არავინ არ გვეუბნება. ესე იგი, საქართველოს ისტორიაზე ჩვენ ქართველები ვსწავლობთ, მაგრამ გაკვეთილს ვერავინ ვერ სწავლობს იქიდან. ბიბლიის ისტორია იმით არის საინტერესო, რომ გაკვეთილს მასწავლებელი ღმერთი გვეუბნება, თუ რატომ ჩაწერა ეგა. ხო, ყველა ჩვენთანგანმა საქართველოს ისტორიის სკოლიდან ვისწავლეთ, თითქმის მეხუთე კლასიდან მეათეს ჩათვლით, მე ინსტიტუტში გავაცლიერეთ. აი, რა გაკვეთილები ვისწავლეთ იქით? აი რა? რაში გამოგვატკა? რა ნაგავიც იყო საქართველოს ისტორიაში ქართველების ნაგავია დღესაც, ხომ? კაი გაგებით. არ გამიმრაზდეთ. აი, ბიბლიის ისტორია რით არის საინტერესო? რას გვასწავლის ღმერთი აქ? რატომ არის მაგალითად ეს დანიელი ჩაწერილი და ხოლმე დავიზეპირო აქა ბაბილონის ისტორია, რომელიც არ არსებობს, ბაბილონი საერთოდ არ არსებობს. ასევე არ არის ასურეთი, ასევე არ არის მედიაც არ არის. სპარსეთი ასე თუ ისე იმ სიტყვით არ არის, მაგრამ ირანის მეტამორფოზირებული ირანი არის სპარსეთი. ხომ, აი ჩვენი მეზობელი საქართველოში. მაგრამ ახლა ეს ვისწავლო, რა ის მაგათ მინდა ხო ზემეტია? მითუმეტეს თანამედროვე ეპოქაში გლობალიზაციისა და ინტეგრაციის პირობებში ჩვენ უკვე როგორ ავართ? ეს ერთმანეთში გადაზელი გადმოზელილები ვართ. აბა რა არის ეს? რა ისტორია ეს? ეს ნამდვილი ისტორია. ახლა მერთი მოგვითხრობს ჩვენს მდგომარეობას. და რასე? ედემის ბაღიდან ადამიანს ცოდვადასემ შემდეგ მისწრაფება აქვს ბატონობისკენ. ბატონობა ერთი ადამიანის მეორეზე ძალიან მიკრო იმით გადამოცემული არის ბიბლიის პირველივე წიგნის მესამე მეოთხე თავიდან. კაინისა და აბელის ისტორია. კაინისა და აბელის ისტორია ეს არის ერთი ადამიანის ასიმილირება მეორე ადამიანის მიერ და როცა მას ინტელექტუალურ წმენისეულად ვერაფერს ვერ აკლებს, ფიზიკურად ანადგურებს კაინი კლავს აბელს. ეს მერე იწყებს ამის გაფუება, გაძლიერებას, გაფართოებას იმპერიების აქედან მოყოლებული და სახელმწიფო სახეს იღებს ეს. სახელმწიფო სახელმწიფოს ეომება. ბიბლიის განმარტება როგორ ვიცით, ხომ? და ეს არ შეჩერებულა. დღევანდელი გადასახედიდან, დღევანდელი გეოპოლიტიკურ ეკონომიკურ სისტემას რო შევხედავთ, ძალიან გლობალური არის. ისმის კითხვა, ვინ არის დღეს იმპერია, რომელიც ყოველის მომცველი არის და რას ავრცელებს? იპყრობს ტერიტორიებს, გვაწამებს, კლავს. ნუ აქ მაგომებითი ხდება, ხომ? ერთით შევა და იპყრობს უყველას, ვინც არ გამორჩილდება, კლავს, ცემს და აწიოკებს. განადგურებს ჩილო სამეფო განადგურებული ისრაელისა. სამხრეთ სამეფო მიწისაგან აი გასწორდა. დაგმულია ბაბილონის მიერ, ზოგი გადაიყვანა. ასევე სპარსეთი, ასევე საბერძნეთი, აი წარმოიდგინეთ რამდენი ხალხი გაწყდა, გაიჟლიტა. ნუ ეს გრძელდება ვიდრე მე-20 საუკუნის 40-იან წლებამდე, ხო 30-იან წლები ბოლო გაფართხალება იყო იმპერიის ფიზიკური გაფართოებისა და სხვა ერების დაპყრობისა. მესამე რეიხი, 33 წელი და გიტლერი, ფაშიზმი. ეს იყო ფიზიკურად ვიძახი. ფიზიკური დაპყრობა იმპერიებისა შეჩერდა მეორე მსოფლიო ომის დროს. სადღაც 55 წელი, მე-20 საუკუნის 55 წელი, ეს ატომური ბომბი რო ჩავარდა ჩნობილა ამერიკელებმა რო ხეთქესი იაპონიის იმ კუნძულებს და ართულ საფუძვლოდ, ამით კაცობრიობამ ცოტა შეშინდა. ფიზიკურ დაპყრობებზე ხელი აიღო გლობალურს, მაგრამ კერები მაინც იყო, აი ავღანეთი, დღევანდელი ერაყი 2003 წელი, პატარ-პატარი, მაგრამ ბოლო რამდენი წელია მსგავსი რამე აღარ არის. და ყველა ილაშქრებს ფიზიკური დაპყრობის წინააღმდეგ. უახლოესი ისტორია, ჩვენი ქართველების ისტორია 2008 წელი, ფიზიკური დაპყრობის წელი იყო, ხო? მოდის რუსეთის იმპერია, დამპყრობელი იმპერია გავთარგმნოთ თანამედროვემთ, აი რომ უნდა რომ ტერიტორიები დაიპყროს და შეაჩერეს. რა ხდება ახლა? შეჩერდა ეს აღარ არის დაპყრობები. რა წინასახეები არის ღმერთიდან მოწოდებული, საით გადავა ადამიანი და რატო გაკეთილშობილდება იმპერიები და იმპერია? როგორ გაკეთილშობილდება ის, რასაც ანტიქრისტე აკეთებს და აი ამ ანტიქრისტეს მოსულის წინასახეები არის აღწერილი დანიელში. მე არ ვიცი რამდენად რთულად ლაპარაკობ გასაგებად, თუ არა და კიდე შემძლეს უფრო გასაგებენაზეც გადმოვიტანოთ, თუმცა რა არის გაუგებარი. დაკვირვებული მსმელი მკითხველი ამას მიხვდება, რომ შეჩერდა ის, რაც ბიბლიაშია მოცემული? ფიზიკური ცხენებით, ჯარებით, თოფებით, იმის დამიხედვით, ხო?
ნუ ხო თანამედროვე ტექნიკა მე-19 საუკუნის დაპყრობის ახალი მეთოდები შემოგთავაზა ცეცხლის როლი რომელიც შუა საუკუნებიდან იწყება ხომ განსაკუთრებით შუა საუკუნები აი მე-12 მე-13 დენტის აღმოჩენამ ცეცხლის როლი არაღი და ახალი დაპყრობა წავიდა ამაზე ღმერთმა როგორ გააჩერა იმიტომ რომ ანტიქრისტეს მოსვლას ფიზიკური დაპყრობებით ხელს უშლი რა უნდა მოხდეს როგორი დაპყრობა კეთილშობილური დღეს ჩვენ 21 საუკუნეში კეთილშობილური დაპყრობელების მოწმეები ვართ მოდიან ესე რა დემოკრატია უფლებები თავისუფლება და შევდივართ ამ ხაფანგში მოიხიბლა ქართველიც კი ყველა ევროპა გამიგეთ ვინ არის ამის როგორც სიტყვიან ლიდერი ну физикур დაპყრობის ლიდერები აგრეთვე ბიბლიამ გაგვაცნო დანიელიდან ნაბუქოდონოსორი ბალთაზარი იქით ქსერქსე მერე მაკედონელი იქით იმპერატორების ნუსხა ჩამოთვლილი აი ახლა ახლა ვინ არის როგორ ფსევდო კომუნა როგორ ვთქვა აი მოდი შევცვლი კომუნას შეიძლება ეს ბერს ასოცირება ცუდი შინაარჩი შემცველი და აი ცათა სასופველი ბიბლიური ცათა სასופველი აი აქ უნდა დააპყარდეს დღეს ხომ ყოფებით მაგებში. ავსტრალია მაგარია, კანადა მაგარია, ამერიკა მაგარია, გერმანია მაგარია. მიბაძოთ ამას. ყველა აი ზურნავენ გერმანელები მოსახლეობაზე, კანადელები კანადელებზე და საწყალი პერიფერიულ ქვეყნებში მილიტარიზმისტრაფება დაის ქვეყნები რა მაგარია. იქით მინდა წასვლა. დაპყრობა ნახეთ როგორია. ხო, აი ეს არის იმპერიების გაკეთილშობილებული აი მოწოდება. აი რაზე გვაფრთხილებდა ღმერთი, აი ამ დანიელის წიგნში. რატომ არის დანიელი აქტუალური? დანიელი კი არა ბიბლიის ნებისმიერი წიგნი და ამ შემთხვევაში ჩვენ ვინაიდან ვიხილავთ დანიელს, მაგიტომ არის ასეთი კონცენტრაცია ჩვენი ინტელექტისა და აზროვნებისა, ხო? და არ გეკონოთ რომ ეს მოძველებული არის. თუ ეს თანამედროვე კონტექსტში არ წავიკითხეთ, ჩათვალეთ რომ ყველა კითხულობთ ამ წიგს. ისე რა, ზღაპარი. დაიფართოთ თქვენი ინტელექტუალური ფალსაციერი, რომ აი თქვენ ეს ციცით. რა პრაქტიკული დანიშნულება? რატო იცით ხო, ხო? ჩვენ ვახუშტი ბატონიშვილი კი არ გველაპარაკებოდა ჰეროდოტე ისტორიკოსები. ბერძენთან ახლოს დავაყნოთ, ქართველი გავიხებდება, ხო? ესენი კი არ გველაპარაკებიან. ჩვენ გველაპარაკება ხომ ერთი. ამ ერთი, რომელიც ისტორიის გარეშე დგას და მას ისტორია არ აქვს. მას არ აქვს წარსული აწმყომომავალი. ქმნილებას აქვს წარსული აწმყომომავალი. ყველაფერი ის რაც ღმერთმა შექმნა არის ქმნილება. ამიტომ ღმერთი გვიყვება ქმნილებათა ისტორიას და ამ ისტორიიდან გაკვეთილებს გვაძლევს რა მიმართულებით მიდივართ. თუ ღმერთს მოუწყდებით, ჩვენი ისტორია არის პირდაპირ კატასტროფული. თუ ღმერთს მივაქცევთ ყურადღებას, მაშინ გაკვეთილსაც ვისწავლეთ. ამ ხრი დანიელი ეს არის ღმერთის მოწოდებული ისტორია იმპერიების და ქრისტიანები როგორც დანიელი რაც გვასწავლის ამ ხრი, მაგს არ ინტერესებს ხილვის დროს რა ელოდება ღვთის რჩეულებს, როგორიც არის ისრაელი. თუდად იმიტომ გახდა. რას წარმოიდგენდა კაცი, რომელმაც იცის იერემია და იერემიაში ნაწინასწარმეტყველებია და არა იერემიაში, არამედ ისაიაშიც, ორივეში დანიელმა იცოდა ძველი აღთქმა, რომ იქ ნაწინასწარმეტყველებია ისრაელის უკან დაბრუნება, ბაბილონში გაასვლა, თვითონ იყო მოწმე იმისა, რომ ბაბილონში როგორც ახალგაზრდა ყმაწვილი კაცი წაიყვანეს და მსახურობდა იქ ისე რომ არც დაბრუნებულა უკან სამშობლოში. და მას ეს აწუხებს ვითარც ადამიანს, ღვთისმიერს, ღმერთის მორწმუნეს. და რატომ იყო ესე ცუდად? ხუმრობ თქვენ რომ დაგანახონ ეხლა თქვენი ქვეყნის ისტორია 200 წლის შემდეგ. გაუძლებთ ამას? აი მაგალითად ამ წუთში ჩვენ რომ გვაჩვენოს ღმერთმა საქართველოს მდგომარეობა. თუ თქვენი ერის რაღაცა შვილი ხართ და გიყვართ შეგაწრწუნებთ ის სურათები, რომელიც წინელოდება საქართველოს ღმერთმა რომ გაჩვენოთ. ზუსტად დანიელს ეგ მოუვიდა. მაგრამ ოპტიმიზმიც არის. ნახეთ, შეაწუხა იმან რა უნდა გაიაროს ისრაელმა ერმა და რითი მთავრდება ეს. საერთოდ ბიბლიაში ყველა წინასწარმეტყველების სურათები ისრაელიერისა, როგორც კატასტროფული, ასევე ბოლო სინათლეს ხედავენ და ამით არის ოპტიმიストური. ოპტიმიストური არა პოეტური გაგებით, არამედ ბიბლიური გაგებით, რომ ნამდვილი რეალური სიკეთით მთავრდება ეს. აი ამიტომ იყო ის პირველ ეტაპზე ესე და როგორი ეს რა უნდა გაიაროს ისე რომ გაჩვენოთ ახლა ღმერთმა თქვენი შვილის ისტორია. სანამ სინათლეში შევა თქვენი შვილი, გაჩვენებენ რა სიბნელე უნდა გაიაროს. ცუდად არ გახდებით. რომ მაინც რა სასიამოვნოა ახლა რომ
ტანჯვები. Ну, ხატრულ სერიალებს ხასიათებთ ეს, რომ გემერი და აი ტანჯება, ტანჯვი და წვალობს, მაყურებელი ვალეშიკობთ, გულშემატკივრობთ, აი ხან ეს სამხში ხვთა ესა, გაუბედურეს, მოიტაცეს, ციხეს ჩააგდეს, აწამეს, ათათხეს და ბოლო სერიაში ყველაფერი კარგად დამთავრდა. მაგრამ სულ წუხილით დავდივართ, ხომ? დანიელ ზუსტად აი ესეთი ამხილვის შედეგად დაეცა რა. ცუდად გახდა. ხუმრობთ ხლა რა ელოდება ისრაელს და რა? რა ნახა მან? ზუსტად რაც შესულდა. ცნობილი ისტორიული ფაქტია არაკანონიკურ წიგშიდაც, რომ თავი დავანებოთ მოწოდებული როია მაკაბელების აქ მეორე წიგნი. Ну, მაკაბელების ცნობილია ქართული მასე 4 წიგნათ არის, ეს 3 არის გაერთიანებული. ძალიან ისტორიული წიგნი არის, არაკანონიკური როა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ისტორიულად ეგ არ მომხდარა. სულწმინდა რა დაწერეს, ეგი ღვთაებრივ წიგში არ უნდა შეურიოთ, მაგრამ ისე არის, როგორც მაგალითად ნებისმიერი ისტორია სულწმინდა რა არის დაწერილი, ღვთაებრივი არ, მაგრამ ისტორიას ვსწავლობთ. აი საქართველოს ისტორია არ არის სულწმინდა დაწერილი, მაგრამ ჩვენ ვსწავლობთ ჩვენ ისტორია. არ ჩემი ცხოვრება არის სულწმინდა, ვარტომეულის ცხოვრება სულწმინდა, მაგრამ ხო ვიცით мама ჩემი, ბაბუა ჩემი და ასე შემდეგ, ხო? მაკაბელების წიგნიც გადმოგვცემს ისტორიულ ფაქტებს. იქ შეიძლება ცოტა შევალამაზოს მწერალმა პარემ რაღაცა, მაგრამ ნამდვილი მოწოდებულია ისტორიულად, ნამდვილად მოხდა იერუსალიმის განადგურება. აი ეს ავანტყოფის მოდის ეს ეპიფანე, წარყונה ყველაფერი იერუსალიმის ტაძარი, ღორის რაღაცები. მთელი ამბები მოახდინა მან 65-70 წლები ძველი წელთ აღრიცხვით და თელეს მძინვარებდა რა გარკვეული წლები, რომ არა იუდა მაკაბელის პატრიოტიზმი და აჯანყდა იუდაველიერი. სოციალური პატრიოტული მოტივებით გამიგეთ, ეს არის ტრაგედია. რატომ არ არის შეტანილი ეს მაკაბელების წიგნი საღვთო წერილში? ისინი პატრიოტები, სოციალური პიროვნებები არიან და ღმერთის ნებით არ იბრძვიან. სამაგეროდ ისრაელი ერი, როცა იბრძვის და ებრძვის სხვადასხვა მტრებს, ეს აღწერილია მეფეთა წიგნებში, პარალიპომენეს მსაჯულებში, იმიტომ რომ ღმერთი თმილიან, აქეთ უკვე აღარ არის. ამიტომ მაკაბელთა წიგნი არაკანონური წიგნად რო ითვლება, ეგ იმას ნიშნავს, რომ ისინი ღმერთის გარეშე იცავენ თავის სამშობლოს და ამიტომ არ შევიდა ამ წიგში რო იცოდეთ, ხო? მაგრამ არის. და დამატებითი სახით შეიძლება ჩვენ ისტორიული ცნობების გავეცნოთ და გადმოვიტანოთ. ხა დანიელს ეგ არ აინტერესებდა, ხო? როცა კონკრეტული პიროვნება ასეთი იყო დანიელი და აქ 90 წლამდე იცოცხლა, ძალიან შოკი მოგვარა ამ სურათებმა. ხუმრობთ დანიელის გარდაცვალების მერე ეს შესრულდა, ხომ? სადღაც 200 წლის მერე. დანიელის ცხოვრებიდან 200 წელი, ხუმრობთ 200 წელი. ახლა ჩვენ რაღაცა ღმერთმა გვაჩვენოს და ჩვენ დროს ხართ 200 წლის მერე მოხო. ხო შეგვაწუხებს ჩვენ 200 წლის მერე ჩვენ შვილებს რა ელოდება? ჩვენ ხო გვეყვარს ჩვენი შვილები. კიდე кайრო ღმერთი ამას არ გვაჩვენებს. ჩვენ გავიარეთ ცხოვრების რაღაც გარკვეული მონაკვეთი, გავდივართ ამ ცხოვრებით, მაგრამ ჩვენ ტოვებს შვილებს და ვტოვებთ ისეთ ქვეყანაში, ამ შემთხვევაში აი საპატიმროში, ხო? რა ელოდებათ ამას და გვაჩვენებს ღმერთი რა ელოდება ამათ. სანამ სინათლეში გავლენ, ელოდებათ კატასტროფები. რომ არ გახდებით ცუდად თქვენი შვილის მომავალი შთამომავლობისა რო გვაჩვენოს ღმერთმა. მადლობა მას რომ არ გვაჩვენებს ბიბლიაზე დაბნები და კიდე кай თორე ვერ გაუძლებთ ჩვენ ამას და არ გეგონოთ რომ დანიელის ნაირი ხალხი ამას უძლებდა. მოწოდებული იყვნენ, მაგათ არც ერთი არინებებს იმას ღმერთო მაჩვენე რა რამე. მაგრამ როცა ღმერთი მოგიწოდებს კეთილინები და ნახე და გააგებინე სხვას. მადლობა ღმერთს რომ ჩვენ ესეთი ხილვები არ გვაქვს. არც საჭიროებ მაგას. არც ისმინდა, აი ისმინდა, არაფერი არ მინდა. სიყვარული მინდა მე ღმერთის სიყვარულის გამოეხმაურო და უფრო მეტი სიყვარული დაომტკიცო, იმიტომ რომ მან მეტად დაამტკიცა ჩემი სიყვარული ჯვარზე გაკვრით. ამიტომ კიდევ ვიმეორებ, დანიელის წიგნის თანამედროვეობა რაში გამოიხატება? მე თანამედროვე საუკუნეში ვცხოვრობ, 21 საუკუნეს, აბსოლუტურად განსხვავებულია იმ ისტორიული ანტურაჟისაგან, თუმცა სოციალური ლანდშაფტისაგან და რაც გინდა დაარქვით, რაც აღწერილია აქ. ჩვენ აღარ კაცრად ესეთი კიბერნეტიკის, ელექტრონიკის, ციფრული და რა ვიცი რა თქვა რა დავარქვა. ფიზიკური გაგებით თავშად საერთოდ ისეთი რაღაცა აღმოჩენებია გან არ იყო, მაშინ უბრალოდ აღმოჩენია ჩვენ უტინობით, თქვათ მექანიკური სამყარო შეიცვალა კვანტური სამყაროში ვართ და გავამაყდით, ძალიან გავამაყდით. ძალიან გამაყებულია 21 საუკუნე. ძალიან. აღარ არის ვითომ დაპყრობები. ვართ ჰუმანისტები, ერთმანეთის მოყარე, ერთმანეთს გამოეხმაურებით, აფრიკაში ვიღაცას ტანჯავენ, იქ ხალი ჩაგრება, აქ რაღაცა თავი, მეტი უფლებები ბავშვებს, მეტი უფლებები ძაღლებს, მეტი უფლებები ნებისმიერ ადამიანს. ამ ეპოქაში არა ვართ.
და გრძელდებას დაახლოებით 70. მე ვხედავთ იმისა, რომ ბოლო იმპერია, ძალიან ძლიერი რელიგიური ფანტასტიური იმპერია, საბჭოთა კომუნისტური იმპერია დაემხო, კოლაფსი მოხდა ამისი და ესეც შეერწყა ზოგად სოფლიო ჰუმანიზმს. დემოკრატიამ გაიმარჯვა. დემოკრატია, რომელიც ხალხის ძალაუფლების ნების გამომხატველია და ყველა თითქოს და ნებისმიერი ადამიანის რაღაცა მისწრაფებების დამცველი არის. არა, ხო, ქვეყნების დაპყრობა, ტანკები არსა და რა დგას, თუ დგას სიმბოლურია, მაგრამ სამაგეროდ კოსმოსიდან ჭიტინი მიდის. რაკეტებია, ხო, დრონებია, უპილოტო თვითმფრინავებია, ატომებია, უამრავი რაღაცებია. აი ეს აჩერებს მიდრეკილებას ნებისმიერი ქვეყნის იმპერიისა თუ იმპერატორობისა. ამიტომ მოჩვენებითად ხდება მსოფლიოს გაერთიანება ერთ ჰუმანურ სასიყვარულო რაღაც პლანეტად. რა მაგარია ცხოვრება. ამიტომ კიდე პრობლემა არ არის მდგომარეობს, ეს ჯერ კიდე არ არის დიქტატორული ქვეყნები დამხობილი. დავამხოთ ქვეყნები, შევიდეს დემოკრატია, დავიცვათ უფლებები ყველას, სექსუალური, როგორც გინდა, სექსუალური თავისუფლების უფლებების დაცვა კისერზე და მდგომა, განსხვავებები სექსუალური კავშირებისა, ჰეტეროსექსუალიზმი დასაშვები ახო არ იყო, მაგრამ უფრო წინ დგას ჰომოსექსუალიზმის ნაირსახეობები და ყველა ფორმები, ესევე არის ტრანსგენდერული, ტრანსექსუალური ალიზმი, რა ვიცი, ყველანაირი იზმი სექსისა დღეს როგორც პროგრესი ასე ითვლება, ხომ? და ეს ხომ კეთილშობილური სახე არის წალებში მოათავსებთ ცათა სასუფლების დედამიწაზე ჩამოტანისა და ვინ ადგას ამის უკან და ვინ ემზადება შემოსასვლად. სწორედ აი ამას 2700 წელს უკან ღმერთი აწერინებს დანიელს. აი რატომ არის ეს წიგნი აქტუალური? ვინც ამ კუთხით ვერ შეხედავს ზღაპრებით შევა წაგებს. ჩვენ კონტექსტში თუ არ წავიკითხეთ, თანამედროვე კონტექსტში, ამის აქტუალობას ფასი არ აქვს. ბიბლია ყოველთვის ეპოქაში იქნება მარადიული საკითხავი წიგნი, იმიტომ რომ ეს ღმერთი გველაპარაკება ამ სახით და აღარ არის უშუალო ხილვები. დანიელის დროის ხილვები ეხლა 2000 წელი აღარ არის. ვინც ამას იძახის, იტყუება. იტყუება, როცა შიოლაშვილი ძახის ეს მესიზმა, ის მესიზმა, ის დავწერე ეს და ეგ არის ყველაფერი ტყუილი. დღეს მხოლოდ ჩვენგან ღმერთი ითხოვს ღმერთის სიტყვას, თავის სიტყვის მოსმენას ამ საშუალებით. ამხრივ მართალი არის ის ქრისტიანი, რომელიც ერთადერთ საშუალებას თავისი რწმენის გასამტკიცება გასამაგრებლად ამ წიგს იყენებს. და ჩვენ ახლა რომ ვცხოვრობთ ამ ეპოქაში, ჩვენ ყველაზე ახლოს ავართ აი ამ წინასახეები, ჩვენამდე წინასახეები და ყველაზე ძლიერი ანტიქრისტეს წინასახე, ძალიან ძლიერთ ასე მკაცრად ბიბლიაში არსად არ ხვდება. აი ეს რო არის რა აღწერილი რა ეს დანიელის დროს ღმერთმა როაჩვენა იერუსალიმის წაბილწვა, რატო იერუსალიმის და არა საქართველოს და არა რომელიღაც სხვა ქვეყანა? იერუსალიმი დღესაც მოყოლებული დავით მეფობიდან, დავით მეფე ბიბლიური დავით მე-11 საუკუნიდან მოყოლებული მე-11 საუკუნიდან ვიდრე მეორე თმოსო. ჩვენ ხომ ვიცით რომ იერუსალიმში ტაძარში, სადაც ახლა ეს ტაძარი არ არის და გომარის მეჩეთი ის დაინგრევა და ისე წამოიმართება ეს ტაძარი სოლომონის სახელის მერე რესტავრირება რო ხდება ეზრა ნეემიასი და მერე ისა ჰეროდე აკეთებს ამას და 70 წელს ახალი წელს აღუზი მისასთან გასწორდება და სადღაც მერე 400 წელს მერე მე-16 საუკუნეში უკვე ომარის მეჩეთი აღიმართება მუჰამედის მერე და დღესაც ომარის მეჩეთია და აყვლეთ უფრო დიდხანს ისტორიული თვალსაზრისით ომარის მეჩეთი უფრო არის მათ და ძალიან მოკლევადებში იყო ვთქვათ ღმერთთან ცოცხალი ღმერთის ტაძარი სადაც სიმბოლურად მაინც ადამიანები იკრიბებოდნენ იქა და ღმერთ სიტყვას ისმენდნენ. როდესაც ღმერთ სიტყვის მოსმენა შეწყდა, ღმერთი იქიდან გავიდა. ეზეკელი ამას მოგვითხრობს, ხომ? შეხინა დიდება ღმერთსა, ტაძარი დატო. და ამის მერეც დაინგრა. აი უნდა აღდგეს და მან უნდა დაჯდეს მეორეთ მოსვლის დროს იესო ქრისტე განსხეულებული. და მსოფლიო მბრძანებელი ამ სიტყვის კეთილშობილური სამართლიანი გაგებით, სწორედ ეგ იქნება და ხომ მაგარი რამე ეგ 1000 წელი. ყველა ეს პრობლემა, რომელი პრობლემას დღეს ამ პრობლემის გადაჭრას ადამიანური გაერთიანებული ძალებით აპირებენ, თქვათ ეკონომიკა, აღორძინება, სპონსორობა, დახმარება, ჰუმანიზმი, არაფერი არ გამოვა. ამიტომ როგორ არის ეს, როგორი პლაგიატია სატანა? გონია რომ მიიტაცებს ღმერთის ძალაუფლებას და ხალხს მოატყუებს. რომ აი აქ კომუნიზმის ცათა სასუფევლის შენება შეიძლება ანგზას დაადგა კაცობრიობა ბოლო 200 წელი. Ну, ამის ისტორია იწყება დაახლოებით აღორძინებიდან, მე-12-13 საუკუნეებიდან, დაახლოებით კი არა ზუსტად.
და სულ რაღაცა 800 წლის ისტორია აქვს და ნახე სად მოведით. აი გავერთიანდით ყველა, აღარც ერია, აღარც არაფერი არ არის, არაფერი წმინდა აღარ არის. რაც შეხება წმენის საკითხს, ძალიან ინტერნაციონალური წმენა ბატონდება. ერთიანი ის შემუშავდა, სულ ერთია ვინ კულტურული, ყველას თავისი წმენა აქვს, ყველა შემწყნარებელი არ წმენის მიმართ, ყველას თავის წარმოდგენა აქვს მერძე. და ეს ვის ამზადებს მოსასულა თუ არა მოწინააღმდეგეს, აკური ანტიქრისტე. ქრისტეს მოწინააღმდეგე, რომელიც შინაარსით იქნება წინააღმდეგობრივი, მაგრამ ვიზუალურად, ფორმალურად ქრისტეს მიმბაცვლი. როგორც მაგალითად ქართულ სივრცეში შეიძლება ეწყინოს ქართველებს, ფორმალურად ქრისტეს ბაძავს საქართველოს საეკლესიო. შინაარსით იგი აბსოლუტურად ათეისტურია, აბსოლუტურად სატანურია და შინაარსით ანტიქრისტეს გარკვეულად მოციქულები არიან. ამიგენს არ უმზადებენ ანტიქრისტეს ადგილს. რატომ არ გაისმის საქართველოს სივრცეში ბიბლიის სწავლა, განათლება, რატომ არის ვალდებული ორგანიზაციის მიერ მოსახლება, რომ ყველანაირი სისულელები აღნიშნონ, მაგრამ თავარ ყურადღებას არ აქცევენ იმას დაბადება როქვია ბიბლიაში. ამიტომ ჩვენი ქვეყანაც ნახეთ რა დღეში არის ხომ? ახლა იქ დანიელთან მოცემული წინასწარმეტყველება, რომელიც ისტორიულ ჭრიში მართლაც შესულა, გახსოვთ ალბათ როგორ დამთავრდა ხომ? იუდა მაკაბელის აჯანყებით დამარცხდა ანტიოქე, ეს თელი განდევნილი იქნა, გაიწმინდა ტაძარი და განახლების დღესასწაულ, რომელიც ბიბლიაში მანამდე არ ხვდება, იქიდან ეძლევა მას საფუძველი განახლება, რომელიც მოხსენებული ახალი აღთქმის წიგნში იოანე მახარებელთან მეათე თავი. აი განახლება, გახსოვთ იესო ქრისტე ის დღესასწაული იყო განახლებისა. ვაზნაბლებნი, ხო? მანამდე ძველ აღთქმაში ეს ხვარი დღესასწაულები. აი ეს სწორედ შებილწული ტაძარი, რომელიც შებილწა ეპიფანემ და რომელიც შეიბილწება უფრო ძლიერ დონეზე მასიურად, ეს კონკრეტულად ერთ ლოკალურად მოხდა ანტიქრისტე რომოვა დიადორის ხანის დროს. ამიტომ არის ყველაზე ძლიერი წინასახე ანტიქრისტესი დანიელში მოცემული, აი მაკედონის იმპერიის დარღვევის შემდეგ ერთ-ერთი რო გამოყოფილი არის სელევკიდების დინასტიიდან. სელევკიდის ის მოხსენებათ ეს 4 სარდლის ის არის განაყოფი აი ეს მთლიანი იმპერია. და ერთ-ერთი სელევკიდი იყო. სირიის მეფე, მერე რომელიც ანტიოქე დიდი მეოთხე, რომ მოდის, საიდან მოდის? მეოთხე ეს ანტიოქე ეპიფანე, ეს მეოთხე რიცხვით 175 წელი ძველი წელთა რიცხვით. და ყველაზე უსაზიზღრესი პიროვნება იყო. და მიახლოებით ზუსტად ის 2300 წელი რო იყო და შეთავაზეს აქ პატარა ისტორიას მოგიყვებით ამ ადგილის წაკითხვა როგორ შეძლეს მეოცე საუკუნის სექტანტებმა როგორი ყალბი ინტერპრეტაცია მოგაწოდეს მილერმა მერე ელენე უაიტმა ადვენტისტებმა და გამოთვალეს ეს 2300 განადგარი წელიო და 1843 წელი იქნება მეორე თმასლაო ქრისტეს. ვერ გაიგეს იქ რომ იქ არ არის წლები არისო ეს დღეებია სულთა დღეები და მიახლოებით სადღაც 6 წელი და 4-5 6 წელი არის რომელიც ზუსტად ამდენი წელი დაჭიდა სწორედ იმ აჯანყების თქვა გამარჯვებას ხო და მე ეს გარკვეულ წინასახი არის იმ დიადიურის ხანის 6-7 წლისა რომელსაც მე დანიელის მე-9-10 თავებში განეხილავთ 70-7-ზე რო გადავალთ ხო ამიტომ აი მის შესწავლა რატომ არის კარგი და რატომ უნდა გავიჯეროთ. ჩვენგან დაშორებულია კიდევ მეორე ფე ამბები, მაგრამ ჩვენ რას გვაძლევს ეს? აი დღეს სადა ვართ ჩვენ? გამფანტული ვართ ქვეყნებში ადამიანები, აღრეული ვართ ეთნიკურად, კულტურულად, აბსოლუტურად ყველაფერი ნიველირებულია და ძალიან ესეთი ზედაპირულად მოწოდებულია რომ მაგარია ცხოვრება. ყოველი წელი ეს არის პროგრესი. ყოველი წელს თუ ახლავს რაიმე შეჭრები სამედიცინო, ეს არ არის პრობლემა, დროებითია, იგივე კოვიდი იქნება თუ რაღაცა იმივიდი თუ ამიდი, ეს არაფერი არ არის, მედიცინა ყველაფერს გააკეთებს სტრაფიტაჟით, ვაქცინებსაც მოიგონებს სტრაფიტაჟით და აი ეს გახარებული და ბედნიერები ჩვენ ხვდებით პირაკმულები და პირდაკუმშულები ამ ვაქცინის გამოგონებას. ეს ხომ ყალბი ოპტიმიზმი არის. ბიბლია მას არ გვეუბნება რომ დედამიწა სადაც ჩვენ ცხოვრობთ უფრო და უფრო უკეთესობაში შედის. ბიბლია გვეუბნება რომ სამყარო სადაც ჩვენ ცხოვრობთ უფრო და უფრო უარესდება. მაგრამ ეს შინაარსით ფორმაში არა ჩანს. ბიბლია სწორედ შინაარზე კონცენტრაცია არის. ბიბლიური შინაარსი ვისწავლოთ ხალხმა. ეს ხო პირდაპირ გაგებით მოჩვენებით ფორმალურობას ფარდახსდის, გვაჩვენებს რეალობას და გვამზადებს ქრისტესთან შესახვედრად. მეორედ მოსვლა 100%-იანი რეალობა არის.
ვინც აქ დახვდება ამას ხომ კარგია, ვინც არა და გადაცული ადამიანები ახალგანდებულ ცხოვრებაში მაინც მოვლენ. შეიძლება გაგიკვირდეთ, მაგრამ ჩვენ რომელიც ქრისტიანები აქ ვიღებთ ქრისტეს როგორც ჩვენ უფალს და გვწამს აღდგომისა განდებული საულისა, ჩვენ იესო ქრისტესთან მოვალთ. ან დედამიწაზე 1000 წელი და იქნებით ნეტარი, რომელიც სიკვდილს არავინ არ გაევლის. ყველა განდებული სხეულით მოსული ადამიანები ქრისტესთან სიკვდილს არ გაევლიან. სიკვდილს გაევლიან ის, ვინც დახვდება ამას და იქნებიან ხო კაცობრიობის, რომლებიც მოხუცობით კი არ გარდაიცვლებიან. აი როგორც ახალგაზრდები ისე იქნება, დღეს ხო ადამიანი დაავადების გამო კვდება, ისე არ კვდება, რომ სიკვდილი არის ღმერთის დაშორებულობა, ცოდვის შედეგი და საჭიროებს განახლებას. ის 1000-იან პერიოდში იქნება სიკვდილი იმათვის, ვინც განდებული სხეულით არ იქნებიან. მაგრამ მოკვდებიან ისე არ როგორც ჩვენ დღევანდელი ხალხი კვდება. ხომ ტანჯვით, წამებით. არა. აი უცნაური ეს, ხომ? და ესეთი ხალხი აღდგებიან რა თქმა უნდა. ჩვენ კი ვინც გარდაცვლილი იქნებიან პავლეს დროინდელი ქრისტიანობიდან დღეის ჩათვლიდან მანამდე, ყველა ესენი განდებული სხეულით თანამონაწილენი იქნებიან დედამიწაზე მეორე თემოსულში. ახლა წარმოიგინეთ ქრისტიანები, რომლებიც არ მოვლენ მეორე თემოსულში, რა აზრი აქვს მაშინ ამას? იესო ქრისტე მოდის და ჩვენ არ მოვდივართ? იესო ქრისტე ბრუნდება მეორედ, ესე იგი ყველა უნდა დაბრუნდეს მასთან განდიდებული სხეულით, ვინც ქრისტეში გარდაიცვალა რწმენით. აი ესეც თრაკარგი ამბავი არის. ასე რომ წინგველოდება ჩვენ ნეტარება, ბედნიერება და ყველას გისურვებთ ამ რწმენით გარდაიცვალოთ. ამისათვის საჭიროა ბიბლიური ჭეშმარიტების ცოდნა. ამას ემსახურება სწორედ დანიელის, არამარტო დანიელის და აბსოლუტურად აქტუალური წიგნი არის. და მე დარჩენილი თავებსაც კიდე შევისწავლე და მე შემდგომ წიგზე გადავალთ ხომ ღმერთის სიტყვას. აი ღმერთის სიტყვა არის ეს. თითოეულ ჩვენთანაც უსურებ რომ თანამედროვე ცხოვრებაში რა როლს თამაშობს ნებისმიერი ბიბლიური 66 წიგნის თუნდაც თავი მუხლი. თორე ეს ამას აზრი არ აქვს. ურწმუნოებს ეს წიგნი არაფრად არ მიაჩნიათ. გადადებენ გვერდს და უფრო გამოკიდებულია ისტორიულ ანალებს, ერთმანეთს ეჯიბრებიან, ბოდავენ. ბევრი ბოდვები მაქვს მოსმენელი მეცნიერებისა. უნდა გავიკოთ რაღაც რაღაცები, ნუ. მე მაინც პატივცემ იმ ხალხს, რომლებიც აქ რაღაცნაირად ხელს გვიწყობენ, რომ ცხოვრების გარკვეული ის გაჭირვებები შეგვიმსუბუქონ მქონ, მაგრამ ამით ხარ თარდება ცხოვრება ხალხო. აქ აი ეს ქვეყანა უნდა დავტოვოთ. აქ რო ვიყოთ ახლა უკვდავნი იცოცხლეთ, სწორია რასაც ეგენი აკეთებენ, მაგრამ აბსოლუტურად ყველა წავიდა. ახლა ჩვენ აქ ვინც შევისწავლეთ, ეს ხალხი არავინ არ არის აქ. ხილულ სამყაროში არავინ არ, დანიელიც არ არის წასულია. ნიკოლოზეს მადლი ქფარავდეთო იზახიან და ბარბარეში რო დანიელი იყო აქ ღმერთს ელაპარაკებოდა. ახლა არც ნიკოლოზე ელაპარაკებოდა ღმერთს, არც არავის, არც ბარბარეს. აი დანიელს ღმერთ ელაპარაკებოდა. დანიელის მადლი რა თქმა უნდა ქფარავდეს, ა? ღმერთს არც არ აქვს ჩვენს მიმართ დატოვებული სიტყვა რო ქფარავდეთ მოსე, ქფარავდეთ დანიელი. ქფარავდეთ ღმერთი იესო ქრისტე. ის არის ჩვენთან ახლაც. ის გვისმენს ახლა ჩვენ. გვისმენს და ყურადღებით გვისმენს, აბა როგორი მიმართულებით ვშორდებით საუბარში თუ არა. უახლოვდებით თუ არა. რა ზღვასწავლის მაცხოვარი? მან იცის რომ ჩვენ ვართ გაუსაძლეს პლანეტას. გვიჭერს ცხოვრება რა, ყველანაირი გაგებ. ჯამთელობა, ყველაფერი, შრომას რა აზრი აქვს? შრომას დღეს სოფლიოში აქ ერთ-ერთი რა შეიძლება გაიტანო თავი რა, რომ აი თუ საჭმელი შევეთ, ან საჭმელი ბედნიერი ხარ. ხელფასი 70%-ზე მეტი მიდის ამაში, ჩაცმა და ჭამა. დანარჩენი ანალიზიდან არის. ესეც ყველას კი არა. არის ქვეყნები, რომლებიც რა ვიცი, სიღატაკეში ჯორებად სული. აბსოლუტაი ელემენტარული არა. რამდენია ეს დედამიწაზე? 800 მილიონი შიმშილით კვდება დედამიწაზე. აი 800 მილიონი. ცოტა წარმოიდგინეთ, ნუ. აფრიკული, აზიური ქვეყნები და აქა-იქ პატარა ქვეყნები, და არ გეგონოთ რომ განვითარებული ქვეყნებში ვინმე შეიძლება თარკდებოდეს. საჭმელს ფული ჭირდება. და როცა ურბანული ხდება ქვეყნები, როგორ უნდა მოიწიოთ? მიწა გადახნეს, ბეტონებია და ასფალტებია ყველგან. საჭმელი ბოლო-ბოლო გამოსაყვებია ადგილი ჩვენი მიწა არის და როცა დიდი რაოდენობით урბანისტული გახდა პლანეტა, საჭმელი როგორ მომარაგდეთ? ქიმიური ლაბორატორიები ჩაება ამბავში და მიწიდან კი არ მოყავთ მოსავალი. მიწა არის გამოყვანული რაღაც ერთგვარად გასამრავლებელი ქიმიური ლაბორატორიებში, რომ გაამრავლონ ხო იქიდან, ტირაჟირებას ახდენენ და ეს შემოვიდა
ჩვენ ცხოვრებაში. ამიტომ არის ადამიანები გადაგვარებული ინტელექტუალურად, ამიტომ ხდება ადამიანის ცნობების მანიპულირება მაღალ დონეზე და ძალიან მაღალ დონეზე ხდება გამასობრივება. და მასობრივი ადამიანის მართვა ძალიან ადვილია და ეს მართველიც შემოვა. ამის წინასახეები არის სწორედ იმპერიების სახით და იმ დიქტატორების სახით, რომელიც დანიელთან არის აღწერილი. მადლობა ღმერთს, რომ აგვარიდა თავისი ჯვარზე გაკვრით ყველაფერ ამას და გვასწავლეს თავის სიტყვას. მადლობა მას და ყველა მსოფლიო ქრისტიანებს ამხრივ ჩვენ ვეხმაურებით და მადლობა ღმერთს, რომ უამრავი ქრისტიანები ჩვენამდეც იყვნენ, გველოდებიან. ეხლაც დედამიწაზე ძალიან ბევრი ადამიანი იქნება, მაგრამ ამის სტატისტიკური მონაცემები ჩვენ არ აგვაქვს, მარტო ღმერთმა იცის. ფორმალურად კი იცოცხლეთ, ევროპაც ქრისტიანულია, ამერიკაც, არც ყველა ქრისტიანი არ არის. პრაქტიკაში ეს არ ჩანს. საოცარი მამონიზმი არის, შეჯიბრი არის ყველანაირად, ვინ მეტფულს დააგროვებს, ვინ ვის დაჩაგრავს, ვინ ვის მოსპობს. ეს არის დღეს დედამიწაზე. ასე რომ ჩვენ გამოყოფილი უნდა ვიყოთ ამ ამონისეული მისწრაფებებიდან და ღმერთის დახმარებით, ჩემწეობით გავიტანოთ ეს ცხოვრება უბრალოდ საღად, გონივრულად, ჭვიანად, რწმენით და აუცილებელი რაც არის, ღმერთმა გვითხრა, რომ ამას თქვენ არ მოგაკლებთ. თითოეულ ჩვენთანაც უსურვებთ ამ ღმერთის სიყვარულს და წამდეთ, გჯეროდეთ იმის, რომ ღმერთი თავის მორწმუნეს არასოდეს არ მიატოვებს, არ გადააკეთებს. იმიტომ რომ ერთხელ მან თქვა, მე თქვენთან ვარ, ხა დადო აღთქმა, ახალი აღთქმა, ახალ აღთქმას ის ასრულებს. ამიტომ ჩვენ ვიწამოთ ეს, ვიწამოთ, რომ ჩვენი ცოდვილი ბუნება გამოისყიდა მან და ვიწამოთ ის, რომ ჩვენი გარდაცვალების მერე ეს სხეული, რომელიც ცოდვის გამო უნდა ვითარცა დაძველებული, ჩამოქშორდეს და მიწას შეერთოს ახალი სულიერ ადამიანს, სულიერი სხეული, სუსხვათვისების, არა მიწიდან აღებული, პირველი სხეული მიწიდან აღებულია, ცოდვის გამო მერე ტრანსფორმირებული და დაშლილი, და ახალი დაბადებული ადამიანს განდიდებული სხეული მიწიდან აღებული არ არის, არსად არ წერია ეგ. იესო რო აღსდგა, მისი განდიდებული სხეული არ იყო ის სხეული, რომელიც მარიამის საშვიდან გამოვიდა. ის ჩვენაირი იყო. მაგრამ ცოდვილი ბუნება რო არ ქონდა მას, ენტროპი არ შეხებოდა, მხოლოდ მას ქონდა სხეული, იმიტომ რომ ჩვენი ცოდვილი ბუნება მიიღო მას და აქედან ყოფილიყო ინტროპირებული იგი. შესაბამისად ჩვენ მოვკალით იესო ქრისტე, იმიტომ რომ ჩვენ ვეცოცხლა მასში და იგი აღდგა ვითარცა ღმერთში. ღმერთს ვერ ამერ მოკლავს. აი ეს არის გამოსყიდვის საიდუმლოებით მოცული, გონებით ჩაუღწეველი ისტორია, რომელიც წვენ ჩვენა მივხვდით. თითოეულ ჩვენთანაც მე ვუსურებ რწმენით მიიღოს ის, რაც ბიბლიად არის მოცებული და რწმენა კიდე ფაქტებზე დავაყნოთ. ამიტომ მადლობა მოსმენისათვის. მადლობა ღმერთს, რომ კიდე ერთხელ ჩვენ გვაძლევს ჯანმრთელობას, ენერგიას, მეტყველებას, აფორმებს ჩვენ ლოგიკურ ოპერაციებს და ყველაფერაკებს თავის თავზე, იმიტომ რომ მას კი არ ჭირდება ეს. ჩვენ ვჭირდება მას დაუახლოვდეთ. ეს უჩვენოთაც კარგად იყო და იყო და იქნება. ჩვენ კი მის გარეშე დავიღუპებით. დავიღუპებით, იმიტომ რომ ღმერთს დაშორებული ადამიანი არის მარადეული ტანჯვისთვის გამოყოფილი. ეს მტერს კაცო კარგით ერთი რა. 10000 მადლობა მამას ასეთი სიყვარულის დამტკიცებისათვის, რომ მანცე გაიმეტა, მე რო გადავერჩინე თქვენ და ყველა ჩვენთანგანი. მადლობა მას, მადლობა იესოს, მადლობა სულიწმინდას, რომ გვასწავლის მაგას და თითოეულ თქვენთანგანს ამ სიტყვის მოსმენისათვის და დღევანდელი დღისათვისაც მადლობა სულიწმინდას.